ისტორიაში უმსხვილესი აქციების პირველადი შეთავაზებით და 2015 წელს კომპანიის აქციები ყველაზე დაბალ ნიშნულამდე დაეცა, თუმცა შემდგომ უკვე დაიწყო მრავალწლიანი ზრდა და გაძლიერება როგორც ონლაინ გაყიდვების კუთხით, ასევე ეგრეთ წოდებული cloud სერვისებით და სხვა შეთავაზებებით. 2018 წელს Alibaba-ს აქციების ფასი 211 მილიარდ 130 მილიონს უახლოვდება. ეს მაშინ, როცა შეერთებულ შტატებს და ჩინეთს შორის ეს სავაჭრო ომი ინთება და ჩაღდება და მოუსვენრობაში არიან ლიდერები. 2020 წლის დასაწყისში ორ ქვეყანას შორის სავაჭრო შეთანხმებამ Alibaba-ს აქციები ყველაზე მაღალ ნიშნულზე აიყვანა მისი არსებობის ისტორიაში 231 მილიარდზე ავიდა კომპანიის ღირებულება 140 მილიონით. სამწუხაროდ მას შემდეგ აქციების ფასი ისევ დაეცა კორონავირუსის გამო 219 მილიარდამდე და მიუხედავად იმისა, რომ Alibaba-ს აქციების პირველადი შეთავაზება კვლავ მიჩნეულია ერთ-ერთ უდიდეს შესაძლებლობად ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ეს ფაქტად რჩება 2014 წელს 1000 დოლარის ღირებულების აქციები რომ შეგეძინათ დღეს თქვენ ხელთ უკვე დაახლოებით 3223 დოლარის ღირებულების აქციები გექნებოდათ. აი ანალიტიკოსები Alibaba-ს აქციების ზრდას ასევე მიმდინარე წელს ელოდებიან, თუმცა ჩვენ ვცდილობთ რომ ეს მიმართულება მაქსიმალურად პოპულარული გახდეს საქართველოში და იმედია გამოგვივა როგორმე და აკვებიან როგორც ჩინოვნიკები, ასევე ბიზნეს სექტორი, რომ აქციებით ვაჭრობა, თემატიკა, რომელიც გაჩერდა ჩვენ სასაუბრო მათ შორის ლექსიკა ფრაზეოლოგიაშიც კორონავირუსს რა უთხარიმე დაუბრუნდება ჩვეულ რიტმს და მათ შორის ჩვეულ რესპონდენტებსაც. ჩინეთის თემის გაგრძელებაა სხვათა შორის ის საფრთხეები, რაც ამერიკა-ჩინეთს შორის დაძაბულ ურთიერთობებს უკავშირდება, რომელიც პანდემიამ არ თუ განეიტრალა, ან შეარბილა, არამედ დააპროვოცირა მორიგი, უფრო ღრმა კონფრონტაციისკენ. მე ბევრჯერ მithქვამს, რომ ბუკაზე ალექსი პეტრიაშვილზე უკეთესი მთხრობელი ამ თემაზე არ არის და ბუკა დარწმუნებული ვარ ამას ყველაფერს საუკეთესოდ ახსნის უკვე მომავალ კვირაში, მაგრამ ამბავია, რომ სენატმა მხარი დაუჭირა კანონს, რომელთაც ჩინური კომპანიების შეერთებული შტატების საფონდო ბირჟიდან მოხსნა დაიშვება. უპრეცედენტულობასთან გვაქვს საქმე და რატომ? კანონ პროექტი, რომელიც ჯონ კენედიმ და კრის ვან ჰონელმა წარადგინეს, ბირჟებზე დალისტვისთვის კომპანიებს მოეთხოვება დაამტკიცოთ, რომ ისინი უცხოური მთავრობის კონტროლქვეშ არ არიან. და პრაქტიკულად გამორიცხული არის ჩინური კომპანიების შემთხვევაში. და ამ კანონ პროექტის დამტკიცების შემდეგ ამერიკულ საფონდო ბირჟებზე დალისტულ ჩინურ კომპანიებს, რომელთა შორის არის Baidu, Alibaba, მათი აქციები ეგრევე ჩამოვარდა და დაეცა. მე არ მინდა ახალ ომში შესვლა, მე მსურს ჩინეთმა ითამაშოს წესები და ესე განაცხადა კენედიმ, ანუ კანონ პროექტის ერთ-ერთმა ავტორმა და საჯაროდ დალისტული კომპანიები ყველა ერთსა და იმავე სტანდარტს უნდა მიხვეს. ეს კანონ პროექტი ინვესტორებს უზრუნველყოფს გამჭვირვალობით, რაც მათ სჭირდებათ ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღებისთვის და ამაყივარო, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ერთად დავამტკიცოთ ერთობლივი ორპარტიული მხარდაჭერით. ეს რამ განაცხადა უკვე კანონ პროექტის მეორე ავტორმა ვან ჰოლენმა. მოკლედ შეერთებული შტატების კანონმდებლობის გამკაცრება სავარაუდოდ გავლენას იქონიებს ისეთ წამყვან კერძო ჩინურ კორპორაციებზე, როგორც მაგალითად არის ByteDance ან Ant Financial, რომელიც უმსხვილესი ფინანსური კონგლომერატებია, ფლობენ ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ბრენდებს მსოფლიოში და შესაბამისად ჩინეთსა და შეერთებულ შტატებს შორის ეს კავშირების დაძაბულობა, რომელიც ფაქტიურად მხოლოდ გვივდება, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ხნის წინ ორმა ქვეყანამ სავაჭრო შეთანხმების პირველი ეტაპის შესრულების შესახებ მზადყოფნა გამოთქვა. იგივე ოთხშაბათს ტრამპი კიდევ ერთხელ გამოვიდა ჩინეთის მკაცრი კრიტიკით, განაცხადა, რომ სი ძინპინი შეერთებულ შტატებსა და ევროპის წინააღმდეგ დეზინფორმაციის და პროპაგანდის უკან დგასო, ზემოდან მოდისო ეს ყველაფერიო, დაწერა თეთრი სახლის ლიდერმა Twitter-ში და ალბათ ზემოდან რომ მოდის, რამდენ ქართულს მისცა ახლა ამითი მორიგი мотиваცია, რომ ისევ ზემოდან ქვემოთ ილაპარაკოს, ზემოდან მოდის და მოკლედ ტრამპიც ამ ლექსიკა ფრაზეოლოგიაში. კარგი, მივყვებით ჩინეთი ამერიკის თემასაც. ყველა მოკრავდით თვალს და ნაწილმა დატესტა კიდეც Facebook-ის დაანონსებული ახალი ფუნქცია Messenger Rooms-თან დაკავშირებით. ბოროტიხმები ამბობენ, რომ თემურ უგულავას წაართვა Rooms-ის ბრენდი, ესე მარკ ცაკერბერგმა და რომელიც ფაქტიურად
Facebook Messenger-ი ეს არის ანალოგი Zoom-ისა, გაცილებით მეტი კომფორტით ამ ეტაპზე, ვიდრე ყოველ შემთხვევაში მე მას ბოლომდე შევისწავლი, ის ფაქტია, რომ მაქსიმუმ რაც არის საჭირო კომფორტული კომუნიკაციისთვის, გამართული ინტერნეტია და ამ ქსელში ყველა იმ ადამიანის ყოფნა, რომელიც შემდგომ უკვე იქნება სპეციალური Messenger Rooms-ის წევრი, ისაუბრებს, გაუზიარებს, წარმოადგენს ყველაფერს იმ ჯგუფის წევრებისთვის, ვინც თავს მოიყრებს ამ ქსელის ახალ სერვისში, მასზე მალე მეცაც მოგიყვებით, მანამდე კი კიდევ ერთი სიახლე, რომელმაც სრულიად საგონებელში ჩააგდო ბევრი, თუმცა უფრო მეტი ადამიანი დარწმუნებული ვარ გაახარა, რადგან მსოფლიოში ყველაზე დიდი სოციქსელი Facebook-ი იწყებს თავის აპლიკაციების მაღაზიის ფუნქციის დამატებას, რომელიც ბიზნესებს მისცემს შესაძლებლობას გაყიდონ თავიანთი პროდუქცია, სწორედ აი ამ უმსხვილეს პლატფორმასა და სოციალურ ქსელებში. ამაზე თავად Zuckerberg-მა განაცხადა, ელექტრონული კომერციის ფუნქციის დამატებამდე გასულ წელს Facebook-მა დაემატა შეზღუდული საშოპინგო ფუნქცია, სხვათა შორის Instagram-სა და WhatsApp-ში. და ახლა კი თავად Facebook-ი აპირებს გახდეს უფრო მეტად კომერციულად კი არა და მომხმარებლად მეგობრული ბიზნესისთვის, რაც გაზდის რეკლამებიდან შემოსავალს. ყველას უჭირს რეკლამებიდან შემოსავალი და არც Zuckerberg-ი არის თავისი მილიარდებით გამონაკლისი. ეს მაღაზია ხელმისაწვდომი იქნება ბიზნესებისთვის Facebook-სა და Instagram-ზე. აპლიკაციაში მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება ყიდვის, ხოლო WhatsApp-ის და Messenger-ის და Instagram Direct-ის საშუალებით ისინი ბიზნესებთან გასაუბრებასაც შეძლებენ. Zuckerberg-მა ისიც განაცხადა, რომ სოციალური ქსელი უფრო მჭიდროდ იმუშავებს Shopify-ისთან და კიდევ 7 სხვა ონლაინ კომერციულ პლატფორმასთან. ის Shopify-ის აღმასრულებელ ხელმძღვანელს ვიდეო კონფერენციის საშუალებით უკვე ესაუბრა. ამბობენ Rooms-ის გააკეთესო და თავდაპირველად, როდესაც Facebook Shops-ის გაშვებას განაცხადა, Shopify-ის აქციები სხვა შორის მაგრად დაეცა ეგრევე. თუმცა მოგვიანებით, როდესაც მისი ხელმძღვანელი Zuckerberg-თან ერთად გამოჩნდა, ორივე კომპანიის აქციებმა მინიმუმ თუ არ ვშტები 2%-ით მოიმატა ეგრევე საფონდო ბირჟებზე, ასეა. Facebook-ი ასე მუშაობს, რომ შოპინგის ფუნქცია სურს რომ დაამატოს live ვიდეოებით, სადაც ვიდეოს ქვემოთ გამოჩნდება კონკრეტული პროდუქტების შესახებ ინფორმაცია და ეს მაყურებელს საშუალებას მისცემს პროდუქტი ფაქტიურად ცქერის, ანუ აი ამ ვიდეოს ყურების პროცესში შეიძინოს. Zuckerberg-ის თქმით, დღის განმავლობაში Facebook-სა და Instagram live-ის ვიდეოებში 800 მილიონი ადამიანია ჩართული. ეხლა Zuckerberg-ი Rooms კიდე თუ არ დაამატებს ტამბას და ლოლიტას, არ ვიცი, მე მაგალითად ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ არა და დიდი საერთაშორისო სკანდალი იქნება მოსაოდნელი, როგორც კი თემურ უგულავა დაუბრუნდება აქაურობას და მე უკვე პრეტენზიები შეგვიძლია ერთად წავუყენოთ Zuckerberg-ს ჩვენი Rooms-ის ესე მითვისებისთვის. გუშინ გიყვებოდით ანგელა მერკელის და ემანუელ მაკრონის ერთობლივ ინიციატივაზე, რომელიც ევროკავშირის ქვეყნების დახმარებას და მხარდაჭერას ითვალისწინებს 9 ტრილიონი მოცულობის ფონდის შექმნით. ცხადია, ამასობაში არ არის თაროზე შემოდებული სხვა პროექტები და აგერ კიდევ ერთი დასტური გერმანიიდან და რეალური ფიქრები მომავალზე და არა სევდანარევი სიხარული. თუნდაც ერთი ათეული მეგავატი ჰესის გახსნაზე გურიაში, რომელიც ცალსახად გადასარევი ამბავია და ვულოცავ ყველას, მაგრამ სრულიად დაცლილია იმ ფონზე, რომ ენერგეტიკოსებს აქვს კონკრეტული პრობლემები, რომელზეც მომკითხავი არავინ არ არის და ეს ჰესი ეხლა გაშვებული ამ შემთხვევაში სრულფასოვნად რომ ფუნქციონირებდეს, ხო? პატრონი არ არის მისი გამომუშავებული ელექტროენერგიისა და საერთოდ ამ მიმართულება ზოგადად კარგახანი არ წყოლია. დაუბრუნდეთ მოდი გერმანიას, დილიდან ნუ გავიფუჭებთ ხასიათს უსაგნო თემებზე და პერსონაჟებზე საუბრით, რომლებსაც დროებით გარკვეული გადაწყვეტილებების მიღებაც ავალიათ და იმასაც სამწუხაროდ ჰეირიანად ვერ ახერხებენ. გერმანული გასადენის ოპერატორები აცხადებენ, რომ 2030 წლისთვის გეგმავენ 1200 კილომეტრის სიგრძის ქსელის აშენებას, რომელიც ქვეყნის მასშტაბით წყალბადის ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს. 660 მილიონი ევროს ღირებულების პროექტი ჩრდილოეთის რაინ-ვესტფალიის ქვემო საქსონიის რეგიონთან კავშირს დააკავშირებს და ის ასევე დაკავშირებული იქნება სამხრეთ გერმანიასთან. FNB გაზის მმართველი დირექტორია, ესეთი ინგა პოჩი, რომელიც აცხადებს, რომ აღნიშნული პროექტი პირველი ნაბიჯი იქნება მხოლოდ წყალბადის ეროვნული ქსელის შექმნის კუთხით. სრულიად ახალი ენერგოპროექტი გერმანიაში არსებული გაზის ქსელის ბაზაზე შეიქმნება.
და ისეთ სამრეწველო სექტორებს, როგორიც არის ფოლადი და ქიმიკატები, მისცემს შესაძლებლობას გახდნენ უფრო კლიმატ ნეიტრალურები, აცხადებს პოში. და გერმანიის მთავრობა კი აპირებს წარადგინოს წყალბადის ენერგიის ეროვნული სტრატეგია, იცით როდის? აი, შემდეგ კვირეებში უკვე. რაც იდეაში აქამდეც უნდა გამომთულიყო, მაგრამ კორონავირუსის რა უთხარი ან ჩემ გერმანულს, რომ ეხლა ვერ ვამბობ ერთ ორ სიტყვას, წაუგურულებდი, ნოდარ დუმბაძის სტილში, მოკლედ პანდემიამ შეუშალა ამ ამბავს ხელი. კიდევ ერთ ამბავს მივაყოლებ, არემ გერმანიის თემაზე, რასაც ვლაპარაკობ, მით უმეტეს მის ერთ-ერთ ყველაზე მაგარ კომპანიას ეხება. და გეტყვით, როგორ ხდება, თქვა, დიდარი გერმანიის მხრიდან ეროვნული და სწორ ღირებულებებზე დაფუძნებული კომპანიების მხარდაჭერა. გერმანული ავიაკომპანია Lufthansa გერმანიის მთავრობასთან მოლაპარაკებებს აწარმოებს ეკონომიკის სტაბილიზაციის ფონდიდან დახმარების მიღების შესახებ, რაც დაახლოებით 10 მილიარდ დოლარს უტოლდება. უხეშად საუბარია იმაზე, რაც ჩვენ Yahoo Finance-ში ამოვიკითხეთ, რომ გარიგების მიხედვით მთავრობა კომპანიის აქციების 20%-ს დაიკავებს. ამ 10 მილიარდის სანაცვლოდ. და როგორც Lufthansa აცხადებს, შეთანხმების მიხედვით მთავრობის ზედამხედველო საბჭოში, ანუ სამეთო უყურებელ საბჭოში 2 ადგილი ექნება ბორდზე. და ავიაკომპანია უკვე რამდენიმე კვირა ამ მოლაპარაკებებს აწარმოებს ხელისუფლებასთან და Lufthansa-ს დახმარება პანდემიის შედეგად გამოწვეული კრიზისის დასაძლევად ესაჭიროება. ავიაკომპანიის განცხადებით ისინი იმედოვნებენ, რომ შეთანხმებას მიაღწევენ საბოლოოდ, რათა კომპანია გრძელვადიან ფინანსურ პრობლემებს და ნახეთ, გაკოტრებას გადაურჩეს. მე შეგახსენებ, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო ავიასექტორი ალბათ გამორჩეულია იმ ინდუსტრიებს და სექტორებს შორის, რომელიც მნიშვნელოვნად დაზარალდა. ვინაიდან სრულიად შეჩერებულია რეისები და ჩაკეტილი საზღვრები და ავიაკომპანიები გადარჩენას არა მხოლოდ გერმანიაში, არამედ სხვა ქვეყნებში ცდილობენ, თუმცა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ მთავრობა შედის ამ შემთხვევაში კომპანიის კაპიტალში და შედის როგორც სრულფასოვანი მოწილე, ვალიდურია, საინტერესოა და გამჭვირვალე ეკონომიკის ქვეყნებში ესეთი სქემა მუშაობს და მგონია, რომ შესაძლებელია იმუშაოს აქ, ვიდრე სხვადასხვა გაუგებარი ფონდების შექმნა, რასაც საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში ქონდა 12-14 წლის განმავლობაში ქონდა ადგილი და შემდგომ მათ ბევრი ფისკალური რისკები შეუქმნია ჩვენი ბიუჯეტისთვის. შემდეგი ამბავი არის ალბათ მამაკაცებს და ქალბატონებს ერთიანად დაგწევათ, გული ვიცი, მაგრამ ეს არ ეხება საქართველოს ბავშვებით. თემა კავშირში არის შტატებთან და კანადასთან, სადაც Victoria's Secret გეგმავს სამუდამოდ დახუროს 250 მაღაზია მიმდინარე წელს. ამის შესახებ მისმა დედა კომპანია L Brands-მა განაცხადა, აღნიშნული კომპანია ასევე გეგმავს დახუროს Bath and Body Works-ის 50 მაღაზია შტატებში და კანადაში. L Brands-ი ამერიკული კოსმეტიკის და ქალის თეთრეულის მწარმოებელი კომპანია, რომელიც სწორედ Victoria's Secret და Bath and Body Works ფლობს. L Brands-ის გაყიდვები წლის პირველ კვარტალში 37% დაესა და ეს არ ყოფილა გასაკვირი, ვინაიდან 17 მარტიდან შეერთებულ შტატებში პანდემიის გამო ამ კომპანიის ყველა მაღაზია არის დახურული, ამბობენ კოსმეტიკით და ქალის თეთრეულით განსაკუთრებით გადადისო. აღსანიშნავია, რომ Victoria's Secret-ს შეერთებულ შტატებში თუ იცით რამდენი 1091 მაღაზია აქვს. კანადის მასშტაბით თითქმის 1000, 909 თუ არ ვსწრები. და კორონავირუსის გამო დროებით დახურული მაღაზიების გახსნა ნელ-ნელა იწყება. აცხადებენ, რომ ველოდებითო, რომ ივლისის ბოლოსთვის ჩვენი მაღაზიების უმრავლესობა უკვე ღია იქნებაო. ესეთი რამ განაცხადეს კომპანიაში და იმედია ეს ასევე მალე მოხდება. მოკლედ, ასეა, ვისაც გეგონათ, რომ პანდემია გადაივლის, მზე გამოვა, ვერტფრენიდან ფული წამოვა და მოთხოვნა მიწოდება იგივე იქნება. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საკმაოდ რთული და მძიმე მინიმუმ წელიწად ნახევარია წინ. უმძიმესი ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება არა მხოლოდ ქცევა, არამედ შეიძლება ფასებიც, მოთხოვნაც. გადაიხედება სრულიად ფუძემდებლური და ყოველდღიური, როგორც გითხარით, სევითი წესები, ის სერიოზულ კორექციას შეიტანს ეკონომიკაშიც. და ცხადია, მიმდინარე კრიზისთან ერთად დამახასიათებელი ყველა პროცესისთვის არც ეკონომიკა გახლავთ გამონაკლისი, როცა რთულ ვითარებაში ჩნდება ახალი საშუალებები, რესურსები მოიკლებს და რაც თავარია, რესურსი დააკლდება განვითარებას, რომელიც ალბათ ამ პერიოდში
და ყოველთვის იდეაშიც, მაგრამ ამ პერიოდში ყველაზე მეტად გვჭირდება სრულიად არაორდინალური გადაწყვეტილებები, დაგეგმილი და განხორციელებული იმ პირების მიერ, ვისაც ენდობა საქმიანი საზოგადოება, ენდობა და მიყვება აი ამ ახალ გამოწვევებში და მიყვება ამ ახალ ომში. საგანგებო ვითარება დღეს იწურება, შესაბამისად ჩვენც ამ შემთხვევაში ვემზადებით შემდეგი ორშაბათიდან უკვე ყველა იმ კითხვაზე პასუხის მისაღებად, რაც ამ ვითარებაში ვთვლი, რომ ბიზნეს მედია საქართველოს და Forbes-ის გუნდმა გამორჩეულად სწორად ვიარეთ. ერთხელ განსაკუთრებით საჯარო უწყებების წარმომადგენლებს, რომ გაამზადონ ყველა იმ კითხვებზე პასუხი, რაც წინასწარ დაანონსა პრემიერ-მინისტრმა გახარიამ, რომელმაც განაცხადა, რომ ის გუნდთან ერთად უკვე მზად არის პარლამენტში მისასვლელად და საზოგადოებაში დაგროვილი კითხვების პასუხის გაცემად სწორედ საპარლამენტო ტრიბუნიდან. ჩვენი კითხვები ეხება ერთადერთს. გადასახადის გადამხდელთა თანხების განკარგვას და ეკონომიკის განვითარების უახლოეს პერსპექტივებს შემდეგი წელიწად-ნახევრის განმავლობაში. საქართველოს საქმიანმა საზოგადოებამ, გადასახადის გადამხდელებმა, ანუ საქართველოს მოსახლეობამ ეს დაიმსახურეს. შემდეგი ორშაბათიდან ჩვენ ვიწევთ ყველას სასაუბროდ და იმ წყობრი, ესეც ავანსად, პასუხების მოსასმენად, რომელსაც ველით გადაწყვეტილების მიღებისგან. მათ შორის ჩვენი კითხვები იქნება იმ თემებზე, თუ რა აფერხებთ მათ, რომ მიიღონ ეფექტური, სწრაფი და ხარისხიანი გადაწყვეტილებები. კითხვები კი ბევრია. თუმცა კითხვები აღარ არის ამინდთან დაკავშირებით, რასაც საქართველოს გარემოს ეროვნული სააგენტო უზრუნველყოფს. პროგნოზები იოლად განსაჭვრეტია, თბილა, მაგრამ შეიძლება მაინც აირიოს, იმიტომ რომ მაის პერიოდულად მარტიც ერევა. დავტყვეთ ამინდის პროგნოზით და შემდგომ უკვე ანა მოგახსენებს სიახლეებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თავისუფლების ახალ ტერიტორიაზე. ჩვენ ვიწყებთ თავიდან, ვიწყებთ შაბათის ეთერს. აი ისეც თქვენ რომ ელოდით ყოველ შაბათს საღამოს ეთერში ამ გუნდთან ერთად. როდესაც ჩვენს
გარშემო ადამიანები შიმშილით უზღაფავენ ამ დროს ჩემთვის და შენთვის მოპარულ მილიონებს. ჩინოვნიკები ჯიბეებში ვეღარ ითვლიან. როდესაც იცი რომ შენს ქვეყანაში სახელმწიფო მიტაცებულია, როცა მე და შენ არაფორმალური მმართველი აჩნილად დაგვსდევს. როდესაც ხალხს საკუთარი სახელმწიფო დევნის კანონს ჩინოვნიკები საკუთარ თავზე ირგებენ და ამ დროს ადამიანები სამართალს სანთლით ეძებენ. როდესაც ქვეყანაში უმუშევართა ჯარია, ამ დროს კი ჩინოვნიკები საკუთარ მეგობრებს და ნათესავებს ჩემს და შენს ხარჯზე ასაქმებენ. როდესაც პროტესტისთვის ქუჩაში გამოსულებს, ხელისუფლება ტყუებს უშენს და თვალების დათხრის გამო პასუხს ისევ მე და შენ გთხოვენ. როდესაც რუსული მართლმხარდების აბლაბუდაში საქართველოს გახოვას ხელისუფლება დუმილით ხდება. ამ დროს ყველაფერს უნდა დავარქვათ თავის სახელი. წარმატებისთვის ყოველთვის საჭიროა ძლიერი გუნდი. როდა ეს გუნდი იკრიბება ახლა აქ, ვიწყებთ უფრო მეტი შემართებით, უფრო დიდი გამოცდილებით. მოხვდებით აქ, საღამოს 8-ზე. ახლა უკვე TV პირველზე. მე რუსუდან დუმბაძე ვარ, 24 წლის. დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. საბედნიეროდ, არასდროს მიმუშავია ცენზურის ქვეშ. მე ანა ახალაია ვარ, 24 წლის. დაახლოებით 5 წელია, რაც TV პირველის მიკროფონი მიჭირავს და რეპორტიორი ვარ. როდგება წინა პლანზე ახალგაზრდა თაობა გამოვიდეს. საბჭოთა თუ უსაბჭოთა კლიშეებისგან სრულიად თავისუფალი. მე ეს თავისუფლება მიყვარს და ზუსტად ვიცი მას ვერასდროს დავთმობ. თქვენთვის საინტერესო ამბებს ქუჩიდან ვეძებდი. გთავაზობდით ჩართვებს მოვლენების ეპიცენტრიდან. ახლა კი მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალურ შეკითხვებს სწორედ ამ სტუდიიდან დავსვამთ. დროდგება ქართულ მედიაში მთავარი საქმელი თქვას თაობამ, რომელსაც არასდროს არავის ცენზურის ქვეშ არ უმუშავია. ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკურ გავლენებს არ სცნობენ და თავისუფლების გემოიციან. 3 წელია მთავარი პოლიტიკური ორგანო პარლამენტი ჩემი ყოველდღიური სამუშაო სივრცეა. ვატარებ იმ ტელევიზიის მიკროფონს, რომლის ღირებულებებით ჩემთან ყველაზე ახლოს დგას და რომელიც საჯარო ტრიბუნას ყველას თანაბრად უთმობს. შემოთავაზება მოულოდნელი იყო, თუმცა მიმზიდველი, რადგან როდესაც შენი პროფესია გიყვარს, ყოველი ახალი გამოწვევა პროფესიული ზრდის წინაპირობაა. კვირის პოლიტიკურ ეთერს TV პირველის ახალი თაობა იბარებს. თაობა, რომელმაც ჩვენ უნდა შევცვალოს. ყოველ კვირას 2 საათზე ერთმანეთს ამ სტუდიაში შევხვდებით. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ კვირას ზუსტად 4 საათზე აქ TV პირველზე. პოლიტმეტრი ეს თქვენი პროექტია უკვე წლებია. აქ კითხვებს უსვამენ ყველას და პასუხებს ითხოვენ იმაზე, რაც გაინტერესებს. აქ უსმენენ რესპონდენტებს. უკომპრომისოდ და თანაბრად ექცევიან ყველას. აქ იცავენ თქვენს ინტერესს. პოლიტმეტრი უკვე 2 ავტორით. ვახოს სანაია და ნინო ჟიჟილაშვილი. კვირაში 3-ჯერ, 2 შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, საღამოს 8-დან 10-მდე. ენდეთ პოლიტმეტრს. შეთხის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. დემოკრატიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრიან? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაოდ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფისკეს. მოთმინებას მუზომავე. ქართველო ხალხო, სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი მოერგო ოლიგარქს. ყოველდღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე.
2020 წლის 21 მაისს გამართულ ეროვნული ბანკის სავალუტო აუქციონზე SEB-მა 40 მილიონი დოლარი გაყიდა. ეს ინფორმაცია თავად ცენტრალურმა ბანკმა გაავრცელა, საშუალო შეწონილმა გასვლითმა კურსმა კი 3 ლარი და 19 თეთრი შეადგინა. ეროვნული ბანკის მხრიდან წელს ეს უკვე რიგით მეხუთე სავალუტო ინტერვენცია. მთავრობამ შესაძლოა მოქალაქეებს იპოთეკური სესხების პროცენტის ნაწილი დაუსუბსიდიროს, თუმცა რა ფორმით და როგორ მოხდება ეს პროექტის დეტალები დღეს უნდა გახდეს ცნობილი. საგადასახადო შეღავათებისათვის მთავრობის მიერ მომზადებული კანონპროექტის განხილვამ პლენარულ სხდომაზე გუშინ ოპოზიციის მწვავე კრიტიკის ფონზე ჩაიარა. საგადასახადო კოდექსში შესატანი ცვლილებების პროექტის თანახმად 2020 წლის 1 მაისიდან 6 თვის განმავლობაში დამქირავებელი უფლებამოსილი იქნება ბიუჯეტში არ შეიტანოს დასაქმებულისათვის 750 ლარამდე გაცემული ხელფასიდან დაკავებული და გადასახდელი საშემოსავლო გადასახადი იმ შემთხვევაში თუ ხელფასის ჯამური ოდენობა 1500 ლარს არ აღემატება. თურქეთმა სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის საქართველოდან სამკურნალოდ პაციენტების მიღება დაიწყო. ამის შესახებ ინფორმაციას თურქეთის საელჩო ავრცელებს. კორონავირუსის ეპიდემიასთან დაკავშირებით შემოღებული შეზღუდვების ეტაპობრივად მოხსნამ ევროზონის ეკონომიკის ვარდნა მცირედ ჩიანელა. შესაბამისად, მაისში ევროზონის ბიზნეს აქტივობის თავისუფალი ინდექსი 30.9 პუნქტამდეა გაზრდილი, აპრილში ეს მაჩვენებელი იყო 13.6 პუნქტი. ის გადასვლა და გახსნა წეღან გიორგი მახსენამ ნამინდის პროგნოზით საფასუხო მიიღო პრინციპში ამ ყველაფერს პარასკევს დილიდან მეცნიერულ კომპანიების ჩამონათვალით უნდა დავიწყო კორონავირუსის გადამკიდე გაკოტრებულთა სიაში რომ მოხვდნენ არადა თავისუფლად შეიძლებოდა რომ ნებისმიერ მათგანზე მათი ზომის მასშტაბების თუ პერსპექტივის გათვალისწინებით რომ არა SARS-CoV-2 ერთ დიდ ნახტომზე ან მორიგ წარმატებაზე მოგემზადებინა ისტორიები. ბოლო თვეებში თავი გაკოტრებულად რამდენიმე კომპანიამ გამოაცხადა და თქვა იმისი რომ რომელიმე კონკრეტული სფერო ან ინდუსტრია იყო მაინც და მაინც სუსტი რგოლი ამ მთლიან ეკონომიკაში მსოფლიო მასშტაბით ნამდვილად არ შეიძლება. აი ჩამონათვალით მოგცემთ ამ დასკვნის გაკეთების საშუალებას და მოდით მივყვეთ გაკოტრებულ კომპანიებს შორის არის Debenhamsი, ბრიტანული მოდის სახლი, ვაჭრობის ბრენდი, რომელიც სრულ ლიკვიდაციას აცხადებს ირლანდიაში, სადაც საერთო ჯამში 11 მაღაზია დახურეს. კომპანიაში დასაქმებულთა რაოდენობა 20,000 ადამიანს აღემატებოდა. თავად კომპანიის წარმომადგენლობა ადასტურებს რომ ეს გადაწყვეტილება კორონავირუსით მიღებულ ზარალს უკავშირდება. JCPenney ეს კიდევ ერთი კომპანია გაკოტრებულთა შორის არის ამერიკული ქსელი. მისმა ზარალმა შეადგინა 4 მილიარდ 200 მილიონი დოლარი, როგორც JCPenney ზედიზედ უკვე მეოთხედ განიცდის სხვათა შორის ზარალს და მისი მენეჯმენტი როგორც აღნიშნავს, მათ გახდა აუცილებელი რომ დარჩენილი 850 მაღაზიას დაეხურათ და ზარალი კიდევ არ გაზრდილიყო ამით შეეფერხებინათ. G.Crew ეს არის პირველი ამერიკული საცალო ვაჭრობის ქსელი, სადაც კორონავირუსის გამო დომინოს პრინციპი ამოქმედა, ანუ კომპანიამ გაკოტრების შესახებ განაცხადი გააკეთა 4 მაისს, მისი დავალიანება კი $1.7 მილიარდ აღწევს. თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ კომპანია სამომავლოდ ჯერ კიდევ გეგმავს 181 გაყიდვის წერტილის 170 ქარხანის და 140 მაღაზიის გახსნას მეიდუელის ტანსაცმლის ბრენდით. ნიმან მარკუსი ეს არის ამერიკული პრემიუმ კლასის სავაჭრო ობიექტი. კომპანიამ გაკოტრების შესახებ 7 მაისს გააკეთა განცხადება და მისმა დავალიანებამ ამ დროისათვის 4 მილიარდი დოლარი შეადგინა. კორონავირუსის დაწყებისთანავე კომპანიაში ყველა მაღაზია პრინციპში უკვე დახურული იყო. Intelsat მსოფლიოს უმსხვილესმა სატელიტურმა ოპერატორმა გაკოტრების შესახებ განცხადება 14 მაისს გააკეთა და მენეჯმენტის ცნობით კომპანიამ 1 მილიარდი დოლარის დაფინანსება მიიღო, რაც ლიკვიდურობის აღდგენის პროცესში მიმდინარე ოპერაციების მხარდასაჭერად იქნება საკმარისი. OneWeb არის ონლაინ სტარტაპი, რომელმაც კოსმოსში 74 თანამგზავრის დაფინანსება SoftBank-ისაგან მოიპოვა, გაკოტრების შესახებ კი 27 მარტს გააკეთა განაცხადა. SoftBank-ი თავიდანვე ძირითადად ფინანსური მხარდამჭერი იყო, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ კომპანიამ კრახი განიცადა პანდემიურ პერიოდში. Pioneer Energy ნავთობმზიდმა ამერიკულმა უმსხვილესმა კომპანიამ გაკოტრების შესახებ ჯერ კიდევ 2 მარტს გააკეთა განცხადება. ამავე სიაში არის Diamond Offshore Drilling-ი კომპანიამ გაკოტრების შესახებ განცხადება აქციონერებისთვის დივიდენდების გადახდის ვერ გამკლავების შემდეგ გააკეთა. კომპანიის დავალიანება მრავალ მილიარდ დოლარს შეადგენს, ვითარება კი მას შემდეგ არის გაუარესებული, რაც ნავთობის ფასი დაეცა. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თლად კორონა შესაძლოა არ იყო
იყო ფაქტორი, მაგრამ თავის მხრივ კორონავირუსის და პანდემიური რეალობის გამო შემცირებულმა მოთხოვნებაც იქონია გავლენა სწორედ ნავთობის ფასებზე. Flybe ბრიტანული ავიაკომპანია, რომელიც ერთ-ერთ უმსხვილეს გადამზიდელად ითვლება, ის ასევე გაკოტრებულთა სიაში ხვდება. მისი ყველა ფრენა 5 მარტს გაუქმდა. ექსპერტები იმასაც ვარაუდობენ, რომ კომპანიის გაკოტრების მთავარი ტალღა ჯერ კიდევ წინ არის და ამით არაფერი დასრულებულა. Virgin ავსტრალიის უმსხვილესმა ავიაკომპანიამ გაკოტრების საქმეზე განაცხადი 21 აპრილს შეიტანა. ეს კი მას შემდეგ მოხდა, რაც ავსტრალიის მთავრობამ კომპანიის დახმარებაზე და მათ თხოვნაზე უარი თქვა. რითი იფრენთ და რამდენად არის მარიამ ადამიანის მორიგი $1 სახლების შეთავაზება პერსონალური გაკოტრებისაგან თავის დაცვის საშუალება, ამას ზუსტად ნამდვილად ვერ გეტყვით. ალბათ უფრო ინდივიდუალური გადაწყვეტის თემაა, თუმცა მარიამ იქნებოდა $1 სახლების მაცხოვრებელთა ბედი, რომ არ მოეკითხა მათ შორის პანდემიაშიც. კითხვაზე, როგორ არიან კორონავირუსის პირობებში ის ადამიანები, ვინც $1 სახლების შეთავაზებით ისარგებლეს, პასუხის მოძებნა გადაწყვიტა და ადგილზე შესამოწმებლად მართალია ჯერ ვერ ჩავიდა, თუმცა ინტერნეტ წყაროები ყოველთვის საჭირო კითხვებზე მინიმალურ დონეზე მაინც გვაძლევენ პასუხებს და ახლა მოგიყვებით რა ხდება მათთან. მაშინ როცა საზღვრები ჩაკეტილია, სამშობლოში ვერ ბრუნდებიან და ვერც არ ემონტებენ ამ ლოკდაუნის პირობებში ახლად შეძენილ საკმაოდ იაფიან სახლებს. Როგორც ცხოვრობენ დღეს ისინი, რა გეგმები აქვთ? მოკლედ სახლის მეპატრონების ნაწილი, როგორც ირკვევა, ჩაკეტილი საზღვრების გამო ჩარჩნენ იტალიაში. CNN-თან ალაპარაკდნენ კიდეც იმ პრობლემებზე, რომელიც სწორედ $1 შესყიდულ სახლებს და მათ განვითარებას თანახლავს. აისრულეს თუ არა ადამიანებმა ამ შეთავაზებაზე პასუხით იტალიური ოცნება და არის თუ არა შესაძლებელი, რომ დღესაც შევიძინოთ ერთლარად სახლები იტალიაში. ყველა ამ კითხვაზე პასუხისათვის ცხადია, ინტერნეტში ბევრი მასალა მოიძებნება და მარიამ ადამიანმა უკვე საქმე ენდილის მაყურებლებისათვის მოამზადა პატარა კოლაჟი. მას შემდეგ, რაც იტალიურ სოფლებში ადგილობრივმა მმართველებმა რეგიონის გამოცოცხლების მიზნით მიტოვებული სახლების $1 გაყიდვა დაიწყეს, უამრავ ადამიანს მისცეს შანსი აესრულებინა იტალიური ოცნება და პარალელურად საკუთარ მიზანსაც მიაღწიეს. დაცარიელებულ სოფლებს ახალი სიცოცხლე შდაბერეს. ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდიოდა და სახლის ყიდვისა და შემდეგ მისი გარემონტების მსურველთა რაოდენობა იტალიაში სწრაფად იზრდებოდა, თუმცა შემდეგ ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა. კორონავირუსმა, რომელსაც უკვე რამდენიმე თვეა მსოფლიო გამალებით ებრძვის, განსაკუთრებით იტალია დააზარალა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მოსალოდნელი იყო ამ სოფლების კვლავ დაცარიელება, პირიქით, სიტუაცია რადიკალურად განსხვავებულად განვითარდა და ადამიანებს კარანტინის დღეების გატარება სწორედ ამ სოფლებში ბუნებასთან ახლოს მოუნდათ. თუმცა რთული აღმოჩნდა იზოლაცია უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რომლებმაც ვერ მოახერხეს სამშობლოში ოჯახის წევრებთან დაბრუნება და მოუწიათ გაურემონტებელ სახლში ცხოვრება. მაგრამ დროს ტყუილად არ კარგავდნენ და სარემონტო სამუშაოები საკუთარ თავზე ჰქონდათ აღებული იმ იმედით, რომ პანდემიის დასრულების შემდეგ, როდესაც საზღვრები გაიხსნებათ და მათთან ოჯახის წევრები და მეგობრები ჩამოვლენ, სახლს დასრულებულს და გალამაზებულს დაახვედრებენ. ამბობენ, რომ ენის ბარიერის მიუხედავად უცხო ქვეყნის მოქალაქეებს კარანტინის პერიოდში ადგილობრივები ეხმარებოდნენ. ჩუქნიდნენ ტანისამოს სიცივის დროს, გამოთბობლებს და საკვებსაც უნაწილებდნენ. განსაკუთრებით მხარდაჭერა იგრძნობოდა აღდგომას, როდესაც უცხო ქვეყანაში ჩაჩენილმა ადამიანებმა იტალიელებთან ერთად იზეიმეს დღესასწაულები. დღეს კი იტალიაში ნელ-ნელა შეზღუდვები იხსნება და მაცხოვრებლებს აქვთ საშუალება გასეირნების ულამაზესი პანორამული ხედების დათვალიერებისა და ადამიანებთან მეტი ურთიერთობის, თუმცა ამბობენ, რომ სოფლის დატოვებას არც საზღვრების გახსნის შემდეგ აპირებენ, რადგან მათ აიხდინეს იტალიური ოცნება, დამეგობრდნენ მეზობლებთან და ზოგიერთი მათგანი სამუდამოდ გადასახლებასაც აპირებს. რაც შეეხება მათთვისაც ჯერ კიდევ არ უყიდია და სურს $1 იტალიური სახლის შეძენა, თქვენთვის კარგი ინფორმაცია მაქვს. ამის შესაძლებლობა ჯერ კიდევ სახლები, რომლებიც მეპატრონეებს საჭიროებენ იტალიურ სოფლებში, ისევ ხელმისაწვდომია. ახდება ამასობაში ჩვენთან შეზღუდვების თუ შეღავათების მიმართულებით და რამდენად შეიძლება რომ ამ წინადებაზე, რომელიც მარიამს ჰქონდა, დავფიქრდეთ. ყველაზე მეტი კითხვა ისმის დღეს რეალურად ჩვენთან იმაზე და მათ შორის BMG-ს inbox-შიც, ყველა სოციალურ ქსელში და ელექტრონულ პოსტაზეც კი ხვალიდან საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში დასრულდება, რა იქნება მერე, როგორ მიიღებენ დახმარებებს და ასე შემდეგ. მოკლედ რა ხდება ხვალიდან? უქმდება კომენდანტის საათი, თუმცა როგორც პრემიერმა თქვა, მუშადება მთავრობის მიმართვის საფუძველზე პარლამენტში კანონი, რომელიც აღმასრულებელ ხელისუფლებას რიგი შეზღუდვების დაწესების და აღსრულების საშუალებას მისცემს. გუშინ ეს კანონპროექტი პირველი მოსმენით უკვე დამტკიცებული არის და რამდენადაც ცნობილი არის, ივლისის შუა რიცხვებამდე ექნება მას ძალა. მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება აღარ გაგრძელდეს საგანგებო მდგომარეობა
და აღარ გაგრძელდეს შესაბამისად კომენდანტის საათი. თუმცა ვირუსი არსად არ წასულა და ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს ბრძოლა ჩვენთან ერთად იქნება ის პერიოდი, რომელზეც დღეს დაზუსტებით სოფლიოში ვერავინ ვერ ამბობს. ამიტომ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შემდგომ ჩვენი პასუხისმგებლობა, როგორც მთავრობის, ასევე თითოეული მოქალაქის კიდევ უფრო იზრდება. საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც გვჭირდება ჩვენ ამ შეზღუდვების შესანარჩუნებლად, ამ შეზღუდვების უფრო ეფექტურად ასამუშავებლად, რა თქმა უნდა, ვგულისხმობ საგანგებო მდგომარეობის გარეშე ჩვენ ამ თხოვნით მიმართეთ პარლამენტს, ეს მუშაობა ახლა მიმდინარეობს და იმედია, რომ გარკვეული შეზღუდვები, რომლებიც აუცილებელია ჯანდაცვის სფეროსთვის, იქნება შენარჩუნებული. და ყველაფერთან ერთად ყველას კარგად გვესმის, რომ ჩვენი მიზანი გახლავთ გაგრძელდეს საკონსტიტუციო პროცესი, ყველას ჩვენი მიზანი არის ეფექტური, წარმატებული, მშვიდი და დემოკრატიული არჩევნები და ეს არის მთავრობის პასუხისმგებლობა და საქართველოს მთავრობა გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ქვეყანამ ჩაატაროს წარმატებული, სრულად ღია დემოკრატიული არჩევნები. კანონპროექტი, რომელიც პარლამენტში უკვე განიხილებად სრულებებს ითვალისწინებს, როგორც საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ საქართველოს კანონში, ასევე საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში. მის განმარტებით ბარათში ნათქვამია, რომ საკანონმდებლო ცვლილებების მიზანია COVID-19-ის გავრცელების შესაჩერებლად საქართველოს მთავრობის მიერ მიღწეული დადებითი შედეგების შენარჩუნება. კანონპროექტის ავტორთა აზრით, სახელმწიფო საგანგებო მდგომარეობის არარსებობის პირობებშიც კი უნდა შეეძლოს სწრაფი და ეფექტიანი ღონისძიებების ვირუსის გავრცელების წინააღმდეგ. იურისტების შეფასებით, ეს პროექტი კონსტიტუციასთან არათავსებადია და ზრდის მთავრობის მიერ უფლებების არაპროპორციულად შეზღუდვის რისკებს. ნახოთ, გახდება თუ არა ახალი საკონსტიტუციო დავის საგანი გადაწყვეტილება, რომელიც პარლამენტისგან იქნება ახალდასხმული, თუ კი ის ძალაში შევიდა და მეორე მხრივ მოესწრება თუ არა ამ სარჩელის განხილვა მისი მოქმედების ვადის დასრულებამდე. კორონავირუსთან და ვადებთან დაკავშირებით კიდევ ერთ საკითხზე იყო გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში პრემიერის და მოგვიანებით უკვე ფინანსთა მინისტრის განცხადებებიც თემა და საკითხი საბანკო ვალდებულებებს ეხება. უკვე არსებულს და ჯერ არ ვისაუბრებთ იმ ინფორმაციას, სხვათა შორის ეს არ არის საკითხი, რომელიც დღევანდელ პრეზენტაციაზე იქნება სავარაუდოდ გაჟღერებული, როცა მთავრობამ უნდა წარადგინოს გადასახადის გადამხდელთა ფულით სხვა პირების იპოთეკური სესხების პროცენტის შესაძლო სუბსიდირება, თუმცა ეს დაზუსტებით არ ვიცით და ვიდრე არ იქნება ზუსტი ინფორმაცია, მაინც ვცდილობთ, რომ ამ თემაზე არ იყოს კონკრეტული შეფასებები, რასაც პრინციპში იდეა იმსახურებს, თუ კი ის რეალობაში იქნება გადმოტანილი, თუმცა ამჯერზე საუბარი არის სესხების გადავადების გახანგრძლივებაზე, რომელიც როგორც მთავრობაში განმარტავენ, ავტომატურად შეეხება ყველას, ვისაც სახელმწიფოს რომელიმე დახმარების პაკეტი გადაეცემა. საუბარია ერთჯერად 300 ლარიან თუ 6 თვის განმავლობაში 200 ლარიან დახმარებაზე. აი რაც შეეხება მათ, ვისაც სესხის მომსახურების გადახდა შემცირებული შემოსავლების გამო გაუჭირდა, ამ შემთხვევაში ბანკთან ინდივიდუალური მოლაპარაკებები გახდება საჭირო. ეს გავიგეთ ოღონდ მთავრობის წევრებისაგან. ამ ეტაპზე ჩვენ ბანკებთან გვქონდა კონსულტაციები და პრაქტიკულად გუშინ ის თქო შევჯერდით შემდეგ მოდელზე, რომ ისინი ერთის მხრივ იმ ადამიანების ვიზა ჩვენ ამ საკომპენსაციო პაკეტს გავცემთ. ავტომატურად ამ ადამიანებზე გაავრცელებენ ის შემდგომ გადავადებას იგივე პირობებით და ამის გარდა ასევე თვითონ შეაფასებენ და ნახავენ იმი გადახდების უნარიანობის მიხედვით, ანუ ვისაც შეუწყდა შემოსავალი ან მკვეთრად შეუცირდა და ეს თქო გადახდის პრობლემა აქვს, ასევე თავიანთი ეს თქო ამ თავიანთი ინფორმაციაზე დაყრდნობით, იგივე პირობებით გადაუვადებენ სამი თვით. აქაც ეს თქო ამ პროცენტის კაპიტალიზაციის გარეშე. შვიდ საკითხი დღის წესრიგით გამართული მთავრობის ხდომის დანარჩენ დეტალებზე ბიზნესი ახლებების სკოლაში ვისაუბრებთ. საინტერესო ამბები გვაქვს ბიომისგან გადანახული და მივთ გავხედოთ მათ. მთავრობა საკრედიტო საგარანტიო სქემის ამოქმედებას მაისის ბოლოდან აანონსებს განახლებულ პროგრამაში, რომლის ძველი ვერსიითაც არავის უსარგებლია კომერციულ ბანკებთან ერთად მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჩაერთვებია. მაშინ როცა ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია საერთაშორისო გაიდლაინების დამტკიცება სექტორისათვის 28 მაისის შეხვედრაზე გეგმავს, საქართველოში მთავრობის წევრები ამბობენ, რომ ტურისტების მიღებასთან დაკავშირებით საქართველო ინდივიდუალურად იღებს გადაწყვეტილებებს და მეტიც იქეთ გასცემს რეკომენდაციებს. ფინანსთა მინისტრი დამსაქმებელებს მოუწოდებს დროულად მიაწოდონ ინფორმაცია მათ შესახებ, ვისაც ჯამში 1200 ლარიანი კომპენსაცია ეკუთვნის, რათა დროულად მოხდეს დახმარებების გაცემა.
21 მაისის მთავრობის ხდომაზე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ფორმატში მომზადებული ტექნიკური რეგლამენტი მიიღეს, რომელიც მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ფორმატში მომზადდა. პროექტი კოლეგებს ლევან დავითაშვილმა წარუდგინა და მისი უწყების მიერ გავრცელებული ინფორმაციით. ამ პროექტის მიზანია იმ ფინანსური რესურსების მობილიზება, რომელიც ნარჩენების ხელახალი გამოყენების, სეპარირებული შეგროვების, რეციკლირების ან სხვაგვარად დამუშავების უზრუნველსაყოფად არის აუცილებელი და ეფუძნება პრინციპს, რომ დამბინძურებელი იხდის. ანუ ამ შემთხვევაში ბიზნესი იგულისხმება, თუმცა ჯამში გამოვა, რომ მომხმარებელი გადაიხდის. გარემოს დაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ხელს ნარჩენების სექტორის ინფრასტრუქტურაში კერძო ინვესტიციების მოზიდვას შეუწყობს. ქვეყანაში სამუშაო ადგილების შექმნას და პირდაპირ კავშირშია როგორც ადამიანის ჯანმრთელობასთან და გარემოზე უარყოფითი ზემოქმედების შემცირებასთან, ასევე მწვანე და ცირკულარული ეკონომიკის განვითარებასთან. კომპანია Cerberus ფრონტის პროექტმა, რომელიც ჩოხატაუში ბახვი 1-ის მცირე ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელია, მთავრობისაგან 12 მეგავატიანი ჰესის მშენებლობაზე მხარდაჭერა გუშინდელ სხდომაზე მიიღო. არსებული პროექტის თანახმად ბახვი ჰესის წლიური გამომუშავება 50 მეგავატ-საათი იქნება, სავარაუდო ინვესტიცია კი $16 მილიონ უტოლდება. ამჟამად პროექტი კვლევის ეტაპზეა. Cerberus ფრონტი Cerberus Capital Management-თან აფილირებული კომპანია, თავის მხრივ Cerberus Capital Management-ი 27 წლის წინ ბიზნესმენმა სტივ ფაინბერგმა დააფუძნა. ფონდის აქტივები 2018 წლის მდგომარეობით $40 მილიარდ შეადგენს. მისი დამფუძნებელი სტივ ფაინბერგი ამავდროულად თეთრ სახლში იკავებს თანამდებობას, ის დონალდ ტრამპის სადაზღვეო მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარეა. თავად Cerberus Capital Management-ის აქტივებს არაერთი მიმართულებით ფლობს, მათ შორის არის ვაჭრობის, საფინანსო, ენერგეტიკის, ტრანსპორტის, ტელეკომუნიკაციების, მრეწველობის და სხვა მიმართულებები. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით განხილეს კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც კომერციული ატაშეს ფუნქციას დიპლომატიური წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ან მინიმუმ მისი მოადგილე შეასრულებს. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის შემოთავაზებული ცვლილებები ეფექტურობით არის ახსნილი. მისი განმარტებით დიპლომატიური სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში შესატანი ცვლილებების მიზეზია ისიც, რომ ატაშე ყველაზე დაბალი დიპლომატიური თანამდებობაა და მას უფრო მაღალი თანამდებობის პირი ჩაანაცვლებს. Mastercard-მა და Carrefour-მა ერთობლივი ახალი სოციალური კამპანია დაიწყეს, რომელიც როგორც უკონტაქტო გადახდის პოპულარიზაციის გზით ვირუსის გავრცელების რისკების შემცირებას, ასევე მარტოხელა ხანდაზმულების დახმარებას ემსახურება. იმ შემთხვევაში, თუ Carrefour-ის ნებისმიერ ფილიალში სასურველ პროდუქციას Mastercard-ის ბარათით შეიძენენ მომხმარებელი, თავიდან მოხდება ნაღდი ფულის გამოყენება პირველ რიგში, რომელსაც დღეს ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით არც თუ ისე ხშირად ვიყენებთ ხოლმე ისეთს და პარალელურად გადახდილი თანხის ნაწილი უკვე მოხუცების დასახმარებლად გადაერიცხება. Mastercard-მა პანდემიის პირობებში სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში არაერთი საინტერესო ინიციატივა შესთავაზა საზოგადოებას. ანუკა ჯოხაძემ კი მათ ყველას ერთ სიუჟეტში მოუყარა თავი. Mastercard-ი ერთ-ერთი იმ კომპანიებიდან, რომელმაც COVID-19-ის პანდემიასთან საბრძოლველად საკუთარი წილი პასუხისმგებლობა თავის თავზე აიღო და მომხმარებლებს არაერთი საინტერესო ინიციატივა შესთავაზა. პირველი, თანამშრომლობა Wolt-თან. Mastercard-ის ბარათით გადახდის შემთხვევაში მომხმარებლებს Wolt-ის სასურველ შეკვეთას ადგილზე სრულად უფასოდ აწვდის. მეორე, Mastercard-ი Wolt-ის საშუალებით ფრონტის წინახაზე ინფექციურ საავადმყოფოსა და ცხელების ცენტრებში COVID-19-ის პანდემიის წინააღმდეგ მებრძოლი სამედიცინო პერსონალის გადაადგილებას უზრუნველყოფს და მათ ტრანსპორტირების ხარჯებს სრულად ფარავს. მესამე, Mastercard-მა Bill და Melinda Gates-ების ფონდთან ერთად COVID-19-ის სამკურნალო მედიკამენტების შექმნისა და ხელმისაწვდომობის დასაჩქარებლად კამპანია დაიწყო. მეოთხე, Mastercard-მა გადახდების ლიმიტი გაზარდა და დღეისთვის ქვეყანაში უკონტაქტო ანგარიშწორების შესაძლებლობა 45 ლარის ნაცვლად 100 ლარამდეა გაზრდილი. ის აქტივობები, რომელიც ბოლო პერიოდში განმახორციელეთ, ყველა ემსახურებოდა ქვეყანაში ვირუსის გავრცელების შეჩერებას გლობალურად, ასევე მუშაობთ Bill და Melinda Gates-ების ფონდთანაც $125 მილიონი გამოიყო ახლა COVID-19-თან საბრძოლველად. იმედი გვაქვს, რომ ის აქტივობები, რომელიც ამ მიმართულებით განმახორციელეთ, დაგვეხმარება ვირუსის დამარცხებაში. თუმცა ამის პარალელურად მაინც ვაგრძელებთ მომხმარებლებისთვის ტექნოლოგიების განვითარებას, რომლის მიზანიც არის მათთვის უსაფრთხო გადახდების სერვისების შეთავაზება.
ციფრული გადახდების კომპანიის მიერ პანდემიის პირობებში წამოწყებულ კამპანიებს კიდევ ერთი შეემატა. თუ Carrefour-ის მაღაზიათა ქსელებში პროდუქციას Mastercard-ის ბარათით შეიძენთ, ავტომატურად გახდებით იმ კამპანიის მონაწილე, რომელიც Mastercard-მა Carrefour-თან ერთად წამოიწყო. მსხვილი ტექნოლოგიური კომპანია და სავაჭრო ქსელი მოხუცების დასახმარებლად გაერთიანდნენ და ამ პროცესებში მომხმარებლების ჩართვაც გადაწყვეტდნენ. მომხმარებლები კი, რომლებიც ვირუსის რისკებისგან თავის დასაცავად ნაღდი ფულის გამოყენებას ერიდებიან, ამ კამპანიაში ავტომატურად ჩაერთვებიან. Mastercard-მა Carrefour-თან წითელ ჯვართან და თბილისის მერიასთან ერთად ხანდაზმულების დახმარება გადაწყვიტა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი აღნიშნული აქტივობა, რომლის საშუალებითაც ჩვენს მომხმარებელს უბიძგებთ, რომ პროაქტიურად მოახდინონ უკონტაქტო გადახდები, როგორც მობილური ტელეფონით, ისე ბარათით თუ სხვა მოწყობილობებით და ამის პარალელურად შეძლონ იმ ადამიანების დახმარება, რომლებსაც ეს დღეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. ეს კიდევ ერთი თანამშრომლობის მაგალითია, რომელსაც Carrefour-ი Mastercard-თან ერთად აწარმოებს. ჩვენ საქმიანი ურთიერთობა გვაქვს უკვე რამდენიმე წელია. კომპანია Carrefour-ისთვის სოციალური პასუხისმგებლობა და მომხმარებლების უსაფრთხოება მთავარი პრიორიტეტია. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ Mastercard-თან ერთად წამოგვეწყო კამპანია, რომელიც ერთი მხრივ უკონტაქტო გადახდის პოპულარიზაციის გზით ვირუსის გავრცელებას შეაჩერებს, ხოლო მეორე მხრივ ხელშეუწყობს მარტოხელა ხანდაზმულების დახმარებას. თუ აღნიშნულ კამპანიაში ჩართვას მოახერხებთ, დარწმუნებული იყავით, რომ წვლილს შეიტანთ ისეთ პროექტში, როგორიცაა დავეხმაროთ ხანდაზმულებს, რომელიც პანდემიის ფარგლებში საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებამ და თბილისის მერიამ ერთობლივად წამოიწყო. თბილისის მერიის და საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ვაგრძელებთ დახმარებას მარტოხელა ხანდაზმულთაც. ჩვენ უკვე 25,000-ზე მეტი ამანათი დავარიგეთ. მინდა გითხრათ, რომ აქედან 10,000-ზე მეტი ამანათი შემოვიდა სუპერმარკეტებიდან და მინდა თითოეულ ჩვენ მოქალაქეს მადლობა გადაუხადო და ასევე დღეს შემოგვივიდა დამატებითი ამანათები ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებისგან. მადლობა მინდა გადაუხადო Mastercard-ს და Carrefour-ს. თანადგომისთვის, ხარდაჭერისთვის დაახლოებით 1000 ოჯახზე არის შემოტანილი არამალფუჭებადი პროდუქტები, რომელიც უკვე გადანაწილებული იქნება 10-ვე რაიონში. დღესვე დაიწყება დარიგება იმ ოჯახებში, სადაც ყველაზე მეტად არის ამის საჭიროება. პროექტის ფარგლებში, რომელშიც ჩართვის შესაძლებლობას Mastercard-ი და Carrefour-ი მომხმარებლებს აძლევენ, მოხუცებს სურსათითა და პირველადი მოხმარების ნივთებით დაკომპლექტებულ კალათებს დაურიგებენ. საერთო ჯამში კამპანიის ფარგლებში 500 მარტოხელა მოხუცის დახმარებაა დაგეგმილი. ამ ტერდერთან არანაირი კავშირი Iberia ბიზნეს ჯგუფს ან მასში შემავალ კომპანიებს არ აქვს. ეს განმარტება BMG-სთან ინტერვიუში ბიზნესმენმა ტარიელ ხეჩიკაშვილმა გააკეთა. საქმე კი ეხება მეტროში კაბელების რეაბილიტაციის ტენდერს, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოაცხადა. ესა აზიის განვითარების ფონდის ფარგლებში განსახორციელებელი პროექტი, სადაც ტენდერში თურქულმა კომპანიამ გაიმარჯვა. ნაციონალური მოძრაობის წევრის ლევან ხაბეიშვილის ინფორმაციით, თბილისში მეტროსადგურების სარეაბილიტაციო სამუშაოებს ის კომპანიები ახორციელებენ, რომელსაც მაღალი ძაბვის კაბელებზე მუშაობის გამოცდილება არ აქვს, რასაც უარყოფენ როგორც მერიის წარმომადგენლები, დამკვეთები, ასევე თავად კომპანიები. მათივე ცნობით, მაღალი ძაბვის კაბელებთან მუშაობენ ყოფილი ფეხბურთელები, ეს იყო ბრალდება, მაგალითად დასახელებული იყვნენ გიორგი ნემსაძე და ტარიელ ხეჩიკაშვილი და მასთან დაკავშირებული კომპანიები. თავად ტარიელ ხეჩიკაშვილთან ვრცელი ინტერვიუ შეწერა ბექა ბაციკაძემ, რომლის ერთ ნაწილსაც სწორედ ტენდერების თემაზე დასმულ კითხვებზე პასუხებს საქმიან დილას მაყურებლებს თავაზობთ. კომენტარია პირველ რიგში მადლობა რომ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ გამოჩდით და BMG-ს დათანხმდით ინტერვიუზე. მინდა დავიწყო ბოლო თემით, საკითხები ბევრია, რაც მინდა რომ ვისაუბროთ, მაგრამ ბოლო თემა, რომელიც ეხებოდა კონკრეტულ ტენდერს მეტროში ძელური კაბელების გამოცდილებასთან დაკავშირებით, რა კავშირი გაქვთ კომპანიებთან, რომელიც იყო დასახელებული, რომელსაც დიდი ხმაური მოყვა მათ შორის საკრებულოში და მერმაც უპასუხა შემდეგ ოპოზიციის განცხადებებს. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ და ჩემი მაპატივისცემა დაგიდასტუროთ, აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, ყველა ჯერზე ამას ხაზს უსვავ და ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა, მეგობარი ბიზნესმენი დაადასტურებს, რომ თქვენი გადაცემა გახდა ჩვენთვის აი სამაგიდოს რო ეთქვან ციგზე ასეა ყოველდღიურად ვიწყებთ თქვენთან ერთად და ამიტომ გადავალ პირდაპირ საკითხზე, თუ გნებავთ ჟურნალისტური გამოძიება ჩაატარეთ და დარწმუნდით მასში, ახლა რასაც მე ვიტყვი. ამ ტენდერთან, ისე როგორც ერთი კვირის წინ კიდე ჯანდაცვას სამემართებაში ეჯერად ტესტებზე იყო ლაპარაკი, არანაირი შეხება Iberia Business Group-ს ან მას შემავალ რომელიმე კომპანიას არ აქვს. ეს არის პირველი ის სიცრუე, რომის ტირაჟება მოხდა და მეორე. ასევე იქ გაჟღერდა, რომ პიროვნება, რომელიც გვარი დასახელი ალექსანდრ ხუციშვილის გვარი დასახელდა, თითქოს იყო ჩვენი კომპანიის
დამფუძნებელი 10%-იანი ეს არის, ეს შეგიძლიათ ძალიან ნამდვილად უნდა გადაამოწმოთ და არც ერთ ეტაპზე ის არ ყოფილა ეს პიროვნება ჩვენი პარტნიორი. შესაბამისად, ეს არის მტკნარი სიცრუე, გამიზნული სხვათა შორის და ალბათ უფრო მიმართული, რომ პოლიტიკური ქულები ჩაითვალონ და რაღაცა ხმაური გამოიწვიონ. გიორგი ნემსაძეც იყო დასახელებული. გიორგი ნემსაძე საერთოდ, გიორგი ნემსაძე არის ჩემი ბავშვის მეგობარი, იყო თავდაპირველად ჩვენი პარტნიორი, ახლა ნენელა ჩვენ კომპანია მისგან ამ აქციებს ყიდულობს, საერთოდ შეხება არ აქვს. გიორგი ნემსაძე ალბათ იმ კონტექსტში იყო, რომ ფეხბურთს თამაშობდა და მიმართული ეს იყო ქალაქის მერისკენ და მე არ ვიცი, ხა შეიძლება პოლიტიკურად ვიღაცა მოწონდეს, არ მოწონდეს, მაგრამ რაღაცაზე დაფუძნებული ხომ უნდა იყოს ეს სიმართლე და აქ ყველაზე მთავარი არ არის მარტო რა თქმა უნდა პირველად ძალიან ძნელია როცა ქვეყნისთვის რაღაცას აკეთებ და შენ გლანძღავენ ისე რომ წარსულსაც არ შეიხრიან და არანაირი არგუმენტი ამის უკან არ დგას. აფრინალებენ ხალხებს კიდევ ერთი ყველაზე მთავარი მნიშვნელობა. აქ არ არის მარტო პირველადაც ძალიან ძნელი ამის ატანა, მაგრამ ჩვენს უკან დგას 500-მდე თანამშრომელი სხვადასხვა პროექტში დასაგემოვნებულ. ჩვენ ვაცდილობთ ძალიან მნიშვნელოვან მისიას. როგორც ეკონომიკურ თვალსაზრისით, ათეულობილ მილიონს რიცხავთ ყოველწლიურად, ასეულობილ მილიონებს, რაც კომპანია დაარსებული, უამრავი სოციალური პროექტი იყო და ყველაზე მთავარი, უდიდეს კომპანიებს წარმომადგენთ. აი კომპანია, რომელიც გაჟღერდა იბერია ავტო, არის Volkswagen-ის 20 წლის დილერი. წარმოგიდგენთ, ჩვენ უფლება არათუ სხვა სფეროში, სხვა ბრენდის მანქანების შემოყვანის, თუნდაც ჩვენ ჯგუფის უფლება არ მაქვს. და როგორც წარმოგიდგენთ, რაღაც კაბელის ტენდერში მივიღოთ მონაწილეობა. ეს მესეჯი მიდის უცხოელებთან და ამით მხოლოდ ბიზნესი დაზიანდება. ეს არის ძალიან ცუდი. ბატონო დარი, ტენდერებთან დაკავშირებით, მათ შორის თქვენი მინისტრობის პერიოდში, ბოლო პერიოდში განსაკუთრებითაც იყო კითხვები. მთავარი კითხვები, მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობას ჰქონდა მაშინ კვლევები გაკეთებული. მთავარი კითხვები ჩნდებოდა იმიტომ, რომ არ იყო კონკურენტები გარკვეულ ტენდერებში, რომელიც იბერია ბიზნეს ჯგუფმა იბერია ავტო მოიგო. ამ კითხვებზე გაქვთ პასუხები? რა თქმა უნდა, როგორ არ გვაქვს. ჩვენ ამ კითხვებზე სხვათა შორის ძალიან კომპეტენტური ორგანოს სახელმწიფო შეისწავლა. იქ იყო არ იყო იბერია ბიზნეს ჯგუფი, სხვათა შორის ძალიან ბევრი ტენდერზე იყო საუბარი, სადაც იყო ერთ-ერთი ბრალდება თითქოს რამოდენიმე კომპანია, იმანდაც ნათელი დასტურია იმისა, რომ კარტელულ გარიგებაში იყო. კარტელულ გარიგებაში იყო და 5-6 კომპანია დასახელებული მხოლოდ, მაგრამ გამორჩეული იყო და აქცენტი კეთდებოდა არა ხეჩკაშვილზე, მხოლოდ იმიტომ, რომ მინისტრი იყო ყოფილი. თორე დანარჩენი ის ტენდერები, რომელზეც იყო ლაპარაკი, იყო სხვა კომპანიების მიერ მოგებული. ჩვენ არ ვიყავთ, უბრალოდ ჩვენ გვეუბნებოდა თითქოს რაღაც კარტელული გარიგება იყო. ეს კარტელული გარიგება იყო შესწავლილი, მე უკვე მინისტრი არ ვიყავი და მთავრობ პრემიერ-მინისტრს შეცვალა, ანუ ნამდვილად ვერავინ დამაბრალებს, ესეთი გავლენა მაქვს ამ სტრუქტურაზე, ზემოქმედა მომხდიდა და დადგინდა ყველა დონეზე, ყველა ინსტანციაზე, რომ აბსოლუტურად მსგავსი არაფერი არ ყოფილა და იყო ტენდერები ძალიან ბევრი, რომელშიც ჩვენ მიგვიღია მონაწილეობა დავუშვათ და წაგვიგია არაერთია, უფრო მეტია წაგებული, სხვადასხვა ჩემი მინისტრობის დროს იმაზე მეტ ტენდერები წავაგეთ. ჩემი ყველა ფინანსური, ჩვენ ამას თქვენთან, თქვენ ამ ციფრებს გადაამოწმოთ. იმაზე მეტი ყველა პარამეტრებით ჩემი მინისტრობის დროს, ჩემი კომპანიის ფინანსური და ყველანაირი მდგომარეობა გაუარესდა. დიახ, უფრო მეტ ტენდერს იგებდით მინისტრობამდე ვიდრე შემდეგ. მე მინისტრობის მერე მომიწია დაბრუნება და კომპანიის კრიზისიდან გამოყვანა. ბიზნესურად რო შევხედოთ, რამდენად შესაძლებელია, რომ ისეთ დიდი კომპანიები, რომელიც დასახელებული იყო მაგალითად კარტელის ნაწილში, რომ ამ კომპანიის წარმომადგენლობებმა რაღაც შეთანხმების საფუძველზე ბაზარზე მოიპოვონ დომინანტური მდგომარეობა. ანუ თქვენ ოფიციალურ წარმომადგენლობებს როცა ფლობთ, ხართ პასუხისმგებელი მათ შორის ანგარიშების ნაწილში ამ ბიზნესებთან. ძალიან კარგი კითხვაა და ზუსტად მინდა გავცე პასუხი. გარდა იმისა, რომ ადგილობრივმა შესაბამისმა ორგანიზაციებმა ანტიმონოპოლურ სამსახურმა, მათ შორის სასამართლოშიც იყო თავისუფლების განხილვა და ასკვნეს რომ მსგავსი არაფერი არ ყოფილა, მაგრამ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ნაკლები ნდობა აქვს ვიღაც ეს მისი საქმეა. მე აბსოლუტურად ვენდობ ბუნებრივი ამ სტრუქტურებს, მაგრამ მთავარი არის ჩვენი უცხოური პარტნიორები. ისინი კაც მონიტორინგის ქვეშ ამყოფებენ თითოეულ წარმომადგენელს. ვით უმეტესოცა ეხება კარტელულ გარიგებას, შესაბამისად ან კორუფციას, ისინი სწავლებენ და იქ წარმოგიდგენთ რა დონის პროფესიონალები არიან. მათგან ბუნებრივია არათუ შენიშვნა მიგვიღია. ისინი განკურვებულები არიან, როგორ შეიძლება ამ დონეზე იყოს ეს ტირაჟირებული. ან შეიძლება ვიღაცამ თქვას, ახლა არავინ არ არის დაზღვეული მათ შორის დემოკრატიულ ქვეყანებში, მაგრამ ამ დონეზე ტირაჟირება, რომ 10-ჯერ გავიდეს, ამდელი დრო დაუთმონ და მე ადამიანმა ამდელი ტყუილ უბრალოდ კიდე ვერ ხვდებიან. ხო, რას ვხვდებიან, ისე საფუძველი ხომ უნდა ქონდა ვისთვის კეთდება. ანუ ძალიან უკვირთ ეს. ამიტომ სწორედ ჩვენთვის ყველაზე მთავარი ის არის, რომ არც
ამ პროცესებმა და არც ამ პროცესების მერე ჩვენ არასოდეს არ გქონია დეფიციტ ჩვენი უცხოური პარტნიორების და ჩვენ არა მარტო ჩვენ ბიზნესს ვაკეთებთ მე და ყველამ გაითვალისწინებიროს რომ პირველ რიგში ჩვენ ვაკეთებთ ქვეყნის საქმეს იმიტომ რომ ჩვენ უდიდეს კომპანიებს დავაჯერეთ რომ საქართველოში ბიზნესის კეთება შეიძლება მათ რუკაზე არის საქართველო როგორც წარმატებული რეგიონში ქვეყანა და განიხილავენ როგორც შემდგომში ამ ქვეყანაში მიყვანეთ პატარა ქვეყანა რეგიონალური პროექტების გაფართოების პერსპექტივას. თუ ჩვენ სწორედ ვივლით და სწორ მესიჯები წავაკეთებთ, ეს არის სავსებით შესაძლებელი. მაგრამ თუ ჩვენ ერთმანეთის გინებაში ვიკებთ არა მარტო ბიზნესში, ყველა სფეროში ჩვენ ქვეყანას მიეცემა სხვა სტატუსი. ამიტომ მე მგონი, როცა გვაქვს პრეტენზია დემოკრატიული ქვეყნის შენობაზე, სათანადო ნაბიჯებიც უნდა გადაიდას ყველას მხრიდან. ბანკების გაციფრულების ტენდენცია, ონლაინ ვაჭრობა და ნახალი გამოწვევები საფინანსო სექტორისათვის. მაშინ, როცა ერთი მხრივ დისტანციური გადახდები კოვიდისგან თავდაცვის საშუალება, მეორე მხრივ ონლაინ სივრცეში სხვადასხვა საიტი ტრანზაქცია კიბერდამნაშავეთა მსხვერპლად ქცევის რისკებს ზრდის. როგორ უნდა დავიცვათ თავი პირადი ინფორმაციის გამჟღავნებისგან, არასასრულ და ჰაკერულ მისამართებზე და რას თავაზობს მომხმარებელს ამ მხრივ კონკრეტული ბანკის, ან რომ მეზურნიშვილი ტერაბანკის ინფორმაციული უსაფრთხოების ოფიცერი რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება საქმიანი დილას ეთერში. სიახლე გალფ კლუბის წევრებისთვის აღმოაჩინეს სხვადასხვა აქცია ჩვენი მობილური აპლიკაციის პრომო გვერდზე. შეასრულე აქციის პირობა და მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. ვაუჩერის გამოყენება კი გალფ სტორის ნებისმიერ მაღაზიაშია შესაძლებელი. გალფ კლუბი, ინოვაციური ბარათი, ფასდაკლებისთვის და დაგროვებისთვის. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. გასტროტეკი. ჰორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თავისუფლების ახალ ტერიტორიაზე. ჩვენ ვიწყებთ თავიდან, ვიწყებთ შაბათის ეთერს. აი ისეც თქვენ რომ ელოდით ყოველ შაბათს საღამოს ეთერში ამ გუნდთან ერთად. როდესაც ჩვენს გარშემო ადამიანები შიმშილით უზღაფავენ, ამ დროს ჩემთვის და შენთვის მოპარულ მილიონებს ჩინოვნიკები ჯიბეებში ვეღარ ითვლიან. როდესაც იცი რომ შენს ქვეყანაში სახელმწიფო მიტაცებულია, როცა მე და შენ არაფორმალური მმართველი აჩნილად დაგხვდევს. როდესაც ხალხს საკუთარი სახელმწიფო დევნის კანონს ჩინოვნიკები საკუთარ თავზე ირგებენ და ამ დროს ადამიანები სამართალს სანთლით ეძებენ. როდესაც ქვეყანაში უმუშევართა ჯარია, ამ დროს კი ჩინოვნიკები საკუთარ მეგობრებს და ნათესავებს ჩემს და შენს ხარჯზე ასაქმებენ. როდესაც პროტესტისთვის ქუჩაში გამოსულებს, ხელისუფლება ტყუებს უშენს და თვალების დათხრის გამო პასუხს ისევ მე და შენ გთხოვენ. როდესაც რუსული მავთუხლართების აბლაბუდაში საქართველოს გახოვას ხელისუფლება დუმილით ხდება. ამ დროს ყველაფერს უნდა დავარქვათ თავის სახელი. წარმატებისთვის ყოველთვის საჭიროა ძლიერი გუნდი. ხოდა ეს გუნდი იკრიბება
იქნება ახლა აქ. ვიწყებთ უფრო მეტი შემართებით, უფრო დიდი გამოცდილებით. მოხვდებით აქ. საღამოს 8-ზე. ახლა უკვე TV პირველზე. მე რუსუდან დუმბაძე ვარ, 24 წლის. დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. საბედნიეროდ, არასდროს მიმუშავია ცენზურის ქვეშ. მე ანა ახალაია ვარ, 24 წლის. დაახლოებით 5 წელია, რაც TV პირველის მიკროფონი მიჭირავს და რეპორტიორი ვარ. დრო დგება წინა პლანზე ახალგაზრდა თაობა გამოვიდეს. საბჭოთა თუ უსაბჭოთა კლიშეებისგან სრულიად თავისუფალი. მე ეს თავისუფლება მიყვარს და ზუსტად ვიცი მას ვერასდროს დავთმობ. თქვენთვის საინტერესო ამბებს ქუჩიდან ვეძებდი. გთავაზობდით ჩართვებს მოვლენების ეპიცენტრიდან. ახლა კი მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალურ შეკითხვებს სწორედ ამ სტუდიიდან დავსვამთ. დრო დგება ქართულ მედიაში მთავარი საქმელი თქვას თაობამ, რომელსაც არასდროს არავის ცენზურის ქვეშ არ უმუშავია. ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკურ გავლენებს არ სცნობენ და თავისუფლების გემოიციან. 3 წელია მთავარი პოლიტიკური ორგანო პარლამენტი ჩემი ყოველდღიური სამუშაო სივრცეა. ვატარებ იმ ტელევიზიის მიკროფონს, რომლის ღირებულებებით ჩემთან ყველაზე ახლოს დგას და რომელიც საჯარო ტრიბუნას ყველას თანაბრად უთმობს. შემოთავაზება მოულოდნელი იყო, თუმცა მიმზიდველი, რადგან როდესაც შენი პროფესია გიყვარს, ყოველი ახალი გამოწვევა პროფესიული ზრდის წინაპირობაა. კვირის პოლიტიკურ ეთერს TV პირველის ახალი თაობა იბარებს. თაობა, რომელმაც ჩვენ უნდა შევცვალოთ. ყოველ კვირას 2 საათზე ერთმანეთს ამ სტუდიაში შევხვდებით. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ კვირას ზუსტად 4 საათზე აქ TV პირველზე. პოლიტმეტრი ეს თქვენი პროექტია უკვე წლებია. აქ კითხვებს უსვამენ ყველას და პასუხებს ითხოვენ იმაზე, რაც გაინტერესებს. აქ უსმენენ რესპონდენტებს. უკომპრომისოდ და თანაბრად ექცევიან ყველას. აქ იცავენ თქვენს ინტერესს. პოლიტმეტრი უკვე 2 ავტორით. ვახოს სანაია და ნინო ჟიჟილაშვილი. კვირაში 3-ჯერ, 2 შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, საღამოს 8-დან 10-მდე. ენდეთ პოლიტმეტრს. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობაა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. კორონა რეალობაში ონლაინ მომსახურებაზე მოთხოვნა საქართველოში, ისე როგორც მთელ მსოფლიოში პრინციპში ნელვისებური სისწრაფით გაიზარდა. მიუხედავად არც ისე მაღალი ინტერნეტიზაცია, ამ მხრივ ონლაინ სერვისებზე მოთხოვნა ნახტომისებური ზრდას აჩვენებს და ვიდრე კონკრეტული რიცხვები გვეცოდინება, მნიშვნელოვანია უსაფრთხოების თემაც. დისტანციური გადახდები და სხვადასხვა ვებგვერდებზე შეძენილი პროდუქტი თუ მომსახურება თავის მხრივ კიბერდანაშაულის მატების რისკებს ზრდის. რაც გამოწვევაა როგორც მომხმარებლებისთვის, ისე ფინანსური ინსტიტუტებისათვის, რომელთა მომსახურებასაც ვიყენებთ და თვითოული მხრიდან სამუშაო იმისთვის, რომ მომხმარებლის მეტი უსაფრთხოება უზრუნველყონ, კიდევ უფრო იზრდება. საქმიანობის მაყურებლებისათვის დღეს ერთგვარად შევეცდებით ყველაზე აქტუალურ კითხვებზე პასუხები მივიღოთ, მოკლე რეკომენდაციებიც მოვისმინოთ და რჩევებიც ტერაბანკის ინფორმაციული უსაფრთხოების ოფიცრისგან. სანდრო მეზურნიშვილი სწორედ ტერაბანკის მაგალითზე მოგვიყვება იმ ინსტრუმენტებზე, რასაც ერთის მხრივ ეს ბანკი იყენებს და როგორც შეიძლება მეორე მხრივ მომხმარებელმა მის ანგარიშზე უსაფრთხოება მაქსიმალურად დაიცვას. მივესალმები სანდროს, მადლობა იმისთვის, რომ შემოგვიერთდით სტუდიაში.
ვიდრე კონკრეტულ რჩევებზე გადავალთ, რაც ყველაზე აქტუალურია ხოლმე და ჩვენი მაყურებლისთვის დარწმუნებული ყველა ეტაპზე მიუხედავად არაერთი გამეორებისა ყოველთვის საინტერესო რჩება. მინდა რომ ტერაბანკის შიდა სამზარეულოსთან დაკავშირებით მოვიკითხო ამბები. თქვენი გადაწყობა როგორ მოხდა, რა სამუშაოები გაჩნდა ახალი დასამატებელი, რაზე გაჩნდა აქცენტი გასაკეთებელი და მომხმარებლის მხრიდან რაზე იყო უმეტესად მოთხოვნა და როგორ რეჟიმზე ხართ თავის მხრივ იმ რეალობაში, როცა სახლში დარჩენა იყო მთავარი გამოწვევაც ყოველდღიურობაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ჩვენ შიდა სამზარეულოს, ავხდი ფარდას და გეტყვით, რომ ჩვენ წინასწარ ქონდა გამომზადებული რამოდენიმე სცენარი, რის მიხედვითაც შემდეგ უნდა და გაგვეხორციელებინა ეს ღონისძიებები. სამწუხაროდ მოგვიწია მაინც ერთ-ერთი სცენარის გამოყენება და ეს სცენარი გულისხმობს იმას, რომ სათაო ოფისის თანამშრომლები გადავიყვანეთ დისტანციურ მუშაობაზე და ეს ეხება მხოლოდ სათაო ოფისის თანამშრომლებს, ფილიალები კვლავ ჩვეულ რეჟიმში, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სფეროდან მიღებული რეკომენდაციების და რეგულაციების სრული დაცვით აგრძელებენ მუშაობას. ხოლო სათაო ოფისის კუთხით ვერ ვიტყვი, რომ გაგვიჭირდა ამ ნაბიჯის გადათმა, იმიტომ რომ მანამდეც ჰქონდა ამის პრაქტიკა ბანკში და ეგრეთ წოდებული VPN არხის, დაცული არხის გამოყენებით თანამშრომლები უკავშირდებიან თავიანთი ადგილსამყოფელიდან ბანკის შიდა ქსელს, გადიან იქ ორმაგ ავტორიზაციას, შემდეგ საჭირო არის ცოდნა დამატებითი რაღაც პარამეტრების, შემდეგ კიდევ გადიან ერთ ავტორიზაციას და ხვდებიან ბანკის ჩვეულებრივ სისტემაში, როგორც თქვათ, მანამდე ფიზიკურად, როგორც რეალ დაცულ სისტემაში გრძელდება მუშაობა იმისთვის, რომ ვიდრე თქვათ მომხმარებელს შესაძლო რისკი დაუდგება შესაბამის დაშვებს, რომ თავად ბანკისგან არ მოხდეს რაღაც ინფორმაციის გაზიარება. პირველ რიგში კი მომხმარებლის უსაფრთხოებაც და მისი ცნობიერებაც მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ მომხმარებელმა დაიცვას თავისი ინფორმაცია, მაგრამ ბანკის შიგნით რა ინფორმაციაც გვაქვს და სადაც მუშავდება ეს ჩვენი მომხმარებლების პერსონალური ინფორმაცია, ის სივრცე იგივე დარჩა, ანუ არ გაზრდილა. ჩვენი თანამშრომლები იგივე სივრცეში აგრძელებენ მუშაობას, როგორც თქვათ, მანამდე ფიზიკურად სათაო ოფისში როცა იყვნენ, იგივე სივრცეში უწევთ ეხლაც მუშაობას. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ დისტანციურად შემოდიან. და შემდეგ ის უსაფრთხოების ზომები, განსაზღვრული წვდომები, უფლებები, რა თქმა უნდა, ანალოგიური დარჩა, რაც იყო აქამდე. მომხმარებლის მონაცემების გარდა თავად ბანკის ინფორმაციაც მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაში იყოს მაქსიმალურად დაცული. რეალურად 100%-იანი დაცვა მაინც როცა მომხმარებელი სხვადასხვა ვებგვერდს იყენებს, მაინც შეუძლებელია. აი ამ დროს სხვადასხვა ბანკს აქვს განსხვავებული პრაქტიკა ამ დაცულობის ინფორმაციის გაცვლის, მათი ინფორმირების და ასე შემდეგ. ერთ-ერთი აპრობირებული მეთოდი არის ეგრეთ წოდებული 3D დაცვა და დაზღვევა აპარატების, რომელსაც ჩვენ პრინციპში წლების განმავლობაში ბოლო პერიოდში გასაკუთრებით ხედავდით, რომ საჭიროება დაუდგა ყველას მისი გამოყენებისა. თქვენ შემთხვევაში რა სისტემა მოქმედებს, იმიტომ რომ გახშირებული არის კიბერთავდასხმები, რომელიც რეალურად ადამიანებს რესურსებს აკარგებენ. ჩვეულებრივ ქურდობის მსხვერპლები ხდებიან. რა თქმა უნდა და მით უმეტეს დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, როდესაც ყველა გადავიდა დისტანციური არხების გამოყენებაზე, ჩვენთანაც რა თქმა უნდა გაიზარდა დისტანციური არხების გამოყენების მაჩვენებელი. ეს ეხება როგორც ვთქვათ ინტერნეტ ბანკს, ასევე mobile banks, call centers და პირველი რისი ნიშნავს მინდა არის ის, რომ რა თქმა უნდა მომხმარებელს თავაზობ ჩვენ ახალ სერვისს 3D უსაფრთხოებას და ეს გულისხმობს შემდეგს, რომ უფასოდ ტერაბანკის მომხმარებლებს, რომლებსაც აქვთ ვიზა და მასტერკარდის ბარათები, უფასოდ გაუაქტიურდათ ეს 3D უსაფრთხოება. ავტომატურად, მათგან არაფერი რაღაც ჩართულობა არ იყო საჭირო, ავტომატურად გაუაქტიურდათ ეს 3D უსაფრთხოება და ეს მოიცავს შემდეგს, რომ როდესაც თქვენ ონლაინ გვერდზე ყიდულობთ რამე პროდუქტს ან სერვისს, როდესაც აკეთებთ ამ ტრანზაქციას, მიუთითებთ ბარათის მონაცემებს, ადრე ისე იყო, რომ ეს ბარათის მონაცემების მითითების შემდეგ უკვე სრულდებოდა ტრანზაქცია და გეჭებოდა თანხა. ჩვენ ამ ნაბიჯს დავამატეთ კიდე დამატებითი უსაფრთხოების ნაბიჯი,
როდესაც თქვენ უკვე მიუთითებთ ბარათის მონაცემებს, თქვენ მობილურ მოწყობილობაზე იმ ნომერზე, რაც დარეგისტრირებული არის ჩვენთან ბანკში, მოგდით SMS კოდი, ერთჯერადი კოდი, რომელიც თქვენ იმ ონლაინ გვერდზე გამოვა სპეციალური ფანჯარა და ამ სპეციალურ ფანჯარაში ამ SMS კოდს შეიყვანთ და დაადასტურებთ, რომ ამ ტრანზაქციას მართლაც თქვენ ასრულებთ და არა ვინმე სხვა არაავტორიზებული პირი. და შესაბამისად ესეც უკვე დამატებითი უსაფრთხოების ზვარი არის. ასევე ონლაინ და ინტერნეტ და მობაილ ბანკის კუთხით მოხმარებლებს რა თქმა უნდა ვთავაზობთ ავტორიზაციას, ორმაგ ავტორიზაციას. ეს ანალოგიურად შეიძლება იყოს SMS კოდის, როდესაც თქვა ინტერნეტ ბანკში შედიხართ, შეიყვანთ თქვენს მოხმარებლის სახელს და პაროლს, შემდეგ უკვე მოგივათ SMS კოდი, რომ აქაც დაადასტუროთ. რომელიც ყოველჯერზე შეიცვლება და ონლაინ გადახდის დროსაც ეს ერთჯერადი კოდი მიბმული არის ზუსტად იმ ტრანზაქციაზე და არა თქვა რაღაც დამატებით სხვა ტრანზაქციებზე. ანუ ზუსტად იმ ერთ ტრანზაქციას ეკუთვნის და შემდეგ ტრანზაქციისთვის საჭირო იქნება ასევე რომ დამატებით კიდე ერთჯერადი კოდი მიიღოთ. Mobile Banks რაც შეეხება ტექნოლოგიების განვითარება მოგვცა იმის საშუალება რომ უკვე მობილურში ქონდეს თქვა თითის ანაბეჭდი, თვალის გუგის ანაბეჭდი, Face ID და ამის გამოყენებასაც თავაზობთ ჩვენ მოხმარებლებს და ასევე შეუძლიათ თქვა DigiPass-ის დახმარებითაც როგორც ტრანზაქციების დადასტურება, ასევე ონლაინ ვერიფიკაციის გავლა. რეალურად თუ კი მონაცემების შემთხვევით და სადმე დაგვრჩა, ასე ვთქვათ, ანუ ამ ბარათი დაგვრჩა, ანუ საიდან რაღაციდან მოხდა მასე წტომა, არის დამატებითი უსაფრთხოების ნაბიჯები დარჩენილი იმისათვის, რომ ვერ განახორციელონ ოპერაციები. რამე აქტიური არის მომხმარებელი ამ შეთავაზებების გამოყენებით, ნუ გარდა იმისა, როდესაც ავტომატურ რეჟიმში ჩაერთოთ მათ სამი და ჩვენ ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ გავააქტიუროთ ამ კუთხით, იმიტომ რომ ყოველთვის ვაგზავნით მათთან ცნობიერების სასამაღლებელ შეტყობინებებს, როგორც ინტერნეტ ბანკში, ასევე SMS-ის სახით, რომ პირველი უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, საზღვარი გადის მაინც მოხმარებლის ცნობიერებაზე. თუ ჩვენ გავსდით მოხმარებლის ცნობიერებას, ბევრად უფრო დაცული იქნება თვითონ მოხმარებელიც და ბანკიც, ხო? მაგრამ მეორე არის ის, როდესაც მომხმარებელი რაღაცას ყიდულობს და თან ეს შეთავაზება მას მისდის, ხშირად რთულია ხოლმე რომ დააკვირდე დეტალურად მაინც სადრას ყიდულობდა სად შეყავს მონაცემები, რომელიც შენი პირად მონაცემებს გთხოვს. აი აქ რა შეგვიძლია მომხმარებელს უთხრათ, როგორ შეიძლება რომ მარტივი შემოწმება გააკეთონ იმის, რომ ძალიან ცნობილი ფაქტი იყო, როცა საპენსიო სააგენტოს ალტერნატიული ვებგვერდით შეიქმნა ფაქტობრივად კოპირება და ადამიანების მონაცემების მოპარვა ხდებოდა და არაფერი კავშირი მას არ ჰქონდა სახელმწიფო სტრუქტურასთან. ბევრი ბანკის ალტერნატიული გვერდიც იყო წარმოდგენილი. აი აქ რა შეიძლება რომ მომხმარებელმა მთავარ შესამოწმებელ კრიტერიუმად გამოიყენოს, რომ არ გახდეს მსხვერპლი კიბერდანაშაულის. კი ბატონო, ძალიან საინტერესო კითხვა არის და აქტუალური და სამწუხაროდ მართლაც ესე არის, რომ ძალიან გახშირდა, კი მსოფლიოს მასშტაბით არის ის ტენდენცია, რომ მსგავს კიბერშეტევებს ძალიან აქტიურად იყენებენ და სამწუხაროდ საქართველოს რეალობაშიც გადმოვიდა ეს ყველაფერი რამოდენიმე წლის წინ. რაც უფრო განვითარება ხდება, მით უფრო სამიზნე გავრცელდა საქართველოში და სამიზნე აუდიტორიაც, კიბერდანაშაუების სამიზნე აუდიტორიაც გაიზარდა და შესაბამისად ის პოტენციური სარგებელი, რაც კიბერდანაშაუებს შეიძლება ნახოს ამ კიბერსივრცეში. ყველაზე მარტივი რჩევები ეხლა რაც შემიძლია მცირე დროის მონაკვეთში ურჩიოთ ჩვენს ტელემაყურებლებს არის, ნუ პირველი არის, რომ როდესაც ვებ გვერდზე გადადიან მისამართის ველის წინ არის პატარა ბოქლომი, ხო? ეს ბოქლომი შეიძლება იყოს გამწვანებული, ჩაკეტილი, ან ეწეროს HTTPS და შემდეგ მოდიოდეს საიტის მისამართი, მაგალითად e-banking-G. ამ შემთხვევაში ეს ბოქლომი ნიშნავს იმას, რომ მოხმარებელსა და ამ საიტის ადმინისტრატორს შორის კავშირი არის დაცული. ან თქვენ რასაც გადასცემთ, რა ინფორმაციასაც გადასცემთ, ეს იშიფრება და სხვებისთვის შეუძლებელი არის ამ ინფორმაციის წაკითხვა. თუ ეს ბოქლომი ჩაკეტილი არ არის, ან გაწითლებული არის, ან უბრალოდ HTTP აწერია, ეს ნიშნავს, რომ კომუნიკაცია თქვენსა და საიტს შორის დაუცველი არის და შესაძლებელი შეიძლება იმ რისკებს, რომ შეიძლება მიმოწერა ამის მონაცემები წაკითხული იყოს. ასევე პირველი და ყველაზე მარტივი რჩევა, რაც შემიძლია გამოვიყენო თქვენი ეთერი და მომხმარებლებს ურჩიო, არის, რომ გამოიყენონ
ადვილად დასამახსოვრებელი, მაგრამ რთულად გამოსაცნობი პაროლები. ეს ცოტა რაღაც ისე რთულად, მაგრამ მარტივ მაგალითს მოგიყვანთ. მაგალითად რო ავიღოთ რაღაც ყველასთვის ნაცნობი ფრაზა, იყო არაბეთს როსტევან, ხო? ყველა ვიცით, ყველას დაგვამახსოვრდება ეს ფრაზა. ეს იყო არაბეთს როსტევან, შეგვიძლია შევცვალოთ ლათინური ასოებით, ხო? იყო არაბეთს როსტევან, გადავიღოთ ლათინური ასოებით. შემდეგ ეს ასოები შეგვიძლია შევცვალოთ რაღაც სპეციალური სიმბოლოებით, მაგალითად ის მაგირად გამოვიყენოთ ერთიანი ძახილის ნიშანი, ან სხვადასხვა სპეციალური სიმბოლოები ჩავსვათ ამაში, რაც უფრო გაურთულებს კიბერდამნაშავეს ამ პაროლის გამოცნობის შანსს. ასევე ბანკიდან გამომდინარე ურჩევდი, რომ აუცილებლად ტრანზაქციებზე SMS-ი უნდა კონდეს ჩართული, როდესაც ხდება თქვა არასანქცირებული ტრანზაქცია, რომ მაშინვე გაიგოს მომხმარებელმა და განახორციელოს შემდეგი ქმედებები. თავაზობთ მომხმარებლებს ასევე ბარათის დაზღვევას. ძალიან მარტივი პროცესი არის, შეუძლიათ ჩვენი ინტერნეტ ბანკის გამოყენებით, მაქსიმუმ 20 წამში გააქტიურონ ბარათის დაზღვევა, რაც დაიცვავს თქვათ იმ რისკებიდან, როდესაც თქვენ ახსენეთ, თქვათ ბარათით არ ჩასადმე ან იმ საიტზე, სადაც მანამდე მითითებული ჰქონდა ბარათის მონაცემები, მოხდა ამ საიტის მონაცემთა გაჟონვა. ამ შემთხვევაში უკვე ბარათის დაზღვევა თუ აქვს მომხმარებელს გააქტიურებული, ესეთ არასანქცირებულ ტრანზაქციებზე მეორე უკვე ბანკი აუნაწილებს ამ თანხას. დანაკარგავს. რამდენად აქტიურად იყენებენ ამ დაზღვევის ბარათსაც ბანკის მომხმარებელი და რამდენად აქვს მომხმარებელს ზოგადად გათავისებული, რომ ასეთი რისკების წინაშე შეიძლება დადგეს. თუ იყო თვიანობა ბოლო პერიოდში ვახსენე, რომ გააქტიურდა ძალიან ყველას მხრიდან მოთხოვნა ონლაინ ტრანზაქციების, იმიტომ რომ ყველანი ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ყოფილიყავით სახლში და სხვანაირად შეგვექმნა კომფორტი და საჭიროებებზე მიგვეღო პასუხი. მომხმარებელი რამდენად მოყვება, როცა ბანკი ამდენ რესურსს ხარჯავს რეალურად ამდენ ძალისხმევას, რომ არ იყოს ინფორმაცია გაჟონილი. სამწუხაროდ მომართვიანობა არასანქცირებულ ტრანზაქციებზე გაზრდილი არის ჩვენთან, როგორც ვახსენე, საქართველოში შესაბამისად ჩვენი ბანკიც მიყვება ამ ტრენდს და დაზღვევასაც შეეხება, ასევე ვცდილობთ, როგორც ვთქვათ, ცნობიერების ამაღლების კუთხით მივაწოდოთ ეს ინფორმაციაც, რომ მათ შეუძლიათ ესეთი რისკები დაასრულონ ამ მარტივი პროცესით, რომელიც არ ჯდება რაღაც კოლოსალური თანხები და შეუძლიათ მარტივად თავისი ბარათი და თავისი სიმშვიდე დაასრულონ ჩვენი სერვისით. იმედი უფრო მეტისთვის იქნება ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია ჩვენი საუბრის შემდეგ, მით უმეტეს რომ რეალურად თანამედროვეობაში, როდესაც კიდევ უფრო აქტიურდება ონლაინ ყიდვა-გაყიდვის სერვისების თუ ნივთების მიღების, თქვათ, სურვილი და შესაძლებლობა, ასეთი დაცვა ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ დავიცვათ ჩვენი ქონება. მადლობა სანდრო მეზურნიშვილს, ტერაბანკის ინფორმაციული უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი იყო საქმიანი დილას ეთერში უსაფრთხოების ოფიცერი ბოდიში. ამერიკის როლი საქართველოს და ზოგადად სოფლიოს განვითარებაზე ეს თემა იქნება, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ოღონდ არა ჩვენ, არამედ BMG Drive-ის ფორმატში პანდემიის ეფექტი და თამბაქოს ინდუსტრიის მიღწევები ვაქცინაზე, მუშაობის პროცესში, ასევე ბიზნესის განწყობები და კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის კამპანიები, რომელსაც BAT ახორციელებს. BMG Drive-ის რუბრიკაში ბექა ბაციკაძემ Volvo XC90-ით British American Tobacco-ს კორპორატიულ და იურიდიულ დირექტორს კავკასიაში ზვიად სხვითაირძეს უმასპინძლა საუბარი ცხადია, ძალიან საინტერესო და დინამიური შედგა. ვაგრძელებთ BMG Drive-ის რუბრიკას Volvo-სთან პარტნიორობით და მეგობრობით. XC90-ით აი ამ შვენიერი სუპერკარით მივაკითხავთ დღეს BAT-ის British American Tobacco-ს კორპორატიულ და იურიდიულ დირექტორს კავკასიაში ზვიად სხვითარიძეს, მასთან საინტერესო ინტერვიუს მოლოდინში ვართ, ასე რომ გველოდება ზვიადი და დავიძრათ მის კიდევ. როგორ ახალ ბექა? მოგესალმები. მართლა ყავა? მადლობთ. Starbucks-ი არ არის, მაგრამ Lamborghini-ია. ყავა ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე კარგი გამოგონება. კი ბატონო. ადამიანის ნებისმიერ. ზვიად როგორ ხარ პირველ რიგში? მადლობა, კარგად. თავათაც ხომ კარგად? კარგად. შვენივრად BMG Drive-ის რუბრიკა განვაახლეთ და
ესე ვიხალისებთ სამუშაო პროცესს Volvo-სთან ერთად. შესანიშნავი. პირველ რიგში, ზოგადად ტრადიციულად ასე ვიწყებთ ხოლმე ჩვენ სტუმრებთან საუბარს Volvo-ს შესახებ. აი, როგორც Volvo გესმის ან ხედავ მის შესანიშნავ ლოგოს რა ასოციაცია მოგდის პირველად. კი ბატონო, Volvo ეს უსაფრთხოება, ზოგადად მანქანები ძალიან მიყვარს. არ დაგიმალავდა, Volvo არ არის, ვთქვათ, იმ საუკეთესო სამეულო ხუთეულში, ძირითადად ვთქვათ, ამერიკული მანქანები, ამერიკული გამოცდილების და ცხოვრობდი იქ რამოდენიმე წელი იქ სწავლობდი მასკის პროგრამა იყო ესეთი ადრე და მაგრამ Volvo-ს რაც შეეხება, პირველი რაც მომდის, რა თქმა უნდა, თავში ეს მათი, ვთქვათ, ძველი ბრენდინგიდან გამომდინარე, ეს არის უსაფრთხოება. თუმცა საინტერესო ისტორია აქვს ზოგადად Volvo-ს დაწყებული, ვთქვათ, იგივე შვედური გამოცდილებიდან გაგრძელებული ამერიკული გამოცდილებით, იმიტომ რომ Ford-ი ფლობდა რამოდენიმე წელი, 2-3 წელი Ford-ის მფლობელობაში იყო და შესაბამისად აისახია სხვა შორის ძრავი რაც უდგას ის Ford-ის ძრავები არის 2.0 კუბატორით, მაგრამ ტექნოლოგიურად ვთქვათ გაუმჯობესებული. ზოგადად რა თქმა უნდა კარგი მანქანა არის ევროპული უსაფრთხოების და ვთქვათ საუკეთესო. სხვათა შორის აი მოდელი X90, რომელიც ჩვენ ვართ ახლა 2018 წლის შემდეგ სტატისტიკურად არც ერთი ლეტალური შემთხვევა არ ყოფილა ავტოკატასტროფის დროს, ანუ არავინ არ გარდაცვლილა და ეს უსაფრთხოების სტანდარტები ყოველთვის უმაღლეს დონეზე ჰქონდა. სხვათა შორის იყო პერიოდი, როცა Ford-ი ფლობდა და ეს სისტემებიც ასე ვთქვათ ამერიკული იყო, მაგრამ დღეს სრულად სკანდინაველი გახდა ისე Volvo, ანუ როდესაც ჩინურმა კონცერნმა იყიდა და დღეს უკვე Ford-თან პრინციპში არც ამძრავი სისტემა და ასე შემდეგ აღარ აქვს კავშირი. ანუ დაუბრუნდა ძველ სკანდინავიურ შვედურ წარმოებებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩინელია. ხო, მიუხედავად ამ ჩინურ კორპორაციამ სრული ასე ვთქვათ უფლებები გადასცა შვედურ მხარეს, რომ ეს რაღაც Volvo-ს იდენტობა არ დაეკარგათ. წეგან ახსენე, რომ იქ საუდი ამერიკაში ცხოვრობდი, რა გამოცდილება იყო ამერიკული შენთვის, რომელიც შემდეგ უკვე დაგეხმარა კარიერის გაგრძელებაში. ამერიკა ზოგადად დაკავშირებული არის პროგრესთან და ნებისმიერი პროგრესი არის ძალიან კარგი და პოზიტიური, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ეხლა განსაკუთრებით ამ ჩვენს რეგიონში ამერიკა ძალიან სერიოზულად არის წარმოდგენილი თავისი კომპანიებით და განსაკუთრებით საქართველოში წარმოდგენილი და ძლიერი არის თავისი გავლენებით, ხო? თუნდაც სხვადასხვა პროცესებზე, მათ შორის როგორც ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ პროცესებზე ზეგავლენით, მაგრამ მთელი არსი, რა თქმა უნდა, ამ ვთქვათ, ძლიერი ქვეყნის არის ის, რომ პროგრესი იგრძნობა, ანუ იგივე განათლების კუთხით. თავისთავად თუნდაც მაგალითად რადღირს ის პროგრამა და პროგრამები, რაც ამერიკის შეერთებული შტატებს აქვს საქართველოში, ეს მასკის პროგრამა აღგრძელდება, Fulbright-ის სხვა ტიპის და სხვა პროგრამებიც დაწყებული Flexi Gradi, ანუ ერთ წელი მიდიხარ სკოლაში, არის ვთქვათ high school-ში მიდიხარ იქ და ოჯახში ცხოვრობ და კულტურას ვთქვათ ეცნობი და მნიშვნელოვანი ეს არის ინვესტიცია, ეს არის როგორც ფულადი, ასევე პირდაპირ ინვესტიცია. ზუსტად, მოდი BAT-ზე ვილაპარაკოთ, მისი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის კამპანიები, რომელიც არ არის ცოტა, არის ბევრი, არის პასუხისმგებლიანი. ამ შემთხვევაში თან ისეთი პერიოდი დაგვემთხვა, ხო? გლობალური პანდემია, ძალიან მძიმე პერიოდია, ასეთი კრიზისი. მე მგონია რომ არ ყოფილა. კი ბატონო, ანუ BAT British American Tobacco globალური კომპანიაა, CDD-ით სოფლიოში ყველაზე დიდი არის თამბაქოს კომპანიებს შორის, მაგრამ დღეს რა თქმა უნდა ჩვენ არ ვისაუბრებთ და არანაირი ვთქვათ სურვილი ამ ეტაპზე არ გაგვაჩნია ჩვენ პროდუქტებზე ვისაუბრებთ. ერთად ყურადღება მინდა გავამახვილა ამ ჩვენს ვთქვათ კორპორატიულ პასუხისმგებლობაზე და გლობალურ სტანდარტებზე და დღესდღეობით თუ მაგალითად 2017 წლამდე BAT ბრიტანული კომპანიად მიიჩნეოდა, დღეს უკვე 2017 წლის მერე მათ შემდეგ რაც ამერიკაში შევიძინეთ RJ Reynolds-ი, გავხდით ვთქვათ აბსოლუტურად ვთქვათ ბრიტანულ-ამერიკული გლობალური, იმიტომ რომ ჩვენ 180 ქვეყანაში ვართ და მთელ რიგ პროექტებს ვახორციელებთ, მათ შორის არამარტო საქართველოში, არამედ ყველა ქვეყანაში და სამწუხარო რეალობა არის ეს COVID-ის თემა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ერთი
მიწის მხრივ ეს არის შეუცნობადი და ბოლომდე კი არა და ნახევარად შესწავლილი თუ შეიძლება ასე ითქვას ამ ეტაპზე ვირუსი, რომელიც რომელსაც და ყველაზე სწრაფად გავრცელებადი, რაც აბსოლუტური ასე ვთქვათ მოულოდნელობის შედეგები ჯერ არ არის ხო დათვლილი. შედეგები სამწუხაროდ არ არის. ეკონომიკურს გულისხმობ პირველ რიგში. ეკონომიკური მეორე ძალიან ცული მდგომარეობა არის. ყველა ასე ვთქვათ ბანკი, საერთაშორისო ბანკი სამწუხაროდ წინასწარმეტყველებს დიდ კრიზისს. აი ამის ფონზე რა თქმა უნდა ჩვენ ვცდილობთ რომ კორპორატიული პასუხისმგებლობა გქონდეს მაღალი და დაწყებული ფარებით, საიდენტიფიკაციო საშუალებებით, essential workers, ვისაც ეძახიან თქვა ექიმები, იქ პირების უსაფრთხოება, უშუალება, თქვა პოლიცია და შემდეგ ის ხალხი, ვინც პირველი ხვდებოდა აი ამ ვირუსთან, ვინც გადიოდა და დღესაც რა თქმა უნდა არის როგორც იცით კომენდანტის, ანუ ეს კარფიუ 9 საათის მერე ისევ არის და აი ამ ხალხისთვის ჩვენ შევიძინეთ არამარტო საქართველოს შემდგ ყველგან და ნუ იყო მთელი რიგ შემთხვევებში სხვა ქარხნების ვთქვათ გადაიარაღება იმისთვის რომ აი სადიზინფექციო საშუალებები წარმოებინათ კი ფარები და სპეციალური ნიღბები რომელიც მნიშვნელოვანი არის და ნუ ეს გლობალურად მოხდა აბსოლუტურად ყველა ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსთან დაკავშირებით კიდევ ერთი გაგრძელება თემისა ეს არის ვაქცინის საკითხი რომელზეც მათ შორის ტაბაკოს ინდუსტრია მუშაობს არის გარკვეული პროგრესი როგორც ვიცით რა ხდება ვაქცინაზე იმდენი ინფორმაციას ვიღებთ ზოგს დამაიმედებელს ზოგს პირიქით არა დამაიმედებელს რომ საინტერესოა ინდუსტრია აქ მიმართულებით რა აზრები აქვს ვაქცინასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ჩართულები ვართ და ყველაზე ძლიერი კომპანია ვართ ამ კუთხით თქვა იგივე თამბაქოს ინდუსტრიას თუ ავიღებთ იმიტომ რომ ჩვენ გამოცდილება ამ კუთხით გვაქვს შექმნილი არის ებოლას წინააღმდეგ ბრძოლის პრეპარატი ჯერ ებოლას დროს 2014 წელს იყო ეს შექმნილი ზიმაპი რომელიც BAT-ის ფარგლებში იქნა შექმნილი კენტუკის ლაბორატორიის მიერ ანუ ამერიკაში არის მაღალ ტექნოლოგიური ბიოლოგიური ლაბორატორია, რომელიც მუშაობს თამბაქოზე და თამბაქოზე როგორც ვთქვათ სპეციალურ სცენარეზე, რომელიც შეიძლება იყოს სასარგებლო. და ეს ლაბორატორია თამბაქოს ინდუსტრიისგან ჩვენგან დამოუკიდებლად არსებობდა ჯერ კიდევ 2007 და 8 წლიდან მოყოლებული. ზოგადად ამ ლაბორატორიაში რაც მოხდა, იყო მართლა გასაცვიფრებელი, იმიტომ რომ შემდეგი რამ გააკეთეს, ანუ აიღეს ეს COVID-19-ის გენომი თლიანად მისი გენმოფიცირება მოახდინეს მისი ნაწილის, ანუ ახლიდან ააწყვეს თუ შეიძლება ასე ითქვას. შემდგომ ეს ახლიდან აწყობილი გენომი შეუშვეს თამბაქოს ფოტოლში, ანუ თავის თქვენით რომ არსებობს თამბაქო, რომელიც არის ვთქვათ მოსაწევი, მაგრამ არსებობს თამბაქო, რომელიც არის სამეცნიერო მიზნებისთვის და ვთქვათ ავსტრალიური ჯიში არის ესეთი, რომელიც გამოყენებული იქნა მიზნებისთვის. და შემდგომ უკვე გაჯანსაღებული აი ამ თამბაქოს ღერში შესული ასე ვთქვათ ეს გენმოდიფიცირებული ვირუსი გაჯანსაღდა, მივიღეთ ანტიგენი და ამ ანტიგენის მეშვეობით უკვე მერე მოხდა ცდების ჩატარება სხვადასხვა ცხოველებზე და ნუ ამ ანტიგენმა წარმოშვა ანტისხეულები რომელსაც კი ცხოველებზე ცდები უკვე გავიარეთ და ეხლა უკვე ფაქტიურად პირველ ეტაპზე ვართ უკვე ადამიანებზე ანუ კლინიკური ცდებისებზე დღე-დღეზე ველოდებით უკვე FDA-სგან ამერიკის ასე ვთქვათ სააგენტოსგან ნებართვას. ის კითხვა მიყვარს ამ ბოლო დროს არის ხოლმე კითხვა როგორც ასე რომ იწყებენ კითხვას რომ ეპიდემიოლოგი არც ერთი არ ვართ მაგრამ მოდი შევაფასოთ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა და რა იქნება შემდგომ მაგრამ მე მინდა რომ ბიზნეს განწყობებზე კითხვა ახლა ამ პერიოდში როგორია ბიზნეს განწყობები გლობალურად ძალიან ძიმე პერიოდი გამოიარეს მართული საფონდო ბირჟები ხნა ავტოიფასზე რო არაფერი ვთქვათ მაგრამ დღეს როგორი განწყობებია ბიზნესში გლობალურად ლოკალურად BAT ასე ვთქვათ დიდი კომპანია უამრავ ქვეყანაში და თქვენ საშუალება გაქვთ რომ ალბათ ანალიზი გაუკეთოთ ხო ყველა ინფორმაციას სამწუხაროდ რა თქმა უნდა გამამხნევებელი და ოპტიმისტური ინფორმაცია არ გვაქვს, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა ქვეყანაში სიტუაცია უმეტეს ქვეყნებში რა თქმა უნდა სიტუაცია არის კრიზისული და ეს კრიზისი რა თქმა უნდა გამოწვეული არის აი ამ ვთქვათ ეკონომიკური სტაგნაციით და ნუ ზოგადად იმ სიტუაციით რაც გვაქვს ახლა. ხო პირველი რომ მთელი რიგი ქვეყნებში სადაც
სადაც ტურიზმი ძალიან დიდ როლს ასრულებდა და 30 და მეტი პროცენტი იყო ეკონომიკის, რა თქმა უნდა, ცალსახად პირდაპირ დაარტყავს და ეს შედეგები სამწუხაროდ ეხლა იმდენად არ ჩანს, რამდენიც გამოჩნდება წლის ბოლოს. ჩავარდნილი სეზონია. დიახ, აი მაგალითად იგივე ჩვენთან ხო 95-97%-ით არის შემცირებული ტურიზმი, ნუ სადღაც ყავს ტურისტებში, სამისად საქართველოსთვის ეს არ იქნება ადვილი აი ამის ამოქაჩვა დაცვა და აი ამიტომ და არა მარტო თქვათ ეს ნაწილი ხო არის იქ ფინანსური ნაწილი, ამ შემთხვევაში საუბარი არის საბანკო სექტორზე და საუბარი არის მთელ რიგ თქვათ სხვა ბიზნესებზე, რომლებიც პირდაპირ და არაპირდაპირ უკავშირდებიან ამ მთლიანად ამ ჯაჭვის ნაწილი, ეკონომიკის ჯაჭვის ნაწილს წარმოადგენენ. ჩვენ უნდა ვიყოთ სწრაფები, რა თქმა უნდა ფრთხილები, რა თქმა უნდა თქვათ ეს რეკომენდაციები უნდა დავიცვათ, მაგრამ უფრო სწრაფები უნდა ვიყოთ ვიდრე ვართ, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მოდენების საშუალება სამწუხაროდ არ გვაქვს, ბევრი რამ გვაქვს ინფრასტრუქტურის და სერვისების ეს ვთქვათ კუთხით, რაც სხვა ქვეყნებს არ გააჩნია და სიტუაციურად ამ კუთხით და მნიშვნელოვანია ასევე რა თქმა უნდა ჩინეთის ბაზარი განსაკუთრებით ეხლა, როდესაც საუბარი არის მთელი რიგი ბიზნესების გასვლაზე ჩინეთიდან და ზუსტად აი ამ აბრეშუმის გზის ეს ნაწილი უნდა გამოვიყენოთ. განსაზღვრელი არის ბიზნეს გარემოს ღიაობა, მისი გამჭვირვალეობა, სასამართლო სისტემა და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის დამოკიდებულება. ანუ რა თქმა უნდა საქართველოს ბიზნესის დაწყება ადვილია, მაგრამ ზუსტად აი როდესაც მივდივართ ვთქვათ აი ამ საინვესტიციო შესწავლაზე, მივდივართ იქამდე რომ კი დავიწყე კარგია, მაგრამ როგორ მიმდინარეობს, როგორი განგრძობადობა და რამდენად სამართლებრივი საკითხები რა გაკოტრების კანონი რომელიც აბსოლუტურად კი ბატონო. დიახ. ამიტომ ეს კომპლექსი ჩვენ უნდა რამდენად მოვაწესრიგოთ და დავალაგოთ. სხვა შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა რთული იქნება და პლუს რა თქმა უნდა ყველა კონტაქტი უნდა გამოვიყენოთ და დობა უნდა ავამაღლოთ. აი რო დავიწყე ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებით, ხო? ეხლა ის დახმარებები, რასაც ჩვენ ვიღებთ, ხო? ამ შემთხვევაში ფინანსური ინსტიტუტები, რომელიც ჩვენ დახმარებას გვაძლევენ, ყველა არის ამერიკული. ანუ ამერიკის ინვესტიცია არის აბსოლუტური უმრავლესობის შემთხვევაში გადამწყვეტი ყველა იმ კონკრეტული წყაროდან, საიდანაც ვიღებთ. რა თქმა უნდა, ევროგაერთიანება მნიშვნელოვანია, მაგრამ ის 3 მილიარდი, რაზეც იყო საუბარი, იქ აზიის განვითარების ბანკი იქნება, IMF-ი იქნება, EBRD იქნება, ყველა მსოფლიო ბანკი. ამ შემთხვევაში ის არის ამერიკული ინვესტიციები, უმრეტესწილად დიდი სტეიქჰოლდერი, ანუ ამ შემთხვევაში დიდი წილის მფლობელი არის ამერიკა. ამიტომ ამერიკასთან ურთიერთობის დაალაგება და გაძლიერება არის ამ შემთხვევაში ცალსახად მნიშვნელოვანი, როგორც პოლიტიკურ, ასევე რა თქმა უნდა ეკონომიკურ სეგმენტთან, მაგრამ ერთმანეთთან არის გადაჯაჭვული. ზვიად, დიდი მადლობა BMG Drive-ის რუბრიკის ტომაი რო ვიყავი. მადლობა თქვენ. ყოველთვის საინტერესოა ჩვენთან საუბარი, VAT-ის წარმატებები გლობალურად, ლოკალურად. კიდევ შევხვდებით ერთმანეთს უამრავი თემა, რომელიც BMG-ს აინტერესებს მაგ მიმართულებით და ბიზნეს მიმართულებით შენს პროაქტიული ხარ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მოკლედ მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. და მადლობა Volvo-ს, რომ უსაფრთხოდ გატარა პირველ რიგში კომფორტულად. გამოვისეირნეთ ცოტა ქალაქ გარეთაც. BMG Drive-ის რუბრიკა ერთი კვირით გემშვიდობება, ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს. ისევ საქმე ინდილის ეთერში, შემდეგ BMG-ის პლატფორმებზე. ვარა, გაიხავა. გაიხავა სხვა. პოკერის გრანდიოზული ტურნირი BetLive-ზე ითამაშე ქეშმაგიდებზე, გამოიმუშავე რეიკი და მიიღე 50,000 ლარიანი ტურნირის ბილეთი საჩუქრად. BetLive გაერთე შენს გემოზე. გაიაქტიურე სილქნეტის ინტერნეტი და ტელევიზია და საჩუქრად მიიღე 2 თვის სააბონენტო გადასახადი. უმაღლესი ხარისხი, გასართობი არხების უნიკალური სელექცია, უმარტივესი ნავიგაცია და ყველაზე მრავალფეროვანი პაკეტები ნებისმიერი გემოვნების მაყურებლისთვის. და კიდევ ჯეოსელის 4 სიმბარათის საჩუქრად ულიმიტო სასაუბრო დროით. გადმოერთე სილქნეტზე და მიიღე ერთ შეთავაზებაში სრულყოფილი ინტერნეტ და ტელემომსახურება და ისაუბრე შენს ოთხეულთან ულიმიტოდ. დარჩი სახლში და ისარგებლე სპარის ონლაინ მაღაზიით. შეუკვეთე სასურველი პროდუქტი ვებგვერდზე spar.online.g ან გადმოწერე აპლიკაცია Spar Georgia და თქვენს მიერ არჩეულ პროდუქტს კურიერი ადგილზე მოგაწვდით.
გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. გსურთ საუკეთესო ვიდეო რეკლამის შექმნა თქვენი ბრენდის წარმოსაჩენად ან საინტერესო იდეის განსახორციელებლად. სარეკლამო რგოლისთვის, სატელევიზიო ან რადიო რეკლამისთვის ხმის ჩაწერა გჭირდებათ? ალაზანა პროდაქშენის გუნდი განსხვავებული ხედვით და გამოცდილებით გთავაზობთ ხარისხიანი და თანამედროვე რეკლამის შექმნას. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ვინ თქვა რომ მოქნილობა საზღვრები აქვს? Always-ის ყოველდღიური საფენები სისუფთავე და დაცვა. Always-ის დადასტურებული დაცვა. ისეთი მოქნილი და დრეკადი რომ ვერაფერს იგრძნობ გარდა სისუფთავისა. Always-ი სისუფთავე და დაცვა. ნომერ პირველი ოქროს ბრენდი საქართველოში. ტელეკვირა. ულიმიტო მობილური ინტერნეტი მაგთისგან 5 ლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით My Magti ან კოდით PIPKI 157 დიეზი OK. დაისვენი აჭარა გლემპინგში და შეიგრძენი ადგილობრივი მრავალფეროვნება. დაჯავშნე კოტეჯი წინასწარ და ისარგებლე დიდი ფასდაკლებით. აჭარა გლემპინგი. დაუვიწყარი მოგონებებისთვის. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. ქაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. აზიის განვითარების ბანკის მმართველთა საბჭოს 53 ყოველწლიური შეხვედრა დღეს დაანონსებული და ესეც ვირტუალურ ფორმატში შედგება. ADB-ის ყოველწლიური შეხვედრის მიზანი ბანკის მმართველთა საბჭოს ინფორმირება ადმინისტრაციული, ფინანსური და ოპერაციული მიმართულებების შესახებ არის. გეგმაში ოფიციალური მასპინძელი წელს კორეა და პანდემიის გამო მისი ჩატარება 2 ეტაპად მოხდება. მთავრობის ხდომაზე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მიერ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ფორმატში მომზადებული ტექნიკური რეგლამენტი მიიღეს. გუშინ მთავრობის ხდომაზე ამერიკული ინვესტიციით გურიაში ბახვი ჰესის მცირე ელექტროსადგურის მშენებლობის პროექტი განიხილეს და მოიწონეს. ჰესი, რომელიც 12 მეგავატი დადგმული სიმძლავრის იქნება საინვესტიციო ფონდის Cerberus Capital Management-თან აფiliირებული კომპანიის Cerberus Frontieris მიერ აშენდება. ადგილობრივი წარმოების შაქარი დახლებზე შესაძლოა მაისის ბოლოსთვის გამოჩნდეს. აგარის შაქარი წარმოებას რამდენიმე დღეში დაიწყებს და როგორც კომპანიის დირექტორი ნალხან ალიზადე ამბობს, წარმოების დაწყებიდან 2-3 დღეში პროდუქცია უკვე სავაჭრო ქსელებში იქნება. მთავრობის გადაწყვეტილებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტში შეიქმნება გომის მთის დასახლება, რომელსაც დაბის სტატუსი მიენიჭება. 25 მაისიდან მართვის უფლების მისაღები თეორიული გამოცდების ჩაბარების სერვისი იმ პირებისათვის აღდგება, რომელთაც ელექტრონული ჯავშანი განახორციელეს, თუმცა ვერ ისარგებლეს. აღმოსავლეთ ევროპასა და კავკასიაში EBRD-ის მთავარმა ეკონომისტმა დიმიტარ ბოგომა BMG-სთან საუბარში თქვა, რომ ბანკის პროგნოზით COVID-19 პანდემიის მიერ გამოწვეული კრიზისი იქნება მძიმე, თუმცა ხანმოკლე. მისივე განცხადებით, მათ მიერ მომზადებული ბაზისური სცენარით, რომელთაც 2020 წელს 5.5%-იანი რეცესია გათვალისწინებული, საქართველოში ლოკდაუნის პერიოდი 3-4 თვის მანძილზეა პროგნოზირებული. EBRD-ის შეფასებით, მომდევნო წლიდან ბევრ ქვეყანაში რეცესიას ეკონომიკური ზრდა ჩაანაცვლებს. ამგვარი
პროგნოზი საქართველოს შემთხვევაში, რომლისთვისაც EBRD 2021 წელს 5.9%-იან ეკონომიკურ ზრდას მოელის. რეგიონის ქვეყნებს შორის კი 2020 წლისათვის EBRD ყველაზე მკვეთრ რეცესიას სწორედ საქართველოში პროგნოზირებს. ქვეყნების ჩამონათვალი და შეფასებები ასეთია: სომხეთის შემთხვევაში -3.9%, აზერბაიჯანის შემთხვევაში -3%, -4.9%-იანი კლება იქნებათ უკრაინას და რუსეთს. მიმდინარე წლის 21 მაისს საქართველოსა და აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკს შორის ხელი მოეწერა სასესხო შეთანხმებას COVID-19-ის წინააღმდეგ სწრაფი რეაგირების პროექტზე. აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის მიერ გამოყოფილი ფინანსური რესურსი ნაწილია მსოფლიო ბანკთან 1 მაისს გაფორმებული COVID-19-ის წინააღმდეგ სწრაფი რეაგირების პროექტის სასესხო შეთანხმებისა, რომელთაც მსოფლიო ბანკმა საქართველოს 80 მილიონი დოლარი გამოუყო. საბიუჯეტო მხარდაჭერის მოცულობა კი 91.340.000 ევროს შეადგენს და მისი მიზანი არის საქართველოში COVID-19-ის პანდემიით გამოწვეული საფრთხეების თავიდან აცილება, გამოვლენა, მასზე რეაგირება და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული სისტემის გაძლიერება. გამოყოფილი ფინანსური რესურსი კი მიიმართება ქვეყნის ჯანდაცვის სექტორის მხარდაჭერისკენ და მოხმარდება საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრების ეპიდემიოლოგიური შესაძლებლობების გაძლიერებას. ზოგადი ტესტირების შესაძლებლობის გაზრდას, კრიტიკული სამედიცინო საშუალებების და აღჭურვილობის ხელმისაწვდომობის გაფართოებას, ასევე COVID-19-ით უშუალოდ თუ არაპირდაპირ გზით დაზარალებული ოჯახების და პირების სოციალურ და ფინანსურ მხარდაჭერას. მათთვის მიზნობრივი სოციალური დახმარების პროგრამი და დროებით ფინანსური დახმარების გაწევის ფარგლებში. საქართველოს ეროვნული ბანკის სავალუტო აუქციონზე გუშინ სებმა 40 მილიონი დოლარი გაყიდა. ეს ინფორმაცია თავად ბანკმა გაავრცელა, საშუალო შეწონილმა კურსმა კი 3 ლარი და 19 თეთრი შეადგინა. ამავე დროს ეროვნულმა ბანკმა გუშინ გაავრცელა განცხადებაც, რომელშიც ამ გადაწყვეტილებაზე საუბრობს და აღნიშნულია, როგორც არაერთხელ გაგვიცხადებია, ეროვნული ბანკი ამ წლის სავალუტო ინტერვენციას უფრო აქტიურად განახორციელებს. ამ ინტერვენციების მიზანი არის ბაზარზე ჭარბი მერყეობის შემცირება და ერთჯერადი მსხვილი ტრანზაქციების შედეგად ბაზრის მოლოდინებზე შესაძლო უარყოფითი გავლენის თავიდან არიდება. გარდა ამისა, ბანკი მიმდინარე წელს ინტერვენციებს გამოიყენებს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებიდან სესხებისა თუ გრანტების სახით მისაღების სავალუტო შემოდინებების ნაწილის ბაზრისთვის მისაწოდებლად. ერთჯერადი მსხვილი ტრანზაქცია, კერძოდ საფინანსო სექტორის მიერ წინა წლებში გამოშვებული ობლიგაციების დაფარვა ამ წლის მაისში სავალუტო ბაზარზე უცხოურ ვალუტაზე მოთხოვნა ზრდის. იმისთვის, რომ ამ ტრანზაქციამ უარყოფითად არ იმოქმედოს გაცვლით კურსზე და შედეგად ინფლაციის მოლოდინებზე ბანკი ბაზარს სავალუტო აუქციონების გზით უცხოურ ვალუტას საჭიროების მიხედვით მიაწვდის, წერს ეროვნული ბანკი გუშინდელ განცხადებაში. ვამუშავებ დოკუმენტაციას თუ რა პაკეტი შეგვიძლია შევთავაზოთ ღამის ეკონომიკის სექტორის წარმომადგენლებს, რომ იგრძნონ გარკვეული შვება. ეს თბილისის მერმა კახაკალაძემ BMG-ის კითხვის საპასუხოდ განაცხადა, რომელიც ღამის ეკონომიკის განვითარების დაანონსებული გეგმის წარდგენას და არსებულ მდგომარეობაში ამ სექტორში მოქმედი კომპანიების გამოწვევებს შეეხებოდა. თბილისის მერია ამბობს, რომ მათ მიერ დაანონსებული ღამის ეკონომიკის განვითარების გეგმის პრეზენტაცია ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამო გადაიდო. მისივე განცხადებით, ამ პერიოდისათვის ამ მიმართულებით მოქმედი კომპანიების ხელშეწყობა პრიორიტეტულია. რაც შეეხება დახმარების ნაწილს, რა თქმა უნდა, ყველა დაზიანდა, არა მხოლოდ საკლუბო ბიზნესი, ასევე კაფე-ბარები, რესტორნები, მთელი რიგი მიმართულებებია, რომლებსაც პრობლემა შეუქმნა არსებულმა ვითარებამ. სხვათა შორის ჩვენ გავაკეთეთ კვლევა არსებულ ვითარებაში, თუ რომელ ბიზნესს რა პრობლემები აქვს, გვაქვს გარკვეული ხედვა, ვამუშავებთ დოკუმენტაციას, თუ რა პაკეტი შეიძლება შევთავაზოთ ამ სექტორის წარმომადგენლებს, რომ იგრძნონ გარკვეული შვება. თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ყოფილმა ხელმძღვანელმა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიმართულებით წელს დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების პარალელურად უნდა განვითარდეს ავტობუსების ბაზები, სადაც ხდება მათი მომსახურება. ვიქტორ წილოსანმა საქმის კურსის სტუმრობისას აღნიშნა, ავტობაზების რეაბილიტაციასა და მშენებლობაზე ჯამში 70 მილიონი ლარის გამოყოფა, რომელიც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან არის მოზიდული. ავტობუსებთან ერთად მნიშვნელოვანია ავტობაზები, იმიტომ რომ ამ პროცესს სჭირდება სერვისი. ახალი ავტობაზა კი გაზრდის სიმძლავრეებს. ასევე მოახდენთ ერთი ავტობაზის რეაბილიტაციას, რომელიც დაახლოებით 30 მილიონი დაჯდება. ეს პროცესი წელს დაიწყება და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან დაფინანსდება დაახლოებით 40 მილიონი ჯდება ახალი ავტობაზის მშენებლობა, რომელსაც წელს დავიწყებთ, ამბობს წილოსანი.
ერთი გამორჩეული ამბავი იყო გუშინ საქმე ენდილას ეთერში, როცა მოვყევით ქართველი სკოლის მოსწავლე გოგონების მურიგ წარმატებაზე და კიდევ ერთ სუპერ ამბავზე, რომ მოსწავლე გოგონათა შორის ევროპის მათემატიკური ოლიმპიადას 2021 წელს ქუთაისის აკაკი წერეთლის უნივერსიტეტი უმასპინძლებს. ხო და იქვე ვახსენეთ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელმაც სექტემბერში პირველი სტუდენტები უკვე უნდა მიიღოს. ჩვენმა მაყურებელმაც არ დააყოვნა და მათი კითხვების კვალიფიციური პასუხების მისაღებად საქმე ენდილას ეთერში დღეს ვალერი გობრუნიცეს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროცესის მართვის და სტუდენტური სერვისების მენეჯერი დავპატიჟეთ. აშკარად ინტერესი არის და ვეცდებით, რომ ყველა კითხვას, რომელიც ამ შემთხვევაში აბიტურიენტებს თუ მათი ოჯახის წევრებს აქვთ, მაქსიმალურად გავსცეთ პასუხი. მოგესალმებით ბატონო ვალერი. მოგესალმებით. მადლობა რომ გვერთვებით და გვაქვს შესაძლებლობა რომ ინფორმაცია ამ სიახლეებთან დაკავშირებით, რაც სექტემბერში უკვე პირველი აბიტურიენტების მიღებას უკავშირდება, გაუზიაროთ საქმე ენდილის მაყურებელს. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რა შესაძლებლობები არსებობს ქუთაისის ტექნოლოგიური საერთაშორისო უნივერსიტეტის მხრიდან აბიტურიენტებისათვის უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობის მიზნით, რა პაკეტები არის და მე მინდა რომ ხარჯვით კატეგორიაზეც ვისაუბრო, იმიტომ რომ გადახდა ცხოვრების ხარჯი და ასე შემდეგ, რაც სტუდენტობას თან ახლავს ხოლმე ოჯახისათვის, ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი თემაა და ამ მხრივ კითხვები და ინტერესი განსაკუთრებით აქტუალურია. კი ბატონო, მოგახსენებ, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის. მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და სკოლის დასრულება მიულოცო ჩვენს მე-12 კლასელებს და წარმატებები გიერთები და კიდევ ერთხელ ულოცავთ ჩვენს. კი ბატონო. ამ ახალგაზრდების დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, აპირებს სწავლის გაგრძელებას, მათ შორის უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამებზე და ამისათვის ბუნებრივია ისინი უკვე დარეგისტრირებულები არიან და ებრძადებიან ეროვნული გამოცდებისათვის. რაც შეეხება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს, თქვენ უკვე ახსენეთ, რომ ჩვენ მივიღებთ სტუდენტთა პირველ ნაკადს 2020-2021 სასწავლო წლისათვის. უმაღლეს განათლებაზე ხელმისაწვდომობის მიზნით ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი აბიტურიენტებს და სტუდენტებს სხვადასხვა სახის საუნივერსიტეტო დაფინანსებას შესთავაზებს, რისთვისაც უნივერსიტეტში შეიქმნა სპეციალური პროგრამა სტუდენტური გრანტების ფონდი. არსებობს სხვადასხვა ხარჯვითი კატეგორიები, რომელიც ამ პროგრამით არის გათვალისწინებული. მე მოგახსენებ თითოეულ მათგანზე. ეს გახლავთ სწავლის საფასურის დაფინანსება, რომელიც თანხად შეადგენს 2250 ლარს წელიწადში და იგი სრულად ფარავს სწავლის საფასურს საქართველოს მოქალაქეებისათვის უნივერსიტეტში. შემდეგი ხარჯვითი კატეგორია ეს გახლავთ დაფინანსება სტუდენტურ საცხოვრებელში ცხოვრებისათვის, თანხა შეადგენს 250 ლარს თვეში. ეს თანხა რა თქმა უნდა ფარავს სტუდენტის განთავსების ხარჯებს ორადგილიან სტუდიოს ტიპის საცხოვრებელში. ცნობისათვის, ინფორმაციისათვის მინდა ჩვენს მაყურებლისთვის აღვნიშნო, რომ სტუდენტური საცხოვრებელი წარმოადგენს სრულად აღჭურვილ 24 კვადრატული მეტრის ოთახს, ავტონომიური გათბობა-გაგრძელების სისტემით, აბაზანით, აივნით, სამზარეულო კუთხით, ავეჯით, ინტერნეტით და რა თქმა უნდა, დაცვისა და უსაფრთხოების. და ეს ინფრასტრუქტურა შეიძლება ითქვას, რომ იმ ნაწილში, რაც წლევანდელი, თქვათ, ეტაპისთვის იყო გათვალისწინებული, არის ფაქტობრივად დასრულებული და დასრულებულია უნივერსიტეტის სრულად არის მზად სტუდენტთა პირველი ნაკადის მისაღება და რა თქმა უნდა ეს ინფრასტრუქტურა. მაგრამ თქვენ ჩამოთვალეთ ძალიან ბევრი შესაძლებლობა. თუმცა საინტერესო არის მეორეს მხრივ, ვინ შეიძლება მოიპოვოს ეს საუნივერსიტეტო დაფინანსება, რა კრიტერიუმებით ხდება, რა ტიპის სტუდენტებსაც, ანუ მომავალში შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს იქნება სწავლის შესაბამისად, თქვათ, როგორც ხდება ხოლმე სტიპენდიების გაცემა, მაგრამ როდესაც პირველი ნაკადის მიღება ხდება სექტემბერში, აი აქ რა შესაძლებლობები არის, ნუ პირველი სემესტრის განმავლობაში თავისთავად. მოგახსენებთ, მე თუ შეიძლება დავასრულებ ვარებ ხარჯის კატეგორიებს, კიდევ ორი კატეგორია გვაქვს, ეს გახლავთ სტიპენდიები, აქაც სამი გრადაცია გვაქვს, ეს არის რექტორის სტიპენდია, საუნივერსიტეტო სტიპენდია და საფაკულტეტო სტიპენდია, მათი მოცულობა იცვლება ოდენობა 200-დან 400 ლარამდე თვეში და ასევე გათვალისწინებულია საუნივერსიტეტო ბარათი, ეგრეთ წოდებული კიუ ბარათი კვების დაფინანსებისათვის, რომელზედაც ჩაირიცხება 100 ლარი. სტუდენტის ანგარიშზე და მის გამოყენება სტუდენტი შეძლებს საუნივერსიტეტო კომპლექსში არსებულ კაფეტერიაში, საკვები და გამაგრილებელი სასმელის აპარატებში. ეხლა რა თქმა უნდა თქვენი შეკითხვა ძალზედ საინტერესოა, ვინ შეიძლება მოიპოვოს დაფინანსება, ეს შესაძლებლობები ვინ შეიძლება გამოიყენოს. მოგახსენებთ, რომ ამჯერად ფონდის დაფინანსება გათვალისწინებულია სტუდენტთა სხვადასხვა ჯგუფებისათვის, გრანტები ძირითადად დაყოფილია ორ მსხვილ კატეგორიად, შემიძლია ესე ვთქვა, ეს არის სოციალური გრანტები და გრანტები აკადემიური მიღწევებისათვის. ხარჯვითი კატეგორიები, რომელზედაც მე მოგახსენეთ,
თითოეული ჯგუფისთვის არის გათვალისწინებული, ოღონდ სტუდენტთა ჯგუფების მიხედვით ეს ხარჯვითი კატეგორიებიც განსხვავდება. სხვადასხვა ჯგუფებმა სხვადასხვა ტიპის დაფინანსება შეიძლება მიიღონ და მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, თქვათ თუ ვიყვით სოციალურ გრანტებს, ჩვენ აქ 7 სხვადასხვა ჯგუფი განვსაზღვრეთ, სტუდენტთა კატეგორია, ესენი გახლავენ სტუდენტები, რომლებიც სწავლობენ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებულ სკოლებში, მათი დაფინანსებისთვის გათვალისწინებულია სწავლა 100%, კამპუსი 100% და კიუბარათი გადაეცემათ. შემდეგი კატეგორია ეს არის სტუდენტები, რომლებსაც გარდაცვლილი ყავთ ერთი ან ორივე მშობელი, მათი დაფინანსება უზრუნველყოფილი იქნება სწავლა 100%, კამპუსი 100%, სტუდენტები, რომლებიც არიან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ზოლებში დაღუპულთა შვილები, მათი დაფინანსება ასევე სწავლა 100%, კამპუსი 100%, სტუდენტები, რომლებიც არიან შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე პირები, სწავლა 100%, კამპუსი 75%, მრავალშვილიანი ოჯახის წევრები, სწავლა 50%, კამპუსი 50%, სახელმწიფო ზონის ქვეშ მყოფი სტუდენტები, გულისხმობ სამღვდელო საქმიანობის განმახორციელებელთან ან მინდობით აღზრდაში მყოფი პირები, მათი დაფინანსებისთვისაც გათვალისწინებულია სწავლა 50% და კამპუსი 100% და ასევე სოციალურად შეჭირვებული ოჯახის შვილები, რომლებიც რეგისტრირებულები არიან სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში და მათი ოჯახების სარეიტინგო ქულა ნაკლებია 70,000-ზე, მათთვისაც სწავლა იქნება დაფინანსებული 50%, კამპუსი 100% და ამ სტუდენტებს ასევე გადაეცემათ კიუბარათი. ეს რაც შეეხებოდა სოციალურ ჯგუფებს. ჩვენ რა თქმა უნდა გათვალისწინებული გვაქვს გრანტები აკადემიური მიღწევებისათვის და 9 სხვადასხვა ჯგუფი გვაქვს ამ მიმართულებით გათვალისწინებული. ეს იქნება რა თქმა უნდა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე საუკეთესო პირველი 100 სტუდენტი, რომლებიც სავალდებულო საგნებში მიღებული აბსოლუტური ქულით რანჟირებული სიის მიხედვით იქნებიან საუკეთესოთა შორის. მათთვის გათვალისწინებულია კამპუსი 100% და საუნივერსიტეტო სტიპენდია, რა თქმა უნდა, სწავლის დაფინანსება მათ უკვე სახელმწიფო სასწავლო გრანტით ექნებათ გარანტირებული. შემდეგი გახლავთ ვაგრძელებ ამ სიას შემდგომი 100-200 სტუდენტი, რომელიც დაფინანსდება სრულად საცხოვრებელის 100%-ით და 200-დან 300 საუკეთესო სტუდენტი ამ სიაში დაფინანსდება უკვე კამპუსით 50%. ასევე გათვალისწინებულია აბიტურიენტები, რომლებიც მიიღებენ საშუალო განათლების ოქროს მედალს და მოიპოვებენ 100%-იან გრანტს, მას უნივერსიტეტი დააფინანსებს საცხოვრებელი 100% და საუნივერსიტეტო სტიპენდია, ასევე სტუდენტები ვერცხლის მედლითა და 100%-იანი გრანტით დაფინანსებიან კამპუსი 50% კიუ სტიპენდია. რა თქმა უნდა, გვაქვს სხვადასხვა კონკურსი ეროვნულ დონეზე, მაგალითად მათემატიკური კონკურსი M-ვექტორი, მათი გამარჯვებულებიც ასევე დაფინანსდებიან, სწავლა 100%, კამპუსი 100%, 1000 ლეულის ინოვაციის კონკურსის ფინალისტები, ასევე სწავლითა და კამპუსის 100%, ეროვნული სასწავლო ოლიმპიადის გამარჯვებულები 100% კამპუსი 50%. ფაქტობრივად რთულია დაეწიო ამ ინფორმაციას და მოძებნოს სფერო, სადაც შეიძლება რომ არ იყოს შანსი რაიმე ფორმით 100%-იანი, 70%-იანი, 50%-იანი დაფინანსება მიიღო. ეს ინფორმაცია ვებგვერდზე იქნება ასევე ხელმისაწვდომი დარწმუნებული ვარ და თუ კი მაყურებლისათვის გასაახლებელი ან შესავსები აღმოჩნდება და სჭირდება კონკრეტული მონაცემების მიღება, ხელმისაწვდომი გახდება, მაგრამ არსებობს კითხვა ასევე კიდევ ერთი, რომელიც ჩვენს მაყურებელს ასევე აინტერესებს, როდისთვის უნდა მომართონ უნივერსიტეტს ამ შესაბამისი განცხადებებით, რომ ამ კატეგორიებს აკმაყოფილებენ და თქვათ მიიღონ პასუხი, რომ დიახ, ისინი არიან ამ კატეგორიებში და მიიღებენ შესაბამის დაფინანსებას. მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, აბიტურიენტებს უკვე შეუძლიათ მიმართონ უნივერსიტეტს, ოღონდ დაფინანსების მოპოვება ხდება მინდა განმარტო განცხადებისა და შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენის საფუძველზე. თქვენ მართლაც აღნიშნეთ, სწორად ბრძანეთ, რომ უნივერსიტეტის ვებგვერდზე განთავსებულია როგორც განაცხადის ფორმა, ასევე სავალდებულო დოკუმენტების ჩამონათვალის დეტალური ინფორმაცია თითოეული სტუდენტთა ჯგუფისათვის, ვინ რა დოკუმენტი უნდა წარმოადგინოს, სადაც დადასტურდება მათი კუთვნილება ამა თუ იმ ჯგუფის მიმართ და შეუძლიათ ამ ეტაპზე უნივერსიტეტის ელექტრონული პოსტის მისამართზე admission@edu.gz-ზე გამოაგზავნონ ეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, უნივერსიტეტი განიხილავს განაცხადს და სრულყოფილი დოკუმენტაციის არსებობის შემთხვევაში გასცემს თანხმობას დაფინანსებაზე, რომლის ერთადერთი პირობა იქნება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტის სტატუსის მოპოვება, რისთვისაც რა თქმა უნდა, აბიტურიენტებმა უნდა აირჩიონ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სარეგისტრაციო ნომერი 197 და
გადალახონ ბარიერი, რომელიც დაწესებულია უნივერსიტეტის მიერ. აქვე მინდა აღვნიშნო, რადგან ვადებს შევეხეთ, ცხადია, რომ მაგალითად სოციალური ჯგუფებისათვის, რომელთა სტატუსი უკვე ნათელია და მათ შეუძლიათ გარკვეული დოკუმენტები დაადასტურონ, ესა თუ ამ თუ იმ ჯგუფისადმი მათი კუთვნილება, მათ შეუძლიათ ბუნებრივია ეხლავე წარმოადგინონ ეს დოკუმენტები, განაცხადი და უნივერსიტეტი მას განიხილავს, რაც შეეხება აკადემიურ გრანტებს, მე ვახსენე ვთქვათ სხვადასხვა კონკურსები, ვახსენე ეროვნულ გამოცდებზე საუკეთესო შედეგების მქონე სტუდენტები, მათ დასჭირდებათ, რომ დაელოდონ ეროვნული გამოცდების შედეგებს და ბუნებრივია უნივერსიტეტსაც არ ექნება ამ დრომდე გადამოწმების შესაძლებლობა, მაგრამ მინდა ყველა დავარწმუნო, რომ ყველა სტუდენტი, რომელიც აი ამ ფონდის მიხედვით გათვალისწინებულ რომელიმე კატეგორიაში მოხვდება, იგი მიიღებს დაფინანსებას და ექნება შესაძლებლობა ერთ-ერთ საუკეთესო თანამედროვე უნივერსიტეტში მიიღოს საუკეთესო განათლება. მე წარმატებას ვუსურვებ ყველა აბიტურიენტს, განსაკუთრებით მათ, ვინც ამ შემთხვევაში არჩევანი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტზე შეაჩერა და ინფორმაცია, რომელიც მათთვის განსაკუთრებით საინტერესო, მნიშვნელოვანი და საჭირო იქნება მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში, როცა ისინი ემზადებიან, რომ უკვე ახალ ეტაპზე საუნივერსიტეტო ცხოვრებაში ჩაერთონ, ყველა დამატებულ კითხვაზე პასუხს მიიღებენ ვებგვერდის საშუალებით და ჩვენც ცხადია შევეცდებით, რომ განვაახლოთ ხოლმე ინფორმაცია. მადლობა თქვენ, ბატონო ვალერი გობრონიძე, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროცესის მართვის და სტუდენტური სერვისების მენეჯერი, გვერდებოდა საქმიანი დილას ეთერში. ძალიან დიდი სურვილი და იმედი მაქვს, რომ განათლების დონე ქვეყანაში ისეთი ხარისხის და კვალიფიკაციის იყოს ყველა სფეროში, რომ ეგრეთ წოდებულ თეთრი საყელოს სამუშაოს თუ ნებისმიერ სხვა მიმართულებაზე, პროფესიულ კადრებზე დეფიციტი არ არსებობდეს, არ და საჭიროება დღეს ამ ნაწილში ნამდვილად ბევრ განგვაქვს. ამ შეფასებას ალბათ კიდევ უფრო მეტი და დიდი ენთუზიაზმით დაეთანხმებით, თუ სექტორულად ჩავხედავთ სხვადასხვა დარგის პრობლემებს და გაარკვევას თუ გადაწყვეტ, აღმოჩენთ, რომ განათლება სწორედ ერთ-ერთი მთავარი თემაა, ცენტრალური საკითხიც კი, რის გამოც ზოგ შემთხვევაში პრობლემები გვიდგას. გლობალურადაც მათ შორის. ზუსტად ეს გზაა გასავლელი რძის და რძის პროდუქტების წარმოების განვითარების შემაფერხებელ ფაქტორებზე მასალის მოძიებას თუ დაიწყებთ, არა და რიცხვები აჩვენებენ, რომ მოთხოვნა ამ პროდუქტზე ქვეყანაში ყოველწლიურად მზარდია. ადგილობრივი წარმოება კი სასურველს ჯერჯერობით ვერ ეწევა. დანარჩენზე ანუკა ჯოხაძე დეტალურად მოგიყვებათ, რომელმაც ძროხების ძიებაში Forbes კვირისათვის ძალიან საინტერესო მასალა მოამზადა, თუმცა იქამდე უკვე ამბებს საქმიან დილას მაყურებლებს გაუზიარებს, ანუკა დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობისა, ანა. ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია სავის კვლევას თუ გადავხედავთ, მივხვდებით, რომ ქვეყანაში რძის სექტორის განვითარების საკითხი არაერთი გამოწვევის წინაშე დგას. საქართველოში რძეზე მოთხოვნა წლიდან წლამდე მზარდი ტენდენციით ხასიათდება, თუმცა ქვეყანა ვერ ახერხებს საკმარისი რაოდენობის რძის პროდუქტების წარმოება, შესაბამისად ადგილობრივი მოთხოვნის დაკმაყოფილება არც თუ ისე მარტივი ამბავია. ამიტომ იზრდება რძის ფხვნილის იმპორტიც, რომელიც სხვათა შორის ყველაზე დიდი რაოდენობით აზერბაიჯანიდან შემოდის. ბოლო სტატისტიკას რომ გადავხედოთ, წინასწარი მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში რძის წარმოებამ 107 მილიონი ლიტრი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 5%-ით მეტია. ზრდა კი გვაქვს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს საკმარისი არ არის. როგორც ვიცი, ამ მასალების ძიება შენ Forbes კვირისთვის გადაწყვიტე, მოხდნენ ადგილობრივი მწარმოებლებიც ამ პროცესში, ვინც შენ ინტერესის ქვეშ მოხვდა, რომლებიც შენთან ამ კუთხით საკმაოდ ბევრი ისაუბრეს პრობლემებზე. რა საკითხები შეიძლება გამოყვოთ ამ მიმართულებით? დიახანა, ინდუსტრიული ფერმები კორონავირუსით გამოწვეულმა კრიზისმა დააზარალა და სახელმწიფოსგან მხარდაჭერასაც ითხოვენ, ხოლო ის ფერმერები, რომლებიც მცირე რაოდენობის რძესა და რძის პროდუქტებს შინამეურნეობებში აწარმოებენ, მთავარ გამოწვევად პროდუქციის რეალიზაციის პრობლემას ასახელებენ. მოკლედ, გამოწვევები მრავლადაა და ამ მიმართულებით სასაუბროც ბევრია, თუმცა საუბარი ძალიან რომ არ გამიგრძელდეს, ვისარგებლებ შემთხვევით და დავაანონსებ კვირას, გადაცემა Forbes-ის კვირაში, ბლოგს, რომელიც მთლიანად რძის სექტორს დაეთმობა, სადაც გექნებათ საშუალება მოისმინოთ როგორც დარგის ექსპერტების შეფასებები, ისე თავად მწარმოებლების პოზიციები საქართველოში რძის სექტორში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. ასევე მოისმენთ იმ მწარმოებლების რეიტინგსაც, რომლებიც დღეს შეიძლება ითქვას, რომ რძის წარმოების ეკონომიკას ქმნიან. ახლა კი მგონი უკვე დროა ჩვენი ეთერი რძისა და რძის პროდუქტების მწარმოებელთა ასოციაციის პრეზიდენტს კახა კონიაშვილს დაუთმო, რომელმაც BMG-ს საქართველოს რძის სექტორში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით ვრცელი ინტერვიუ მისცა. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მართლა არ ვიცოდი ამ გარემოებების შესახებ და 10 მაგათ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ჯანმრთელობას გისურვებ და ხომ ხართ კარგად? კი. ღვთის მადლით ყველაფერი კარგად არის და კარგად იქნება. ფორმაში და ყველაფერი რიგზეა და გულის რიგზეა და ყველაფერი კარგად არის.
დიდი მადლობა. კარგი, რამდენიმე თვის წინ BMG for Businesses რუბრიკაში ძალიან პოპულარული გამოდგა ეს ვიდეო იმ დროს. მე ვციტირებ თქვენის ნებართვით. ინდუსტრია არც ფერმების მწყობრი მენეჯმენტით, არც საკვების შესაბამისი ბაზებით, არც მეწველი საქონლით არ არის წარმოდგენილი. ეს იყო რამდენიმე თვის წინ. კახა, რა შეიცვალა დღეს 1 წლის თავზე უხეშად? ფაქტობრივად არაფერი არ შეცვლა. თუ არ ჩავთვლით იმ გარემოებას, რომ აი ამ კორონას პანდემიის ფონზე მენტალურად ბევრი რამის გადახარშვა მოხდა და ბევრი ადამიანი მიხვდა, რომ საქმე სხვანაირად უნდა აკეთოს, იმიტომ რომ ისე როგორც კეთდებოდა აქამდე, ისე წინ ვერ მივდიოდი და ეს ფაქტი იყო. რაში საჭიროებს ინვესტორი? მნიშვნელობა არ აქვს ის ადგილობრივი იქნება თუ უცხოელი. კონკრეტულად მიზანმიმართულ მხარდაჭერას საიმისოდ, რომ ამ დარგში მეტი და ახალი მოთამაშე შემოვიდეს. რამოდენიმე ნიუანსი არის აქ გასათვალისწინებელი. ის რომ ჩვენ მართლაც სოფლიოში ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა ვართ, იმით რომ ნედლიზის ფასი არის ძალიან მაღალი, ეს ფაქტია და თქვენ როგორც ბრძანეთ, აბსოლუტურად სწორი შენიშვნაა, რომ ინვესტორისთვის ეს უნდა იყოს მიუზიდველი, იმიტომ რომ თუ რძებ 40 ცენტრით უფრო ძვირიღის ვიდრე გერმანიაში, ხო? ესე იგი ისეთი ბიზნესია, რომ აქ ღირს ფულის შეტანა. მეორე საკითხია ის, რომ თვითონ მერძეული ფერმის თქვა შექმნა თავისთავად მოითხოვს ძალიან დიდ დანახარჯებს, ძალიან დიდ და გრძელვადიან ინვესტირებას მოითხოვს და ის პროგრამები, რომლებიც დღეს ხორციელდება დონორი ორგანიზაციების მიერ და სახელმწიფო ხელშეწყობის პროგრამები, ხო? ის უფრო მიმართულია მეტწილად გადამუშავების სექტორისაკენ და ფერმისთვის და პირველადი წარმოებისთვის ძალიან მცირე თანხებია გამოყოფილი იმასთან შედარებით, რაც არის გადამუშავებელი სექტორისთვის. მეორე და მესამე კიდევ მნიშვნელოვანი თემა, რაც აბრკოლებს თქვათ აი ამ სფეროს განვითარებას, ხო? ეს არის ცოდნის დაბალი დონე. ბევრი ფაქტორებია, თქვათ ერთ-ერთი ფაქტორია კიდევ ის, რომ ჩვენ რატომღაც ვფიქრობთ, რომ გვაქვს ფულიც, ყველაფერი, სურვილიც გვაქვს, რომ გვინდა ფერმა შევქმნათ და ფიქრობთ იმაზე, რომ მოვიყვანოთ ვიღაც მენეჯერი, რომელიც მე ამ ფერმას მართავს. ევროპაში და ისეთ ქვეყნებში, რომლებიც საქართველოს გავს, ლანდშაფტი მაქვს მხედველობაში. თაგორიანი თქვა შვეიცარია, საფრანგეთის თქვა მთიანი მხარე, იტალიის, ავსტრიის და ასე შემდეგ. ყველგან იქ თქვენ ნახat ფერმებს, რომელიც არ არის ძალიან დიდი, ის არის მაქსიმუმ 100 სულიანი, ყველაზე დიდი, რაც შეიძლება იყოს. და ასეთი ფერმები ყველა არის საოჯახო ფერმები. თქვენ 100 სულიან ფერმაში საქართველოში რომ მიხვიდეთ, 15-20 ადამიანს ნახავთ დასაქმებულს, რომელიც რას აკეთებს ზოგჯერ ვერც გაიგებ და ვერ მიხვდებით. და დანახარჯები და ის დანაკარგები, რომელიც ფერმერს ამ შემთხვევაში გააჩნია მერძეულ ფერმაში, გინდა მეხორცულ ფერმაში, ხო? აბსოლუტურად დაუთვლელია. და შემდგომ მიდის ზუსტად აი ეს პრობლემები, რომ იძახიან, რომ აი ჩვენ უფრო მეტად გვინდა ხელშეკრულება სახელმწიფოსგან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ცალსახაა, რომ ყველა ქვეყანაში, ყველა განვითარებულ ქვეყანაში სახელმწიფო ეხმარება პირველად წარმოებას და მით უმეტეს რძის წარმოებას. მაგრამ აქ აუცილებლად არის გასათვალისწინებელი, რომ ის შრომის ნაყოფიერება და ის პროდუქტიულობა, რაც დღეს გვაქვს რეალურად, ხო, პირველად წარმოებაში, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, ეს არის გამოსასწორებელი. რამდენად პრობლემატურია ინდუსტრიაში, ისევ თქვენს ჩანაწერებისკენ მივდივარ, პრობლემა ჩრდილოვანი სექტორის. ფაქტიურად მხოლოდ 20% წარმოებული ყველისა არის აღრიცხული და 80 რეალურად არის აღრიცხვის მიღმა. რა აღონიზებებია გასატარებელი, რომ ეს ყველაფერი მოექცეს ლეგალურ ეკონომიკაში, რაც მთავარი ფაქტორი არის სწორი და გამართული კონკურენციისთვის. ის რაც წლების განმავლობაში ჩვენ ვამბობდით და ვიძახდით, ну აი ამ წლიდან პროცესი დაიწყო და თქვა დადგენილება ის მე-14 ის დადგენილება, რომელიც თქვა კონტროლის მექანიზმებს ამოქმედებს და ფიზიკურ პირებზეც გავრცელდება, ის დადგენილება ძალას შესულია. ფიზიკური პირები აწარმოებენ ამ ყველს, რომელიც ყოველგვარი კონტროლის გარეშე იყიდება. აი აბსოლუტურად არანაირი კონტროლი მათზე არ ვრცელდება, არანაირი ინფორმაცია მათზე არ არსებობს და ის რძე, პირველადი წარმოების რძე, რომელიც აი ამ გადამამუშავებელ საწარმოებში მიედინება, ხო? ისიც კონტროლის გარეშეა, შესაბამისად შეკრული წრე არის, არ ვითარდება არც ერთი, არც მეორე, სახელმწიფო ვერ იღებს გადასახადებს, ბიუჯეტში არ შედის შესაბამისი ოდენობის თანხა,
ბიზნესი ვერ ვითარდება და ყველა უნდა მოექცეს იმ კონტროლის ქვეშ, გადაწყვეტები იქნება თუ სულსასრულებლობის კონტროლი იქნება, რომ განვითარდეს ეს სფერო. იმიტომ რომ გვაქვს ამის პოტენციალი რეალური და მართლა ძალიან კარგი, იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ აღვნიშნე ის ოდენობა მეწვეული საქონლისა, რომელიც საქართველოს ყავს. ეს რო იყოს პროდუქტიული ჯიშები და გაუმჯობესებული ფერმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩვენ რძე გვექნება ახლა 6-ჯერ, 7-ჯერ იმაზე მეტი, რამდენიც დღეს გვაქვს და აბსოლუტურად არ დაგჭირდებოდა არც ძისფრინის იმპორტი პირიქით, აქეთ გავყიდით ალბათ ძისფრინსაც და ძის პროდუქტებზე აღარაფერს აღარ ვამბობ. კახა, ურმესი მადლობა ინტერვიუსთვის და დიდი მადლობა რომ ესე დროს შეწუხდით და იყავით ჩვენთან ერთად. ურმესი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და წარმატებები ყველგან და ყველგან. წარმატებები და ვშევით კავშირზე ჯანმრთელობას გისურვებთ. აბა ბედნიერად. დაისვენი აჭარა გლემპინგში და შეიგრძენი ადგილობრივი მრავალფეროვნება. დაჯავშნე კოტეჯი წინასწარ და ისარგებლე დიდი ფასდაკლებით. აჭარა გლემპინგი. დავიწყარი მოგონებებისთვის. ნესტლე განსაკუთრებული სინაზე. ბათუმში NBG Beach პანორამაში მაისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. იხდით მხოლოდ წინასწარ 1000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევათ შანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე, რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. ეკრანზე ნაზი და მშვიდი ვჩანვარ, მაგრამ შინაგანი ძალის გარეშე ვერაფერს მივაღწევდი. ახალი Always Platinum-ი ახლა უფრო რბილი და გამოსცადეთ დაცვა ათასობით მიკრობალიშის მიერ შეწოვით. ვიყო ნაზი და ამავე დროს ძლიერი, ჩემთვის ნიშნავს ვიყო მე. ახალი Always Platinum-ი, ახლა უფრო რბილი აბრეშუმივით ფრთებით. COVID-19-მა თითოეული ჩვენგანის ცხოვრება შეცვალა. გაგვიჩნდა შიში უცხო ვირუსის და ამ ვირუსის მატარებელი ადამიანების მიმართ. თუმცა მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ კორონავირუსი არ არის ადამიანის არჩევანი. არც ის ირჩევს ადამიანებს რაიმე ნიშნით. ვირუსით შეიძლება დაინფიცირდეს ნებისმიერი, განურჩევლად ეთნოსისა, კანის ფერისა, სქესისა, რელიგიისა თუ ასაკისა. ვირუსით ინფიცირება არ არის სირცხვილი. COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენი საერთო გამოწვევაა. გვახსოვდეს, ჩვენ ვებრძვით ვირუსს და არა ინფიცირებულ ადამიანებს. გიო, როგორ უნდა დავიცვათ თავი? მე ვსვავ ბევრზეს თაფლით. დედა ჩემის თქმით, თავის დასაცავად ხელები სეიფგარდით უნდა დავიბანოთ. ანტიბაქტერიული საპონი სეიფგარდი 50 წელზე მეტია იცავს ოჯახებს. დაიცავით თქვენი ოჯახი სეიფგარდთან ერთად. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში.
Green Hill Residency სპეციალურად სოლო მომხმარებლებს გაძლევთ შესაძლებლობას საბურთალოზე, უნივერსიტეტის ქუჩა ნომერ 24-ში მდებარე კომპლექსში სასურველი ფართი განსაკუთრებული პირობებით შეიძინოთ. 20%-მდე ფასდაკლება მხოლოდ 10 ბინაზე, ან 10%-იანი ფასდაკლება ყველა ბინაზე. ფიქსირებული კურსი 2 დარბა, წინასწარი შენატანის 30%-ის გადანაწილება 3 თვეზე, შიდა უპროცენტო განვადება 24 თვით. ფართები 58 კვადრატული მეტრიდან თქვენი სურვილის შესაბამისად ბარდება არასრული თეთრი კარკასით ან სრული რემონტით. შეთავაზება ძალაშია 2020 წლის 10 ივნისამდე. უძრავი ქონების ბაზარზე კორონავირუსის გამო ბუნებრივად შემცირებული აქტივობის საფასუხო და კერძო სექტორისთვის საკუთარი მომხმარებლების მხარდასაჭერად უძრავი ქონების პლატფორმა ლივამ სამშენებლო კომპანიებს უფასო კონსულტაცია შესთავაზა. კომპანიის განაცხადებით 2 თვის განმავლობაში ნებისმიერი მსურველი სამშენებლო კომპანია კვალიფიციურ ინდივიდუალურ კონსულტაციას უსასყიდლოდ მიიღებს. რაც ნიშნავს იმას, რომ პროცესი იქნება საკმაოდ საინტერესო დინამიკის მიმცემი ამ რეალობაში. რეალურად რას მოიცავს ეს ყველაფერი დეტალებში ამ შეთავაზების გიორგი გაგვაცნობს, რომელიც უკვე შემოგვიერთა, გიორგი ჩუმაშვილი, ლივოს დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ შეთავაზებით, რომელიც ერთგვარი შოკირებული ეკონომიკის პირობებში თქვენგან წამოვიდა. ბაზარზე რომ მოთხოვნა შემცირდებოდა, ელემენტად ადამიანს გადაადგილების საშუალება არ ჰქონდათ და უძრავი ქონების ყიდვა ნიშნავს იმას, რომ ადგილზე მინიმუმ უნდა ნახო, იმიტომ რომ ეს არ არის, თქვათ, მარტივად გადასახდელი თანხა, რომ ეს უბრალოდ გადაიხადო. თქვენ ერთგვარად წახალისებას სცადეთ ამ ყველაფრისა, ძალიან საინტერესო პაკეტი მოამზადეთ. რა ხდება ლიოს თავს ამ რეალობაში, როცა პანდემია აქვს მსოფლიოში და ეკონომიკაც გარკვეულწილად გაჩერებული? მადლობა მოწვევისთვის. მოვისალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ლიო მინდა ვთქვა, რომ დღეს არის 1 წლის ხდება მაისში, რაც გამოვაცხადეთ, რომ Mall Property-ის ბაზაზე TBC-სთან ერთად გავუკეთებია პირველი უძრავი ქონების ეკოსისტემა. საკმაოდ საინტერესო შედეგები დავდეთ ამ ხნის განმავლობაში. ლივო არის პირველი კომპანია, რომელსაც აქვს გადამოწმებული დატა მთლიანად, ანუ მთელი ინფორმაცია, რაც იდება უძრავი ქონების შესახებ, ყიდვის ნაწილში, ანუ გასაყიდვი უძრავი ქონება და გასაქირავებელი უძრავი ქონება არის გადამოწმებული, გვაქვს ალგორითმი, მუშაობს ამაზე კონტაქტ-ცენტრი და ეს ერთბაშად უადვილებს ადამიანს სწორი ინფორმაცია მიიღოს, ანუ კლიენტს, ვისაც უძრავი ქონების შეძენა სურს. გავაკეთეთ შეფასებების ყველაზე დიდი, ესე რომ ვთქვათ, კომპანია, რომელიც დღეს არის ბაზრის 70%, მემსახურებით როგორც ფიზიკურ პირებს და კომერციულ ინსტიტუტებს, მაგალითად ბანკებს, ყავს 3 უმსხვილესი ბანკი, TBC, Tera-ვითი ბანკი და დაახლოებით 3 ბანკის დამატებას ვაპირებთ ახლა, რომლებიც შეფასებების კუთხით მიიღებენ ჩვენს სერვისს. და ეს გვაძლევს საშუალებას, რომ თქვათ, რომ ჩვენ ვართ პირველი დატა აგრეგატორი კომპანია, რომელიც ერთის მხრივ უძრავი ქონების შესახებ ფლობს ინფორმაციას და მეორეს მხრივ გვაქვს ადამიანების ბაზა და ყოველდღიურ რეჟიმში ვახდენთ ადამიანებთან ურთიერთობას დაახლოებით 300 calls ვაკეთებთ, 300 ზარს ვაკეთებთ დღის განმავლობაში, ვაფიქსირებთ მათ მოთხოვნებს და დინამიკა, ანუ პულსზე ხელი გვიჭირავს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ იცვლება მოთხოვნები. თქვენ კითხვას რომ დაუბრუნდეთ. აი როგორ შეიცვალა ახლა მოთხოვნები და რა იყო პასუხი ამაზე? მოთხოვნა მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ 2 თვის საშუალო რომ ავიღოთ წინა წელთან მიმართებაში, დაახლოებით 85%-იანი ვარდნა არის ბაზარზე. ინტერესის თუ ანუ შემდგარი კონტრაქტების უკვე? ინტერესი საერთოდ დაახლოებით პანდემია რაც გამოცხადა 20 მარტიდან სადღაც 10 აპრილამდე იყო ბოლომდე დავარდნილი, ანუ რაღაც როცა 300 ზარს ვაკეთებდით და 300 ადამიანს ველაპარაკებდით, 5-6 ზარზე ჩამოვიდა ეს ყველაფერი და სერიოზული საფიქრალი გაგვიჩნდა, თქვათ, იმიტომ რომ ხალხს აღიზიანებდა ურთიერთობის მომენტი, იმიტომ რომ უძრავი ქონებისთვის ნამდვილად არ ცხელოდათ იმ მომენტში. თუმცა ჩვენ ამ კრიზისიდან როცა გადავედით ამ დისტანციურ მუშაობაზე ჩვენს დავფიქრეთ რა შეიძლება გაგვკეთებია. ბაზარზე ვაფიქსირებდით რომ ლივოს შეთავაზებები და ნებისმიერ სხვა შეთავაზებები მაგალითად დეველოპერების სექტორმა გადაწყვიტეს რომ ამ პანდემიის დროს როცა უძრავი ქონება პირიქით შემცირდა გაყიდვები იმის მაგალითად რომ ფასები უკან წამოსული იყო გაიზარდა ეს ფასები დეველოპერების ნაწილში. ეს შეგვიძლია რომ ტენდენციაა?
ეს ალბათ არის მოლოდინი, რომელიც სახელმწიფომ გასცა, რომ რაღაც დახმარება იქნება, იყო იქ ერთ-ერთი ვარიანტი, რომ სახელმწიფოს უნდა შეეძინა დეველოპერების უძრავი ქონება და ალბათ ამან გამოიწვია ეს ყველაფერი. ანუ იდეაში მოთხოვნის საწინააღმდეგოდ წავიდა ბაზარი. ამან გვაფიქრებია, რომ ანალიტიკური კუთხით არის სერიოზული ნაკლებობა დეველოპერებში. ჩვენ 3 დეველოპერული კომპანიას შევთავაზეთ პილოტური ვარიანტი, რომ გადაგეგმო გაგაკეთებია მთელი გაყიდვების სტრატეგიის, რომელიც ჰქონდათ იმის გამო, რომ პანდემიის პერიოდში არ მიიღოთ ძიმე დარტყმები, ძიმე შოკში არ ჩავარდნილიყო კომპანია, ის ფინანსური ვალდებულებები და ის ფინანსური ხარჯები, რაც გათვლილი ჰქონდა კომპანიას, მინიმალურად მაინც აი ამ შემოსავლებით დაბალანსებულიყო და სამივე კომპანიის შემთხვევაში, რაც ჩვენ გავაკეთეთ, ეს რა თქმა უნდა ეფუძნება იმ მომხმარებლის მოთხოვნებს და აზრებს და იმ ახალ რეალობას, რაც თქვათ დღეს უკვე ბაზარზე ჩამოყალიბდა. და ჩვენ ფაქტიურად ნებისმიერ კუთხეში საქართველოში გეოგრაფიულ ნაწილში ვამბობთ, ეს შეიძლება გარეუბანი იყოს, შეიძლება ცენტრალური უბანი იყოს, შეიძლება რეგიონები იყოს, აჭარის რეგიონი მაგალითად შეიძლება გუდაური, რომელიც თელ საქართველოს მოვიცავთ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მომხმარებელი რასელის დღეს. რასელის, ანუ ეს მოთხოვნილება მე ერთი კარგი რაც მინდა ვთქვა, რომ ეს მოთხოვნილება არ გამქრალა. ამას თქვენ ბაზაზე დაყრდნობით აკეთებთ თუ დამატებითი კვლევები გჭირდებათ? არა, ჩვენ ვებგვერდზე აქტივობის მიხედვით ითვლით ამ მოთხოვნილებას და ინტერესს თუ სხვა ალგორითმი მუშაობს კიდევ. ანუ გეტყვით რა, ჩვენ ვების ნაწილში, რა თქმა უნდა, ჩვენი უძრავი ქონების ბაზაა, მაგას ვაკვირდებით, ფასები როგორ მოძრაობს, დინამიკა როგორია, მაგრამ გარდა ამისა, რადგან ვართ დატას შემგროვებელი და ეკოსისტემის მთავარი ამოცანარი, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოიძიოს, მათ შორის მყიდველზე, ჩვენ გვაქვს დაახლოებით 7 ლიდ გენერატორი, საიდანაც ვიღებთ ინფორმაციას. მაგალითად, 80% ბაზარზე ვინც ყიდულობს უძრავ ქონებას და ვინც იყიდის წელს უძრავ ქონებას, ლივოს ბაზარში დღეს ეს ხალხი ფიქსირდება. ჩვენ ვესაუბრებით ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენი ალგორითმები, ჩვენი პროგრამული უზრუნველყოფა და დღის რეჟიმში ჩვენ აი ხა დღეს რაც გელაპარაკებით, შეიძლება საღამოს შეიცვალოს. იყო ესეთი შემთხვევა, როცა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე თუ არ ვწდები გამოვიდა და თქვა, რომ პანდემია სექტემბერში ველოდებით. ჩვენი მოლოდინები იმ დღეს ჩამოვარდა ძალიან ქვემოთ. ანუ რაღაც მომენტში ეს აი რაღაც აქციის ფასის პრინციპი ესე გამოდის და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ აი ეს შეგვიძლია დღეს ვეუთხრათ დეველოპერებს რა მოცემულობა, ანუ არ დაველოდოთ კვლევით ორგანიზაციებს, როდის გამოაქვეყნებენ თავიანთ კვლევებს, იმიტომ რომ ის პერიოდი შეიძლება დაგვიანებული იყოს, არ დავივიწყოთ ის, რომ წელს არის არჩევნების პერიოდი და ჩვენ გვინდა რომ დეველოპერებს დღეს რაც რა გადაწყვეტილებაც მიიღეს, რომ ფასები პირიქით კი არ უნდა ჩამოწიეს, ანუ დაიჭირეს უფრო მაღალი რაღაც მოლოდინების გამო, ჩვენ გვინდა რომ მივეხმაროთ, რომ ეს არ გამოგეს დეველოპერებისთვის რთული წელი. აქედან გამომდინარე რეალისტური ფასების შეთავაზების შემთხვევაში რამ შეიძლება იქონიეს მაშინ ანუ რამდენად მოქმედებს ბაზრის მოთამაშეების მხრიდან თუნდაც მოლოდინების გამო შეცვლილი ფასები რეალურ ღირებულებაზე იმ ალგორითმით რომელსაც თქვენ ამუშავებთ. რა თქმა უნდა მოქმედებს, ანუ ჩვენ დღეს იმას ვამბობდი, რომ მოთხოვნილება არ გამქრალა ბაზარზე, ის ადამიანები ვინც გეგმავდნენ უძრავი ქონების შეძენას, ისევ გეგმავენ, აქვთ დანაზოგები, არიან იპოთეკური სესხის ამღებებიც კი, ანუ ეს ადამიანები, უბრალოდ რადგან პანდემიამ შეცვალა ქცევები ადამიანის, ეს ადამიანებიც ახალ შეთავაზებებს ელოდებიან. არ შეიძლება ეს თქვათ აღქმული იყოს ცალსახად, რომ ფასების დაკლებაა მთავარი, უბრალოდ მეტად მორგებული გადახდის პირობები. ჩვენ როცა სეგმენტზე ვლაპარაკობთ, ჩვენ არ უყურებთ ადამიანებს, თქვათ მოთხოვნის კუთხით, ხოლო ჩვენ მის ჯიბეში რამდენი არის თავისუფალი ფული, აი იგივე თქვათ გადახდისთვის რომ იყოს ეს შესაძლებელი როგორც უნარიანობას ვამოწმებთ ამ კუთხით, აი მაგალითად ერთ მაგალითს გეტყვით, რომ მაგალითად ვარკეთილში ვინც ყიდულობს უძრავ ქონებას, იმას თავისუფალი ფული ჯიბეში აქვს დაახლოებით $250. თუ განვადებას გააკეთებ ისეც რომ იქნება თქვათ $600, იქ გაყიდვები არ იქნება. და ესე შეგვიძლია ნებისმიერ გეოგრაფიულ ნაწილში გავცეთ გარკვეული რეკომენდაცია და დეველოპერებს ეს ინფორმაცია გაუზიაროთ. ის შეთავაზება, რომელიც მათ შორის უფასოდ შეფასებას გულისხმობს რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ვისთვის არის უფრო მეტად ამ შემთხვევაში დამხმარე. ერთი არის რომ თქვენთვის ორივე მნიშვნელოვანია, გამყიდველს და მყიდველს რომ ორივეს თანხმედრა მოხდეს, მაგრამ ვის უფრო მეტ ინფორმაციას აძლევს და ეხმარება დღევანდელ რეალობაში. დღევანდელ რეალობაში, რა თქმა უნდა, ბაზრის მიმწოდებელი არის ძალიან ბაზარზე მიმწოდებელი უძრავი ქონების არის ესე რომ ვთქვათ
შავ ბნელ ოთახში, იმიტომ რომ არ იცის რა ხდება მეორე მხარეს, ამას არც კვლევითი ორგანიზაციები არ ეუბნებიან დღეს და რადგან ჩვენ გვაქვს ეს საშუალება, ეს მინდა რომ ბაზრისთვის გავხადოთ ღია, რადგან უძრავი ქონება არ არის მხოლოდ ფრაგმენტული ბიზნესი და მხოლოდ მშენებლობაზე არ არის დამოკიდებული, იქ არის სხვადასხვა ჯაჭვური ბიზნესები, რომლებიც თან ერთვის ამ ყველაფერს, ეს არის თვითდასაქმებულები, სარემონტო სამუშაოები, სამშენებლო სამუშაოები და ასე შემდეგ. ტექნიკის მაღაზიები, ვაჭრობაშიც გადადის რა ეს ყველაფერი, არქიტექტორები, რა ვიცი, დამლაგებლების ბიზნესაც ეხება საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ უძრავი ქონება რაც მეტი იქნება, მეტი დამლაგებელია საჭირო და შესაბამისად დიდი ჯაჭვი არის. ანუ ზოგიერთ შემთხვევაში, როცა ითვლიან ხოლმე სტატისტიკურად, არ ითვალისწინებენ ბევრ ისეთ ბიზნესს, რომელიც თან ერთვის ირიბად უკავშირდება. შესაბამისად, რადგან მოთხოვნილება გვაქვს და ეს მოთხოვნითაც არის, ანუ გამპირობებული, ანუ ფულით არის გამპირობებული, ჩვენ შეგვიძლია ეს ინფორმაცია მივიცეთ დეველოპერებს და დეველოპერებმა ჩვენთან ერთად ჩვენი შეთავაზება რა არის მათთვის? ანუ პირველი რომ მათ პროექტს შევისწავლით და მათ გაყიდვებს შევისწავლით, ლოკაციურად და ასევე კონკურენტულად გარემოს პრინციპით, მოთხოვნილება რომელიც ბაზარზე არის, ანუ მეორე ნაწილი, ამას გაუხსნით და ვეტყვით რომ აი მომხმარებელი ამ და ამ ლოკაციაზე ელოდებიან ესეთ შეთავაზებას. მესამე იქნება დაგეგმვა მთელი აი სტრატეგიის ჩვენი ფინანსური ანალიტიკური ჯგუფით რომ არ მოხდეს გარკვეული ვალდებულებების ან ხარჯების ღიად დატოვება და გვინდა რომ წელს რაც არის ბიუჯეტში დაგეგმილი ის მინიმუმ გადაიხადონ რომ ეს წელი გადავაგოროთ და მომავალ წელს როცა უკვე მოლოდინები მაღალი იქნება იქ გააკეთონ ფული და იქ პროგნოზირებადება მაინც შესაძლებელი იქნება და მეოთხე რაც არის ყველაზე მთავარი დეველოპმენტი შედგება ორი მიმართულებისგან ხო ერთი არის მშენებლობა სადაც არ არის ფიქსირებული ხარჯები და ეს არის სვლადი ხარჯები და მანდ კონტროლი მეტად მარტივია იმიტომ რომ თუ აშენებ ესე იგი ქირაობ კომპანიას ძირითადად აუთსორსზე ან შეიძლება ბრიგადა აკყავს და მოკლედ ამას ემუშავები და იქ ფასები ოპტიმიზირებულია, მაგრამ მეორე მხარეა გაყიდვების მხარე. ჩვენ ვაწყდებით, როცა ბუმი არის ხოლმე, ეს კომპანიები ხარჯავენ, ესე რომ ვთქვათ, არაეფექტიანად თავიანთ სახსრებს, ეგრეთ წოდებული 360 პრინციპით, ნებისმიერ არხში ხდებათ ეს რეკლამები და შემდეგ გამოდის, რომ ის თანხები, რასაც ვთქვათ, ანუ $1000 რომ დახარჯავენ, მან რაღაც შედეგი უნდა მოიტანოს შესაბამისად, ხო? და საბოლოო ჯამში აისახება მყიდველის გადასახდელ კი, რა თქმა უნდა, და ჩვენ გვინდა რომ სწორი არხები შევთავაზოთ, იმიტომ რომ ვიღაცისთვის შეიძლება იყოს ტელევიზია, ძალიან კარგი საშუალება რო ვთქვათ რეკლამირება და ესე რო ვთქვათ მოახდინოს აი ამ არხში ვთქვათ ჩადება პრემიალური სეგმენტი მაგალითად, იაფიანი სეგმენტი შეიძლება სხვა არხი შევთავაზოთ, ანუ სამიზნე აუდიტორია იყოს იდენტიფიცირებული, სადაც მოხდება ზუსტად მიწოდება რეკლამის, იმიტომ რომ დანახარჯი ნაკლები დაჭირდეს. აი ამ სიტუაციაში თქვენ საამავლო გეგმებში პროექტები საკმაოდ დიდ მასშტაბებს უყურებს, რაც ახლა ვსაუბრობთ, ანუ მხოლოდ ამის მართვა ძალიან დიდ რესურსს მოითხოვს, მაგრამ რა იქნება შემდეგი ეტაპი ლივოსთვის, რაც თქვენი ბიზნესის განვითარებას და მეორე მხრივ მთლიანად სამშენებლო თუ დეველოპერული ბიზნესის განვითარებისათვის იქნება საინტერესო. ანუ დავასრულებ აი იმ ნაწილს რომ ესე იგი ჩვენი ეს უფასო შეთავაზება, უფასო კონსულტაცია დეველოპერს მთელი საქართველოს მასშტაბით ვრცელდება და გულისხმობს იმას რომ 20 ივლისამდე ნებისმიერ დეველოპერს 3 იტერაციად ჩაუტარებთ აი ამ კონსულტაციას, იქნება პირველი შეხვედრა, მეორე შეხვედრა უკვე გეგმა დაიდება და მესამე შეხვედრაზე მოხდება კორექტირება თუ რაღაც დეველოპერს დამკვეთს თქვათ, ფიქრობს რომ თქვათ სხვანაირად შეიძლება ეს ყოფილიყო. ჩვენ უკან იქნება ჩართული სპეციალური ჯგუფი ანალიტიკოსების, ჩვენ დაახლოებით all property რომ ვახსენე 7 წლის გამოცდილება გვაქვს ამ ბაზარზე 200-მდე დეველოპერთან გვაქვს ურთიერთობა ამ ხნის განმავლობაში და გვაქვს დიდი გამოცდილება და გვეყოლება ასევე ფინანსისტები, რომლებიც მათ cash flows, ფულის ღირებულებას თათვლიან, რომლის ნაკლებობაც არის ახლა თვითონ დეველოპერების სეგმენტში ვერ ითვლიან, კარგად რა ღირს ეს ფული და როდის შეიძლება რა ფასად შეიძლება გაყიდონ, რომ ის მაქსიმალური შემოსავალი არ დაკარგონ, რომელიც შეიძლება დღეს მიიღონ. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე ასევე დეველოპერებს ვეთქვი, რომ ჩვენ ველოდებით დაახლოებით 20,000 ჩვენი ალგორითმი გვიჩვენებს, რომ წელს შეიძლება 20,000 საცხოვრებელი უძრავი ქონება გაიყიდოს, ოღონდ დამოკიდებულია ეს იმაზე რომ დეველოპერები რამდენად მოქნილები იქნებიან, რამდენად კარგად შეთავაზებიან. ბაზარს რამდენად უპასუხებენ იმ შესაძლებლობიდან გამომდინარე, ასეთ შექმნის მომხმარებელი. კი ბატონო, ეს 20,000 რიცხვი არის გამოსაყენებელი, არ უნდა დაიკარგოს, თუ ქვემოთ ჩამოვიდეს დეველოპერების. სწორად მოლოდინების შეფასება მოკეთ ამ მიმართულებით, რომ ძალიან მოკეთ მინდა რომ მითხრათ საამავლო გეგმებზე. საამავლო გეგმებზე გეტყვით რომ ძალიან ბევრი საამავლო გეგმა გვაქვს, მაგრამ ერთ-ერთ მსხვილ თემას გამოვყოფ, რომელიც არის ჩემი აზრით საქართველოს უძრავი ქონებისთვის
და სახელმწიფოებრივი საკითხია რა, ქვეყანაში როცა ინდექსი არ აქვს უძრავი ქონების და ვერ ვახდენთ თქვათ პროგნოზირებას, ხო, საკმაოდ რთულია იგივე დეველოპერებს მოთხოვოს სწორი გათვლები გააკეთოს. ჩვენ როგორც გითხარით, შეფასების კუთხით ვაკეთებთ ყველაზე ბევრ შეფასებას დღეს საქართველოში. გვაქვს უტყუარი ინფორმაცია, ჩვენი არის International Valuation სტანდარტი, ანუ IVS სტანდარტი, საერთაშორისო სტანდარტი ესეთი ბოდიში ამ ინგლისური ტერმინისთვის, რომელიც არის უტყუარი შეფასების სისტემა. და ამაზე დაყრდნობით ჩვენ ვაკეთებთ მანქანური სწავლება იქნება, ეგრევე AI, artificial intelligence რაც არის, ანუ ხელოვნური ინტელექტის საფუძველზე, Google-თან ინტეგრირებული იქნება ეს ჩვენი ახალი ალგორითმი და კონკრეტულ მონაკვეთზე, კონკრეტულ გეოგრაფიულ მონაკვეთზე, მაგალითად ნებისმიერი ქუჩის რომელიღაც ნომერში, თუ Google-ით მივალთ და ვნახავთ იმ ადგილს, Google-ის რუქით, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ იქ არის კვადრატულის ინდექსი აი ამდენი ლარი, ან დოლარი. ნუ გააჩნია როგორც მისცემს ნებისმიერ ადამიანს ქონების ფლობელს თუ პოტენციურ მყიდველს შესაძლებლობას ინვესტიციასთან დაკავშირებით ქონდეს ზუსტი ინფორმაცია რა თქმა უნდა, ეს დეველოპერებსაც დაეხმარება და ასევე მყიდველსაც, რომ ზუსტად შეაფასოს იქ რამდენი არის ინდექსი და ისე გადაიხადოს უძრავი ქონება. საინტერესო პროექტია და დარწმუნებული რომ ამაზე გვექნება კიდევ საუბრის საშუალება. მე წარმატებას გისურვებ. წინასწარ გილოცავთ ერთ წლის იუბილეს. გიორგი ჩუმაშვილს, ლივოს დამფუძნებელს და გენერალურ დირექტორს მას ვიწყობთ საქმიან დილას ეთერში. ვიდრე გიორგის გავაცლებთ, კიდევ ერთი საინტერესო ონლაინ ბიზნეს პლატფორმაზე და სტაჟიანი ბიზნესების უკუ კავშირზე უნდა მოგიყვეთ. Ofodom, რომელიც ახალი აპლიკაციაა, რესტორნების ფუნქციონირების სრული გაციფრულება შესთავაზა QR კოდით, ხელმისაწვდომი ელექტრონული მედიუ, ჯავშნის სერვისი, ბარათით გადახდა და შეკვეთის მიღება. ეს ყველაფერი კი ერთ სივრცეში. ლევან თაღიაშვილმა კომპანიის გარდა სარესტორნო ბიზნესიც მოიკითხა და დარგის წარმომადგენლებთან ჩაწერა ინტერვიუ. საინტერესო იქნება მათგან გავიგოთ, რამდენად დაეხმარება ეს პოსტკრიზისულ პერიოდში ბიზნეს. BMG Online-ის მორიგი სერია უნდა შემოგთავაზოთ ფონდი პროდემოსის დახმარებით. მადლობა პირველ რიგში იმისათვის რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოგეხსენებათ COVID-19-მა საკმაოდ ბევრი პრობლემა გააჩინა, მათ შორის სარესტორნო ბიზნესშიც და ბატონო გოგა თქვენი დავიწყოთ. მოდი, როგორი მოქმედა აი ამ პანდემიამ თქვენს ბიზნესზე, როგორია თქვენი პოსტკრიზისული გეგმა და ზოგადად ამჟამინდელი მდგომარეობა? ტურიზმი და მათ შორის სარესტორნო მიმართულება იყო, რომელსაც ყველაზე ისეთი დარტყმა მიაყენა ამ ვირუსმა. შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად გავჩერდით საერთოდ, მე რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ მიწოდების ეგრეთ წოდებული delivery service-ზე გადავედით, რაც ჩვენი მასშტაბის რესტორნებისთვის არის ძალიან მცირე და ასე ვთქვათ, ხარჯების მინიმიზაციისკენ იყო მიმართული, თუმცა მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ ხარჯების სულად ამით განულება ვერ მოხერხდა სამწუხაროდ. ლაიმნისისთვის ჩვენ ვემზადებით როგორც ბელიაშვილი, ასევე წყნეთში, რომ გავიხსნათ მიდის სამუშაოები ღია სივრცეებისთვის პირველ რიგში იმ რეგულაციების, სტანდარტების და გაიდლაინის გათვალისწინებით, რაც დღეს უკვე ჩვენთვის ცნობილია, ალბათ დღეს უკვე ხელმოწერილიც იქნება, მაგრამ პროექტს გავეცანით. როგორი იქნება ახალი, ასე ვთქვათ, ახალი სტილის რესტორნები ფაქტობრივად ესე გამოდის, იმიტომ რომ COVID-ი ამ ყველაფერს აუცილებლად შეცვლის. რაც უკვე ვიცით, მაგის დაცვას სალსახად ვაპირებთ, ეს არის დეზო ბარიერები, სადეზინფექციო ხსნარი, დისტანცია მაგიდებს შორის, რაც არის მაგიდიდან მაგიდაზე 2 მეტრი, რაც უნდა დავიცვათ. და ასევე თვითონ მაგიდაზე შეზღუდული სტუმრების რაოდენობა, სკამებს შორის რაღაც გონივრული ზღვარი და დისტანცია. მოკლედ, ყველა ის პირობა, რაც სტუმრის უსაფრთხოების, სტუმრის და თანამშრომლის უსაფრთხოებისთვის უკვე არის შემუშავებული და გაცხადებული, ამ ზომების გასატარებლად ყველაფერს ვაკეთებ. ლაშა, შენთან უნდა გადმოვიდე მომდევნო კითხვით, რა გააკეთა თქვენმა გუნდმა აი ამ პრობლემების გადასაჭრელად, რომელიც ზოგადად სარესტორნო ბიზნესს უდგას წინ? Ofodom არის ყველა ერთში გადაწყვეტილება, პლატფორმა, რომელიც რესტორნებს, კაფე-ბარებს და სასტუმროებს სთავაზობს QR ელექტრონულ მენიუს, ამასთან დისტანციურ დაჯავშნის სისტემა, საიდანაც მომხმარებელს შეუძლია არა მხოლოდ მაგიდის არჩევა, არამედ კონკრეტული მენიუს არჩევაც, ასევე ადგილზე მიტანის სერვისი და ადგილიდან წაღების სერვისი. აი ყველა ერთში გადაწყვეტილება გავაკეთეთ და მზად ვართ ამ შემთხვევაში გამოვდივართ ესე ვთქვათ წინადადებით და ვთავაზობთ ყველა ზემოთ ჩამოთვლილ სარესტორნო ბიზნესში ყოფ კომპანიას, რომ 1 სექტემბრამდე სრულად უფასოდ მივცეთ ჩვენი გადაწყვეტილება.
მე ახლა ვეცდები დემონსტრაცია გავაკეთო. აი დაახლოებით ესეთი სადგამები შეხვდებათ მომხმარებლებს რესტორნებში, მაგიდებზე იქნება განთავსებული. ნებისმიერ სტუმარს ყველანაირი აპლიკაციის გადმოწერის გარეშე უმარტივესად გახსნიან თავიანთ smartphone-ში უბრალოდ მობილურ კამერას, დაანათებენ QR კოდს და QR კოდი ავტომატურად გადაამისამართებს მომხმარებელს ელექტრონულ მენიუში. მათ უკვე შეუძლიათ დაათვალიერონ საკუთარი სურვილის მიხედვით დაირჩიონ ნებისმიერი კერძი. აქ მოცემულია როგორც ფოტო-ვიზუალი შესაძლებლობაა ჩაიდოს ვიდეო კონტენტიც, რა თქმა უნდა, თუ როგორ მზადდება ესათვის ფაქტური კერძი. ბატონო გოგა, თქვენთან უნდა დავბრუნდე ისევ მომდევნო კითხვით, რამდენად აგეხმარებათ მსგავსი ტექნოლოგიები, არა მხოლოდ COVID-ის პერიოდში. შეაფასეთ ზოგადად ეს ტექნოლოგია და ამ მათი როლი თქვენს ბიზნესში. ამ პანდემიის შემდეგ, როგორც თქვენ ბრძანეთ, რაღაცა ქცევები დაგვრჩება შეცვლილი და ამისთვის ვფიქრობ, რომ ესეთი პროგრამული მხარდაჭერა, ინოვაციური შესაძლებლობები დაგვეხმარება იმისთვის, რომ რაღაცნაირად გავზარდოთ და გავაუმჯობესოთ ჩვენი მომსახურების სფერო. ლაშა, შენთანაც მაქვს ბოლო კითხვა. ამჟამად რამდენ, ასე ვთქვათ, რესტორანთან გაქვთ მოლაპარაკება, როგორი არის თქვენი კომპანიის მდგომარეობა და როგორ უნდა დაგიკავშირდნენ, ალბათ ესეც საინტერესო არის, როგორ უნდა გამოვიწყეთ თქვენთან კონტაქტზე და რა არის იმისათვის საჭირო, რომ სრულად დაინერგოს თქვენი ტექნოლოგია. ლევან, პირველ რიგში, ესე იგი, სურვილია რესტორნის და კვების ობიექტის მხრიდან რომ ჩაერთოს ჩვენ პლატფორმაზე, როგორც აღნიშნე, 1 სექტემბრამდე სრულად უფასოდ ვაძლევთ ამ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება უკვე ჩართული კომპანიები, ესე ვთქვათ, ლოკდაუნის დაწყებამდე იყო დაახლოებით 50 რესტორნამდე და დაახლოებით 100-ზე მეტ კომპანიასთან მინიმუმ უკვე შემდგარი იყო მოლაპარაკება და შეთანხმებისკენ იყო გადადგმული ნაბიჯები. როგორც კი ახლა მთავრობისგან წამოვიდა პოზიტიური სიგნალი, რომ ისინი მალე მზად არიან გახსნათ ნებადართონ, ესე ვთქვათ, კვების ობიექტებს გაიხსნან, ჩვენც გავაქტიურდით ჩვენი მხრიდან და ვიყენებთ აქტიურად იგივე საკომუნიკაციო საშუალებებს, თქვენ გადაცემასაც, იმისთვის რომ ხმა მივაწვდინოთ და მათ შევთავაზოთ ჩვენი დროული გადაწყვეტილება. წარმატებებს გიცურებ და იმედია, რომ მალე შეძლებენ რესტორნები და ზოგადად ეს ბიზნესი სრულად ამოქმედებას მივიღებთ ტურისტებსაც და მადლობა თქვენ. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. გამოიძახეთ ლაბორატორია თქვენთვის სასურველ მისამართზე და ჩაიტარეთ კლინიკაში არსებული ნებისმიერი ანალიზი სახლიდან გაუსვლელად. 1000-ზე მეტი ლაბორატორიული კვლევა, რომელიც ტარდება მსოფლიო ბრენდების მიერ წარმოებული ავტომატური ანალიზატორებით. გადადგით ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ. დაგვიკავშირდით. კლინიკა N-Medici, მისამართი, ქალაქი თბილისი, წინანდლის ქუჩა ნომერი 9, ტელეფონი 277 4000. ჩვენი სტრატეგიული ხედვა არის, რომ მიამა დამკვიდრდეს როგორც პირველი ქართული ყავის წარმოებელი ბრენდი. სიახლე შემოგვაქვს ბაზარზე. ჩვენ თვითონ ვქნით ყველა ჩვენ პროდუქტს. ავიყვანეთ ხალხი, რომელსაც პირველ რიგში უყვარდათ ყავა. ნოლიდან გავიარეთ სწავლებები ევროპისა და ამერიკის საუკეთესო უნივერსიტეტებში. ძირითადი ფოკუსი კეთდება ინოვაციური გაყიდვის პლატფორმებზე. ვაწარმოებთ მხოლოდ ნატურალურ ყავას, არანაირ ქიმიურ დანამატებს არ შეიცავს. კომპანიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანია ყავის მოხმარების მოძველებული მეთოდების შეცვლა.
გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video G. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. გსურთ საუკეთესო ვიდეო რეკლამის შექმნა თქვენი ბრენდის წარმოსაჩენად ან საინტერესო იდეის განსახორციელებლად. სარეკლამო რგოლისთვის, სატელევიზიო ან რადიო რეკლამისთვის ხმის ჩაწერა გჭირდებათ? ალაზანა პროდაქშენის გუნდი განსხვავებული ხედვით და გამოცდილებით გთავაზობთ ხარისხიანი და თანამედროვე რეკლამის შექმნას. უკვე სახლიდან გაუსვლელად. შეიძინეთ საგაში, კონდიციონერები, წყლის გამაცხელებლები, ცენტრალური გათბობა. გვეწვიეთ საიტზე saga.g. შეარჩიეთ პროდუქტი და ჩვენ მას ყველგან მოგიტანთ. Saga, ცხოვრება გამარტივებული. დააგემოვნეთ ტრადიციული ტექნოლოგიითა და ქართული ნედლეულით დამზადებული უგემრიელესი პროდუქტი. კასპის საკონსერვო ქარხანა 1961. დამზადებულია საქართველოში. ყოველდღიური გამოწვევების 86400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. ოდაბანი, სხეულის ნებისმიერი მიდამოს ჭარბი ოფლიანობისთვის. როდესაც ფერადი სამოსის ჩაცმა გსურს და ოფლიანობა არ გაძლევს ამის საშუალებას. როდესაც ფიქრობ, რომ ფეხის უსიამოვნო სუნს ვერასოდეს დაამარცხებ. როდესაც ხელის სისველე მუდმივი დისკომფორტია. ოდაბანი, ბრიტანული პროდუქტი 1970 წლიდან. ძნელია იმის დავიწყება, რაც გიყვარს. ბოთლის მაწვნის დაბრუნება სანტესგან. ახლა უკვე ვანილის გემოთი. ბაკარას განახლებული ინტერნეტ მაღაზია, საჩუქარი თქვენთვის და საყვარელი ადამიანისათვის. დარეგისტრირდი და მიიღე 10 ლარი. შეუკვეთე და ისიამოვნე უფასო მიტანით. გადაიფიქრე ყიდვა, უპრობლემოდ დააბრუნე 7 დღეში. ყველაფერი თქვენი კომფორტისთვის. ბაკარა. როდესაც დილა იწყება სანდორასთან ერთად, დღე ყველაზე მზიანი, პოზიტიური და ენერგიულია. რადგან სანდორა სავსეა სიცოცხლით. აირჩიე შენი სანდორა. შეივსე დღე ხილის ენერგიით. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია საკანონმდებლო ორგანოში 27 მაისს მივიდა ის დეპუტატებს კორონავირუსის მართვასთან დაკავშირებულ ანგარიშს წარუდგენს. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე მარჩილ თალაკვაძემ გუშინ განაცხადა. ყველას, ვისაც სახელმწიფო ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ეხმარება, სესხები კიდევ 3 თვით გადაუვადდება. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ გუშინ მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. გადაწყდა, რომ ყველა მოქალაქეს, რომელმაც დაკარგა სამსახური და სახელმწიფო თავისი სოციალური ანტიკრიზისული გეგმით ეხმარება, შემდგომი 3 თვით ავტომატურად გადაუვადდება სესხის მომსახურება. ყველას, ვისაც შეუმცირდა შემოსავალი და აქვს კრედიტი, ხოლო თავისი სურვილით მიმართავს ბანკს, ასევე მოხდება მისი პროცენტის გადასახადის გადავადება 3 თვით. ეს ყველაფერი მოხდება პროცენტის კაპიტალიზაციის გარეშე, ეს თქვა გიორგი გახარიამ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დირექტორის ტედროს გებრეისუსის თქმით, ვირუსის გავრცელებიდან დღემდე COVID-19-ის ახალი შემთხვევების ყველაზე დიდი რაოდენობა 106,000 ახალი შემთხვევა გუშინ ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლინდა. შემთხვევების 2/3 ძირითადად 4 ქვეყანაზე მოდის, ესენია ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, ბრაზილია და ინდოეთი.
თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. შიდა ტურიზმი გაიხსნება 15 ივნისიდან, საერთაშორისო ტურიზმი 1 ივლისიდან. ეს არის ის, რაც ამ დრომდე ვიცით. რაც უფრო ახლოვდება ეს თარიღები, მით უფრო მეტი კითხვა ისმის გახსნის მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით. ახალი ტერმინის დამკვიდრებაც ხდება, არა უბრალოდ გახსნა, არამედ ჭკვიანი გახსნა. ამას კიდევ უფრო დიდი ყურადღება ექცევა, მით უმეტეს, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, მაგალითად სომხეთიდან და რუსეთიდან COVID-19-თან დაკავშირებით ჯერ კიდევ საკმაოდ მძიმე სტატისტიკის შესახებ გვესმის. მეორე მხრივ კი დღემდე არსებულ ყველა პროგნოზში გვესმის, რომ ტურიზმში ისევ მეზობელი ქვეყნების წარმომადგენლების გააქტიურების იმედით უგვექნება, თორემ საერთაშორისო ვიზიტორები ზოგადად წელს მოგზაურობისგან მაინც თავს შეიკავებენ. პრინციპში, ტურიზმის გახსნის ეფექტი ჯერ ბოლომდე რიცხვებში არ დაგვითვლია, თუმცა ამაზე ოდნავ მოგვიანებით ამავე ბლოკში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. მანამდე ისევ ჩვენი მიმოხილვა განვაგრძოთ თვის დასაწყისში, როცა პრემიერ-მინისტრმა ტურიზმის გახსნასთან დაკავშირებით პირველი განცხადება გააკეთა, მაშინ თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველო როგორც ტურისტულად მნიშვნელოვანი ქვეყანა უნდა გაძლიერდეს და არ უნდა დავკარგოთ ის პოტენციალი, რაც აკრეფილი გვაქვს ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. შეგიძლიათ წაიგოთ პროტოკოლები და ნელ-ნელა დაიწყოთ მზადება. ამ სიტყვებით მიმართა მაისის დასაწყისში გიორგი გახარიამ ტურისტული სფეროს წარმომადგენლებს კახეთში გამართულ შეხვედრაზე. უნდა ვთქვათ, რომ აქ საუბარი არ არის საერთაშორისო პროტოკოლებზე, უფრო შიდა პროტოკოლებზეა საუბარი. Forbes-ის კვირაში ზურაბ პოლოლიკაშვილმა აღნიშნა, რომ გლობალურ გაიდლაინებზე მუშაობა უახლოეს მომავალში დაიწყება წესით, მაისის ბოლოს უკვე უნდა გაიმართოს პირველი სამუშაო შეხვედრა. შეიძლება სწრაფად გავუკეთებინათ. 28 მაისს ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, სადაც დავამტკიცებთ აი ამ დოკუმენტს, სადაც დეტალურად იქნება გაწერილი ის რეკომენდაციები და ის ეტაპები, რაც ტურისტმა უნდა შეასრულოს და გუშინ ჩამოყალიბდით ამ პროექტს დავარქმევთ და ალბათ პირველი ხარ შემესაც ვეუბნები სახლიდან სახლამდე, თუ როგორ უნდა იმოგზაუროს ადამიანმა თავის სახლამდე ისე რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად იყოს დაცული ისიც მისი ქვეყანას და ის ქვეყანას და იმ ქვეყნის მოსახლეობას, სადაც ის მიემგზავრება. ეს იქნება რა თქმა უნდა რეკომენდაცია. ვიღაცა შეასრულებს, ვიღაცა არ შეასრულებს, ვიღაცა შეძლებს, ვიღაცა ვერ შეძლებს, ვიღაცა დახარჯავს ამაში ფულს თუ არ დახარჯავს, ეს უკვე თვითონ ქვეყნების გადასაწყვეტი იქნება. დავამტკიცებთ ამ რეკომენდაციებს და უკვე დავიწყებთ მის პოპულარიზაციას და აღსრულებას, ესე ვთქვათ. და დავეხმარებით ქვეყნებს, რომ რაც შეიძლება სწრაფად განხორციელდეს ეს ეტაპები. როგორც ზურაბ პოლოლიკაშვილი ამავე ინტერვიუში განმარტავს, გაეროს ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია 3 სცენარს განიხილავს. საუკეთესო სცენარით ტურიზმი გლობალურად გაიხსნება ივლისის ბოლოს, საშუალო სცენარით სექტემბრის ბოლოს, ყველაზე ცუდი სცენარის შემთხვევაში კი დეკემბრის ბოლოს. ამ სცენარებსაც თუ შევხედავთ, 1 ივლისი საკმაოდ ადრეული თარიღია. გუშინ ტურიზმის გახსნის თემაზე დასმულ კითხვაზე პასუხი მოვისმინეთ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრისგან. ნათია თურნავა ამბობს, რომ სხვა ბევრი ქვეყნის მსგავსად საქართველოს ჯერ საკუთარ გაიდლაინებს დაეყრდნობა და შემდეგ უკვე მას დაეწევა საერთაშორისო გაიდლაინებიც, რასაც ასევე გაითვალისწინებს. ძალიან აქტიურად მუშაობთ სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან, ბატონ ზურაბ პოლოლიკაშვილთან გვაქვს ძალიან მჭიდრო კონტაქტები, ვადევნებთ თვალყურს თუ რაზე მუშაობენ, საიდკენ მიდის მათი მსჯელობა. პრაქტიკულად ჩვენი ხედვა არანაირად არ იქნება აცდენილი მათ მიერ დამტკიცებული, ასე ვთქვათ, წესებიდან. უბრალოდ დღეს რასაც ჩვენ უყურებთ, ბევრი ქვეყანა არ ელოდება ამ, ასე ვთქვათ, გლობალური წესების დამტკიცებას და თავისი ეროვნული წესების თავაზობს სხვა ქვეყნებს, რომელიც შეიძლება იყოს და მრავალ ფორმატში მისაღები. თუმცა აქ დიდი აქცენტი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ სამუშაო ვერსიაზე წვდომა გვაქვს და ყოველთვის ასე ვთქვათ კარგი ინტერაქცია გვაქვს მათ შორის ტურიზმის სოფლიო ორგანიზაციაზე. თუმცა იმასაც გეტყვით, რომ არც არაფერი იქნება ამაში განსაკუთრებული და უცნაური, თუკი ჩვენი ქართული წესები შევთავაზეთ სოფლიოს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც უნიკალური მასობრივი კარანტინების გამოცდილება შეიქმნა და ამიტომ დიდი ინტერესით ისმენენ ხოლმე ჩვენს გამოცდილებას. ჯერ ადგილობრივი გაიდლაინებიც არ გვინახავს, ერთადერთი რაც გუშინ წინ Facebook ბრიფინგიდან პაატა იმნაძისგან და ამირან გამყრელიძისგან გავიგეთ, ის არის, რომ ტურიზმის გახსნა რისკებთან იქნება დაკავშირებული, თუმცა მზაობა არსებობს, რომ ეს რისკები სწორად დაბალანსდეს. ჩვენს ირგვლივ რომელთანაც ქვეყნებში, რომელთანაც ჩვენ სახმელეთო საზღვარი გვაქვს, რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი და თურქეთი, ეპიდსიტუაცია არა სახარბიელოა. ტურიზმთან დაკავშირებით, დიახ, რა თქმა უნდა, რისკი იქნება, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ
დღეს თელ მსოფლიოში ხდება მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე გაცილებით მეტი რიცხვებია დაინფიცირებულებისა სხვადასხვა ქვეყნებში, ყველა ქვეყანა თანდათან ამსუბუქებს სიტუაციას, იმიტომ რომ ისევ ვიმეორებ, ყველა მიხვდა იმას, რომ ჩვენ უნდა კორონავირუსი ერთ დღეში არ გაქრება, არც ერთ თვეში და შეიძლება არც ერთ წელიწადში, ამიტომ ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ პრინციპები კორონავირუსულ ინფექციასთან თანაცხოვრების. და ეს თანაცხოვრება უნდა იყოს წესების დაცვა პირველ რიგში და უნდა გქონდეს სწრაფად რეაგირების გეგმები და სწრაფად რეაგირების საშუალებები თუ ესეთი მიკროაფეთქებები იქნა, რათა თავიდან ავიცილოთ ფართო მასშტაბიანი ეპიდემიები და მოსახლეობის დაზიანება. ანუ ეს უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ოქროს, ასე ვთქვათ, ბალანსი, ანუ სწორი ბალანსი ერთის მხრივ შეიძლება გქონდეს გარკვეული რაოდენობა ახალი შემთხვევებისა ინფიცირების და მეორეს მხრივ უნდა იყოს ის დაბალანსებული შესაბამისი ჯანდაცვითი და პრევენციული ღონისძიებები. ისეთი წესები იქნება იმ ტურისტებისათვის, რომ პრაქტიკულად კარანტინში ჩამოდიან. სინამდვილეში პაატა იმნაძის ეს მოკლე კომენტარი, რომელიც ბოლოში მოვისმინეთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით და ისიც მნიშვნელოვანია თუ რა მოლოდინს შევუქმნით ტურისტებს საქართველოში ჩამოსასვლელად, რადგან თუ ქვეყანა პოზიციონირებს როგორც კოვიდისგან უსაფრთხო ქვეყანა, სადაც შეგიძლია თავისუფლად გაატაროს ზაფხული და შემდეგ აქ პრაქტიკულად კარანტინი და გვხვდება როგორც ზეგლი მილით აღნიშნა პაატა იმნაძემ, არ მგონია ამ ქვეყნის რეპუტაციაზე დადებითად იმოქმედოს და ისე არ გამოვიდეს საბოლოოდ, რომ ერთ ჯანდაცვის რისკები დავაბალანსოთ და ვერც ფული მივიღოთ უკვე უცხოელი ტურისტებისგან. მე მეც აღარ გავაგრძელებ, სტუმრები უკვე მელოდებიან, მათთან ერთად გავშლით ამ თემას. დღეს საქმიანი დილის ანალიტიკაში ტურიზმის სექტორს წარმოადგენს ვატო ასათაშვილი. დიდი მადლობა ბატონო ვატო სტუმრობისთვის. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ხოლო სურათის უფრო ფართოდ გაშლაში, რა თქმა უნდა, ვინ თუ არა გალტენ ტაგარტი დაგვეხმარება, დღეს მას საქმიანი დილის ანალიტიკაში წარმოადგენს კახა სამყურაშვილი. მადლობა ბატონო კახა თქვენს სტუმრობისთვის. ბატონო, თქვენგან დავიწყებთ მე, როგორ გავხსნათ ჭკვიანურად ტურიზმი და რა გეგმებიც დღეს გვესმის ჩვენ, რამდენად ჭკვიანური არის 1 ივლისის აღება ამ საერთაშორისო ტურიზმის გახსნის ორიენტირად. გისმენთ. პრინციპში ძალიან კითხვა და ხაზგასმით გითხრათ, ამ კითხვაზე პასუხი ნამდვილად არავის არ აქვს ჯერჯერობით. როგორ გავხსნათ და რანაირად გავხსნათ, ეს რეალურად ტესტის შედეგად დავინახავთ რას მივახცევთ და საერთოდ რა მიმართულებით წავალ. მსოფლიო თვითონ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციას ახლა თქვენ ახსენეთ, რომ ჯერჯერობით გაიდლაინები მზად არ აქვს. რამე თუ ბოლომდე არ ჩანს რა არის რისკები და მეორე მხრივ რა არის მოლოდინები თვითონ საზოგადოებაში მსოფლიოში მოგზაურობის მოლოდინები ცალსახადო საკმაოდ დიდია და მეორე მხრივ თვითონ ქვეყნები არ არიან მზად ჯერჯერობით გამომდინარე იქიდან რომ არც ერთ ქვეყანას არ აქვს გამოცდილება იმისა თუ როგორ მართონ ღია საზღვრების შემთხვევაში მორიგი აფეთქებები აქედან გამომდინარე ისევ და ისევ ველოდებით სპეციალისტების დასკვნას მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია პირველ სამუშაო ფაილს დაახლოებით თვის ბოლოსთვის წარმოადგენს, რომლის დამუშავებას და შემდეგში უკვე იმპლემენტაციას ალბათ თვე ნახევარი 2 თვე მაინც დაჭირდება და აქედან გამომდინარე რა მიმართულებით წავალთ რთული სათქმელია. მაგრამ შეიძლება ჩვენ მანამდე გავხსნათ საზღვრები, ანუ თავარი მომენტი აქ ეს არის. რასაც ტურიზმის სპეციალისტები საქართველოში აკეთებენ, რასაც რა მიმართულებითაც სახელმწიფოს უნდა წასვლა, თუმცა ისევ და ისევ საკმაოდ ბურუსის ქვეშ არის, ანუ ვერ ვიტყვით მივიღებთ თუ არა უпростоად რა ფასი დაგვიждდება ამ საზღვრების გახსნა. ცალსახადო საზღვრები უნდა გაიხსნეს, თუმცა მე ვფიქრობ, რაღაც დიდი იმედების დამყარება თვითონ ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებაზე
თუნდაც პირველი 2-3 თვის განმავლობაში ზედმეტია გამომდინარე იქიდან რომ მოლოდინებით საკმაოდ პასიური კი ბატონო ვერ გამოიწვევს ნაკადების წრებას. კი ბატონო, დიდი მადლობა. კახასთან გადავალ ლოგიკურად შემდეგი კითხვით. კახა გალტენ ტაგარტი მუდმივად აქვეყნებს, ასე ვთქვათ, მიმოხილვებს, ხო? რა სურათი იკვეთება დღეს და აი იმ კონტექსტის გაგრძელება მინდა, რაც ბატონო დაიწყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში, რამდენად შეიძლება იმედი დავამყაროთ იმაზე და რა შედეგებს მივიღებთ. ჯამში ისე არ გამოვიდეს, რომ დავუშვათ PCR ტესტების ჩატარება უფრო ძვირი დაგვიჯდეს და შემოსავალიც ვერ მივიღოთ ტურიზმის. პირველ რიგში სანამ უპასუხებ რა მოლოდინები გვაქვს საქართველოს ტურიზმის სექტორთან დაკავშირებით, თუ იტყვი რა მოლოდინები აქვს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციას ზოგადად ტურიზმთან დაკავშირებით. ანუ საუკეთესო შემთხვევაში 60%-ით შემცირდება ვიზიტორები, უარეს შემთხვევაში 80%-ით. ანუ ეს რიცხვები მომყავს, იმიტომ რომ ანუ ჩვენ საქართველოში არ უნდა გქონდეს მოლოდინი, რომ რამე გლობალურად განსხვავებული სურათი გვექნება ჩვენ და ანუ ბევრად უკეთეს შედეგს დავდებთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით მინიმუმ 60%-ით შემცირდება საქართველოში ტურისტები. ანუ ეს კოვიდის რიცხვები, რასაც მთავრობა ამბობს, რომ ეს შეიძლება გახდეს მიმზიდველი იმისთვის, რომ უცხოელი ტურისტი მოვიზიდოთ, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი კონკურენტული უპირატესობა არ იქნება. ზოგადად ჩვენ შეიძლება დავპოზიციონირდეთ როგორც უსაფრთხო ქვეყანა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს არ არსებობს როგორც ასეთი აბსოლუტურად უსაფრთხო ქვეყანა. ანუ რისკები არის ყველგან, ჩვენთანაც და სხვაგანაც. შესაბამისად, ანუ ამის ბოლომდე განეიტრალება არის შეუძლებელი. რა თქმა უნდა, კარგია თუ დავპოზიციონირდებით და ამ ჩვენ კარგ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას გამოვიყენებთ ამის მოსაზრდად, მაგრამ ვფიქრობ, რომ ანუ დიდი იმედები არ უნდა დავამყაროთ. ანუ აი ეს რიცხვების საილუსტრაციო თუ იტყვი, აი 60%-იანი კლება ნიშნავს, რომ 5-ის მაგივრად ჩამოვა 2 ტურისტი წელს და 80%-იანი ნიშნავს, რომ 5-ის მაგივრად ჩამოვა 1. ანუ გარდა ამის, ანუ მინდა აღვნიშნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცნება, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ახლახანს გაჩნდა ამ ბიზნესში, ეს არის სამოგზაურო ბუშტები, სამოგზაურო ბაბლების ცნება. რაც ვფიქრობ, რომ პირველ ეტაპზე არის გადამწყვეტი და ერთადერთი გზა ჩვენთვის, რომ ანუ რაღაც ნეილ-ნელა მოვახდინოთ ადაპტირება ამ სიტუაციასთან, ანუ სამოგზაურო ბუშტები გულისხმობს მსგავსი რისკის პროფილის ქვეყნებს შორის საზღვრების გახსნას. მაგალითად, ესეთი ბუშტი იყოს ბალტიის ქვეყნებში, ანუ ლიტვამ, ლატვიამ და ესტონეთმა უკვე გაუხსნეს ერთმანეთს საზღვრები, იმიტომ რომ ერთნაირი რისკი აქვთ აბსოლუტურად. ახალი ზელანდია. ანუ აქაც კლასტერის ცნება შემოვიტანოთ, ხო, დაუკვირდეთ. ანუ მწვანე კორიდორი იგივეა დაახლოებით? თუ ეს კიდე მე არ ვიცი ანუ რა იგულისხმება ამის მიღმა, მაგრამ ვფიქრობ იმედია რომ ეს იგულისხმება, იმიტომ რომ ანუ მაგალითად 2 თვის წინ როცა მკითხეს რომ ანუ როგორ გაიხსნება, როგორ ფიქრობთ რომ საქართველოს ტურიზმის სექტორი გაიხსნება, მაშინ უპასუხე რომ დიდი იმედი მქონდა რომ მეზობელი ქვეყნებიდან შემოვიდოდნენ მანქანებით, მაგრამ დღეს ეს იმედი აღარ მაქვს, იმიტომ რომ ნუ რიცხვებს ვინც ადევნებს ყოველდღიურად თვალს, ნახავს რომ რუსეთში, სომხეთში და აზერბაიჯანში არის ჯერ კიდევ პიკი. თურქეთში შედარებით უკეთესი მდგომარეობაა, მაგრამ ნუ ჯერ იქამდე დიდი დროა ვფიქრობ სანამ თურქეთს საზღვრებს გაუხსნით. მაშინ ვის უნდა გაუხსნათ საზღვრები, ვინ შეიძლება მოხვდეს ჩვენ სამოგზაურო ბუშტებში? ჩვენი შეფასებით სამოგზაურო ბუშტებში შეიძლება მოხვდეს ისრაელი, ბალტიის ქვეყნები, ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანა, მაგრამ ისრაელით იწყება. პრინციპში ეს მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრს. ისრაელი ყველაზე მსხვილია ამ ქვეყნებს შორის და ალბათ ამიტომაც, თუმცა თუ რომ ავიღოთ ტოპ 10 ქვეყანა, რომელსაც შეგვიძლია რომ პირველად გაუხსნათ საზღვრები, ამ ქვეყნების წილი მთლიან ვიზიტორებში არ აჭარბებს 7-8% სამწუხაროდ და ანუ მოლოდინები იმის რომ პირველი საზღვრებს გაუხსნით და ანუ უამრავი ტურისტი მოგვეწყდება, ანუ ეს ნამდვილად არ იქნება. ერთი ის რომ ცოტას ვუხსნით საზღვრებს, მეორე ის არის რომ ანუ შეიძლება საზღვრები უკაცრავად საზღვრები გაუხსნათ, მაგრამ არ ვიცით რამდენი ადამიანი ჩამოვა. ყველგან რეცესია, ანუ ყველგან გაუჭირდათ ადამიანებს და ყველგან ნერვიულობენ ეპიდემიოლოგიურ რისკებზე. გარდა ამისა, ერთი მნიშვნელოვანი საკითხია გამოსაყოფი. შარშან ჩვენ როდესაც სანქციები მივიღეთ, დავიწყეთ კამპანია Spend Your Summer in Georgia, გაატარეს ზაფხული საქართველოში, წელს ყველას ეს კამპანია აქვს, გაატარეს ზაფხული სამშობლოში, იმიტომ რომ ყველას თილს შიდა ტურიზმის სტიმულირებას. როგორც ჩვენ გვინდა ეს შიდა ტურიზმი, ისე უნდა სხვა. კი ბატონო, ვატოსთან გადავალ შემდეგი კითხვით. ბატონო, აი თანაცხოვრება COVID-თან ერთად, ხო, ეს ფრაზა არის ახლა დარჩი სახლში იყო ერთი ტრენდული ფრაზა კარგა ხნის განმავლობაში და ახლა ის ჩანაცვლდა და თანაცხოვრება COVID-თან ერთად. ეს მუდმივად გვესმის ტურიზმის კონტექსტში, როგორ უნდა გავიგოთ ეს ფრაზა? აი თქვენ როგორ გესმით ეს ფრაზა? საინტერესოა.
სამწუხაროდ ამ შემთხვევაში იგივეს გავამეორებ, რაც წეგამ თქვი. გამოცდილება არ გვაქვს. ანუ ნოლიდან ვიწყებთ ფაქტიურად აი ამ ოპერირებას დავარქვევთ თუ ცხოვრებას დავარქვევთ ვირუსთან და ეპიდემიასთან გამომდინარე იქიდან რომ ეს არის პირველი შემთხვევა, ანუ უკანასკნელ როგორ გითხრათ 60-70 წლის განმავლობაში ასეთი მასშტაბის ეპიდემია არ ქონია. აქედან გამომდინარე, თუნდაც მაგალითად ავიღოთ მცირე და საშუალო ბიზნესი, რომელსაც ახლა რაღაც გაიდლაინებს უკეთებთ. კი ბატონო, დაიწყებენ ამ გაიდლაინით მუშაობას, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მაგალითად მოხდება ინფიცირებულების გამოვლენა უკვე ჩამოსულ ხალხში, რომელიც უპირველეს ყოვლისა უნდა მოვახდინოთ მათი იზოლირება, მერე უნდა მოვახდინოთ მათი მკურნალობა და შემდეგ უსაფრთხოდ მშობლიურ ქვეყანაში გაშვება. ეს ჯაჭვი უკვე პრობლემატურია. ამას ემატება ამ ინფიცირებულების მიერ ადგილობრივი პერსონალის ინფიცირება, რაც პრინციპში უკვე ჯაჭვურად გადაეცემა მთლიან ასე ვთქვათ, მომსახურე პერსონალს, მათ ოჯახებს, მათ ადგილსამყოფელ სოფლები იქნება, ესენი ქალაქები იქნება თუ ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ანუ რაიმე გათვლის გაკეთება დღესდღეობით, რაღაც სიმულაციის გაკეთება სამწუხაროდ ბიზნესისთვის შეუძლებელია. მეორე მხრივ, ხა ეპიდემიოლოგების საუბრობენ, რომ საქართველოში იქნება ჩაკეტილი საკარანტინო სივრცე. ასე ვთქვათ, შეიძლება ოფიციალურად ჩაკეტილი არ იყოს ქვეყანა, მაგრამ რეალურად იქნება ძალიან ახლო საკარანტინო ჩაკეტვასთან. რამდენად სასიამოვნოა საერთოდ ასეთ ქვეყანაში დასვენება და მესამე, რაც პრინციპში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, როგორ გავუმკლავდებით ადგილობრივ განვითარებულ მეორე და მესამე ტალღებს, რაც საზღვრების გახსნის შემდეგ გარდაუვალია. და პრინციპში ახლა ვისაც არ მეკითხო, ყველა მაგ გათვლას აკეთებს, რომ საზღვრების გახსნა აუცილებლად გამოიწვევს მეორე და მესამე ტალღას. ანუ ძალიან მოკლედ რო გკითხოთ და მარტივად, ვჩქარობთ საზღვრების გახსნას? საზღვრების გახსნა თავის მხრივ პრობლემა არ არის. საზღვრები უნდა გაიხსნას. მე პირადად ჩემ კოლეგებთან ერთად ნეგატიური მოლოდინები გვაქვს მეზობელ ქვეყნებთან საზღვრების გახსნაზე, სახმელეთო საზღვრები მაქვს და მათ შორის საჰაეროთ, მაგრამ ამ შემთხვევაში სახმელეთო საზღვრებზე ძირითადად თუ რუსეთის მიმართულებით, იმიტომ რომ რუსეთში რაღაც სასწაული ტემპებით ვითარდება ვირუსი და ვიცით რომ საქართველოში რუსი ვიზიტორების წილი საკმაოდ მაღალი იყო, ასე რომ ეს ძალიან დიდი საფრთხის მატარებელია. მეორე მხრივ, გახსნილი საზღვრები აუცილებლად გჭირდება, რომ დავიწყოთ საერთაშორისო ვაჭრობა. აქედან გამომდინარე, ერთადერთი სახელმწიფომ რაც უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში არის ის, რომ არ უნდა შექმნას მცდარი მოლოდინები, თითქოს საზღვრების გახსნა მოგვცემს ტურიზმის განვითარებას და ტურიზმის განვითარება აქედან გამომდინარე ეკონომიკურ სარგებელს და მეორე, მაქსიმალურად უნდა შეფასდეს და მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოს ის სარისკო ქვეყნები და სარისკო მიმართულებები, საიდანაც ყველაზე დიდია ინფიცირებულების. კი ბატონო, ბუშტები, რაც კახაზგან საინტერესო ტერმინი მოვისმინეთ. ისევ თქვენთან გადმოვალ, მე ვერ მოვითმენ და დავაანონსებ, რომ გალტი გვიმზადებს ძალიან ფუნდამენტურ კვლევას, რომელიც სწორედ ეფექტის შეფასება იქნება მისი მთავარი მიზანი. ცხადია, რომ არ გთხოვთ, რომ ყველაფერი გამიმჟღავნოთ, მაგრამ თუ არის შესაძლებელი, რა იქნება მთავარი გზა, მთავარი რეკომენდაცია რა იქნება გალტისგან და თქვენც ასევე მარტივად გითხრათ, აი, ეხლა თქვენი კვლევითი ორგანიზაციის გადმოსახედიდან ვჩქარობთ თუ არა საზღვრების გახსნას, მანამ სანამ არ გვაქვს საერთაშორისო გაიდლაინები, პრინციპში არც დეტალური ადგილობრივი გაიდლაინები, მხოლოდ სიტყვის დონეზე გვესმის, რომ უნდა გავფრთხილდეთ და ეს რისკები შეიძლება იყოს. კი ბატონო, მაშინ ბოლოდან დავიწყებ მოდი საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით. ანუ მეც ვფიქრობ, დავეთანხმები ბატონს, რომ ანუ საზღვრების გახსნას უბრალოდ ალტერნატივა არ აქვს, ანუ იმიტომ რომ ანუ COVID-19 მე პირადად ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ხანი იქნება ჩვენთან ერთად და ანუ მოგვიწევს ამასთან თანაცხოვრება. შესაბამისად, ანუ საზღვრების გახსნა უსაფრთხო რისკის პროფილის ქვეყნებთან ვფიქრობ, რომ არის აი რაღაც გაკვეთილივით, აი ნელ-ნელა და აი ნაბიჯ-ნაბიჯ, ხო? ჩვენ რო გავხსნათ საზღვრები პირობითად მეზობელ ქვეყნებთან და არ ვიცი, ბევრ სხვა ქვეყანასთან, მეორე ტალღა არა დეკემბერში, არამედ უცებ გვექნება და უცებ დავაღმოჩნდებით ისევე რისკის წინაშე. შესაბამისად, აი სიტყვაზე იგივე რისკის მატარებელ ქვეყნებთან გახსნა, აი ნელ-ნელა მოგცემს საშუალებას, რომ ეს თანაცხოვრება ვისწავლოთ ჩვენს და ტურიზმის სექტორმაც. რაც შეეხება მნიშვნელოვან
მიგნებებს, ანუ ზოგადად ეს არის ძალიან მძიმე კრიზისი, აი ამის ანალოგი არც კი მოიძებნება ტურიზმის სექტორში. იყო SARS-ი მაგალითად წინა კორონავირუსი 2003 წელს იყო 11 სექტემბრის ტერორისტული თავდასხმები იყო 2008-9 წლების ფინანსური კრიზისი და ამას დაემატა გრიპის ეპიდემია 9 წელს, მაგრამ მაშინ აი დაახლოებით 10-დან 20 თვემდე ახდენდა ინდუსტრიები აღდგენას ამ დანაკარგისგან. ვფიქრობთ, რომ ანუ ტურიზმის სექტორის ანუ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად აღდგება, როდესაც პანდემია დამთავრდება, მაგრამ ჯერჯერობით ეს დამთავრება არ ჩანს სამწუხაროდ და ანუ შესაბამისად დროში საკმაოდ ვფიქრობთ, რომ გაიწელება. სხვათა შორის მოვისმინე EBRD-ის შეფასებაშიც მოვისმინე ამას წინ ინტერვიუ რომ მქონდა, რომ ეს იქნება მოკლე კრიზისი, ესე ვთქვათ, მძიმე კრიზისი, მაგრამ მოკლე კრიზისი. ვფიქრობთ, რომ ეს შესაძლებელია, რომ მართლა მოკლე კრიზისი იყოს და ჩქარი რიბაუნდი მიიღოს. ზოგადად ვფიქრობ, რომ ტურიზმის სექტორი იქნება ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად აღდგენადი დარგი, მაშინ როდესაც საზოგადოებრივი ჯანდაცვის საფრთხეები მოიხსნება. ანუ პირობითად გვაქვს ვაქცინა, ანუ ამის შემდეგ აღდგენის სისწრაფით ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად აღდგება ტურიზმის სექტორი. თუმცა როდის იქნება ეს ეფექტური ვაქცინა და პრეპარატი, ხო ეს არ ვიცით. ანუ შესაბამისად ვფიქრობ, რომ მაინც საზღვრების გახსნა ამ ეტაპზე არის ალტერნატივა. რაც შეეხება ანუ რა უნდა ვქნათ მანამ სანამ ეს ყველაფერი აღდგება. ანუ ერთადერთი საშუალებაა ამის არის შიდა ტურიზმი. ანუ ვალდებულებების დიდი ნაწილი გადაუვადათ ტურიზმის სექტორში მოღვაწე კომპანიებს. და ანუ ეხლა არის საუკეთესო ვარიანტი შიდა ტურიზმით რაღაცა დარჩენილი ვალდებულებების აქ ხედავთ პერსპექტივას? აქ ხედავთ პერსპექტივას ზოგისთვის. ზოგისთვის ვერ ხედავთ თბილისისთვის მაგალითად. ანუ პირობითად რომ შევადაროთ საქართველოს სხვა ტურისტულ ქვეყნებს, ჯერ ეს ერთი შიდა ტურიზმის წილი არის უფრო დაბალი ვიდრე პირობითად საფრანგეთში, ესპანეთში, იტალიაში ტურისტულ ქვეყნებში. მეორეც საერთოდ გათიშულია დედაქალაქი შიდა ტურიზმისგან ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ საქართველოში არავინ არ რჩება თბილისში სასტუმროში ეს ნათესავებთან და მეგობრებთან დარჩენის პრაქტიკა გვაქვს. თუმცა ანუ რეგიონების შემთხვევაში შიდა ტურიზმი მნიშვნელოვანი დამხმარე იქნება მანამ სანამ საერთაშორისო ტურისტები იგივე ტემპებით შემოვლენ. ნუ აქაც რეგიონების მიხედვით ძალიან სხვა მერყევია ვის მეტად და ვინ მეტად დაზარალდება და ვინ ნაკლებად. მაგალითად ვფიქრობ, რომ აი ბორჯომის ხეობის სასტუმროები და ტურიზმის სექტორი შედარებით ნაკლებად დაზარალდება, მაგრამ მეტად აჭარა და ასე შემდეგ, რომელიც მეტად იყო დამოკიდებული უცხოელ ტურისტებზე. ძალიან დიდი მადლობა და სულ ბოლოს გადავალ ბატონო ვატოსთან კითხვით. ბატონო ვატო, უსმენდით ახლა კახას მსჯელობასაც და ანალიზსაც და ბოლოსკენ გკითხავთ, აი მარკეტინგული თვალსაზრისით რა ტიპის აქტივობა უნდა ჩატარდეს თუ გავითვალისწინებთ იმ ტენდენციებს, რასაც აი გალტიც უყურებს ამ შემთხვევაში. გჭირდება თუ არა ამ მიმართულებით ახლა ამ ვითარებაში ფულის დახარჯვა თუ გადავწყვეტ რომ დავხარჯოთ, მაშინ ვისკენ უნდა იყოს მიმართული ეს მარკეტინგული ხარჯი? უპირველეს ყოვლისა, უნდა გავითვალისწინოთ ფაქტი, რომ ჩვენ არვად დიდარი ქვეყანა და ასე რესურსები გვაქვს, ისედაც საკმაოდ მწირი გვაქვს, ასე რომ ეხლა რაღაც მარკეტინგული კამპანიების წარმოება, რომელსაც დაცვლადი შედეგი არ ექნება, არ არის მიზანშეწონილი. მეორეს თვითონ მარკეტინგისობრივად ახლა მარკეტინგული კამპანიები ეხლა რა უნდა ვაწარმოოთ, გაუგებარია გამომდინარე იქიდან, რომ არ ვიცით პროგნოზი რა იქნება. თვითონ ახლა აი ტურიზმის სოფლიო ორგანიზაციის ანალიზითაც ხვდებით, რომ 20-21-ში დაახლოებით მან მათი გათვლა რომ -50% იქნება სოფლიო ტურიზმის აქტივობა. აქედან გამომდინარე, ეხლა დღესდღეობით მარკეტინგული კამპანია აწარმოო, არ არის გამართლებული. მეორეს მხრივ, იყო საუბარი, რომ საქართველოს როგორც COVID უსაფრთხო ქვეყნის პოზიციონირება ზუსტად ამ კონტექსტში დაგისვით, მეც ეს კითხვა, ან პოზიციონირება უკვე გულისხმობს რაღაც ტიპის მარკეტინგულ აქტივობას, ხო, ყოველ შემთხვევაში მე არც ამ მიმართულებით წავიდოდი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით საზღვრების გახსნა რა ეფექტს მოგვცემს. ანუ ჩვენ შეიძლება ახლა დავხარჯოთ 2-3 თვე, შეიძლება მეტიც, აი ამ მიმართულებით პოზიციონირებისთვის და ივლისი-აგვისტოში მივიღოთ სამწუხაროდ მეორე ტალღა COVID ინფექციის და მთელი ეს გაწეული შრომა ჩაგვეყაროს წყალში და რეალურად სახელმწიფო აღარ იყოს, ქვეყანა აღარ იყოს COVID უსაფრთხო. აქედან გამომდინარე, გჭირდება ძალიან დიდი დაფიქრება და მოზომილი ნაბიჯები.
უპირველეს ყოვლისა, უნდა ვნახოთ დინამიკა საზღვრის გახსნის შემდეგ, რა გვექნება ქვეყანაში, უნდა ვნახოთ ბიზნესის მზაობა, იმიტომ რომ გვჭირდება ინფრასტრუქტურული და მენეჯმენტ კუთხით ადაპტირება, და გითხარით ამაზე გამოცდილება არ გვაქვს და ვთანხმდებით ამაზე ყველანი და მესამე გვჭირდება დავინახოთ მოლოდინები რა არის, ანუ იმ ქვეყნებიდან, რომელსაც ჩვენ საზღვარს უხსნით, რა მოლოდინები გვაქვს იქიდან რეალურად, რა ტიპის ვიზიტორი ჩამოვა და რას შევთავაზებთ ადგილზე, იმიტომ რომ დიდი ჩემი კი ბატონო, მარინა ეზუგბაი აკეთებს აქცენტს, უნდა ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში. მე უღრმეს მადლობას გიხდით, რომ იყავით ჩემი სტუმრები და მე მგონი ძალიან საინტერესო ანალიზი შევთავაზეთ დღეს მაყურებელს. დიდი მადლობა კახა, მადლობა ბატონო ვატო, რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდით ჩვენს კითხვებს. ახლა ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი მარინა ეზუგბაია აკეთებს განცხადებას და მოვისმინოთ უახლესი სტატისტიკა, რას აჩვენებს საქართველოში COVID-19-თან დაკავშირებით. გუშინდელი მონაცემებით 721 დადასტურებული შემთხვევა ყავდა. მხოლოდ ორი შეგვემატა ახალი დადასტურებული და 723 ყავს. გამოჯამთელების რიცხვი 10-ით გაიზარდა და 485 ყავდა, ეხლა 495-ია. ამ მონაცემებით COVID ცენტრებში დღეისთვის კურნალობს 216 პაციენტი. გამოჯამთელებლების რაოდენობაც იზრდება, როგორც ხედავთ და სხვაობაც იზრდება. 277-ით აჭარბებს, 267-ის რიცხვით აჭარბებს, ამჟამად 216 კურნალობაზე მყოფ პაციენტს და ეს თანდათან თუ გაიზრდება, გარჩევლებრივი იქნება. ეხლა ჩვენი ცენტრის მონაცემების შესახებ გეტყვით. ჩვენთან დილისთვის წევს 40 პაციენტი. 40 პაციენტიდან 35 არის დადასტურებული. ახალი დადასტურებული შემთხვევა ჩვენ გუშინ არ მიგვიღია. ეს 5 შემთხვევა, ეს არის შესაძლო შემთხვევა, რომელიც ეხლა კვლევაშია და დღის განმავლობაში გვეცოდინება პასუხები. თვითონ ჩვენი პაციენტების მდგომარეობა უცვლელია. ჩვენი კრიტიკული პაციენტი, რომელსაც მუდმივად ვახსენებდით, გაუმჯობესებული, დღეს შეგვიძლია ვთქვათ, უკვე პროგნოზი, რომ მასთან უკვე კეთილ საიმედოა. რომ მდგომარეობა დასტაბილურდა, ჟანგბადის საჭიროებაც მოიხსნა და იმედია თუ ასეთი მდგომარეობით გააგრძელდება სიტუაცია, ალბათ მალე გაწერაზეც ვილაპარაკებთ. მძიმე პნევმონიით ამ ეტაპზე ყავს 2 პაციენტი. მათი მდგომარეობაც ჯერჯერობით არ არის სტაბილური, გარკვეულწილად პროგრესირებს, როგორც თვითონ პნევმონიის თვალსაზრისით, ისე კვლევების მონაცემებიც არ არის სტაბილური და ცვალებადია, ასე ვთქვათ, ჯერ რამოდენიმე დღეა სტაბილიზაცია ვერ მივიღეთ, მაგრამ იმედია აქაც ყველაფერი კარგად უნდა იყოს. ძირითადი პაციენტების მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის და გამოსავალი ალბათ ყველასთან ძალიან კარგი უნდა ბოლო იყოს. 24 საათში დაფიქსირებული 2 შემთხვევის შესახებ რა შეგიძლიათ რომ ეს ერთი არის. სახლში დარჩენა ბევრად სასიამოვნოა მაშინ, როდესაც ავტოფარეხში უახლესი მანქანა გიყენია. ითამაშე შენი საყვარელი თამაშები აჭარაბეთზე და მოიგე ყოველდღე. მოიგე მანქანა სახლიდან. acarabet.com. სიახლე გალფ კლუბის წევრებისთვის აღმოაჩინეს სხვადასხვა აქცია ჩვენი მობილური აპლიკაციის პრომო გვერდზე. შეასრულე აქციის პირობა და მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. ვაუჩერის გამოყენება კი გალფ სტორის ნებისმიერ მაღაზიაშია შესაძლებელი. გალფ კლუბი, ინოვაციური ბარათი, ფასდაკლებისთვის და დაგროვებისთვის. ჩვენი სტრატეგიული ხედვა არის, რომ მიამა დამკვიდრდეს როგორც პირველი ქართული ყავის წარმოებელი ბრენდი. სიახლე შემოგვაქვს ბაზარზე. ჩვენ თვითონ ვქნით ყველა ჩვენ პროდუქტს. ავიყვანეთ ხალხი, რომელსაც პირველ რიგში უყვარდათ ყავა. ნოლიდან გავიარე სწავლებები ევროპისა და ამერიკის საუკეთესო უნივერსიტეტებში. ძირითადი ფოკუსი კეთდება ინოვაციური გაყიდვის პლატფორმებზე.
ვაწარმოებთ მხოლოდ ნატურალურ ყავას, არანაირ ქიმიურ დანამატებს არ შეიცავს. კომპანიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანია ყავის მოხმარების მოძველებული მეთოდების შეცვლა. ააშენე დიოსთან ერთად. შეარჩიე ალუმინის და მეტალოპლასმასის კარფანჭარა, გარედამცავი ჟალუზი, წერებისაგან დამცავი ბადე, ფარდა ჟალუზი, ტენტი და პერგოლა. იცხოვრეთ ლამაზად და მშვიდად. ყავისბარი ლუიკოფი კორონავირუსის პერიოდშიც აგრძელებს მუშაობას და სტუმრების განებიურებას დახვეწილი კერძებით, უგემრიელესი ყავითა და დესერტებით. შეკვეთისთვის დაგვიკავშირდით 593 781 767. გამარჯობა ქეთი, გამარჯობა ნინო. აი, ბატონი სანდროსთვის კამბები შევიძინეთ. აი, სანდრო. როგორ ხარ ლიზი? კარგად შენ? მომეშვა. რომ გაჟონოს? მე კამბების საფენი მაცვია, რომელიც სითხეს მაშინვე იწოვს და არხებში ანაწილებს. რაც აქ ხდება, აქ ვერ რჩება. არხები? ო, ახლა ჩვენს არხებს გაგაცნობთ. განახლებული კამბები. სითხის შემწოვი არხები სისველეს სწრაფად იწოვს და თანაბრად ანაწილებს. მომენტალურ სიმშრალეს კი დედები გვიდასტურებენ. რაც ხდება კამბებაში, რჩება კამბებაში. M-Trade, ლაფარშ ჯორჯიას ოფიციალური დილერი, თავაზობთ სამშენებლო ინერტულ მასალებს და მხოლოდ ჩვენთან. უმაღლესი ხარისხის ცემენტი, ლაფარშ ოსტატი. M-Trade, აშენეთ ჩვენთან ერთად. ახლა როცა შენი სამუშაო დღეები განსხვავებულია და იძულებული ხარ დარჩეს სახლში, მნიშვნელოვანია იზრუნოს საკუთარ ფეხებზე. Lioton 1000 გელი ჰეპარინის ოპტიმალური კონცენტრაციის წყალობით გიმცირებთ ვენების გაგანიერებით გამოწვეულ ტკივილსა და შეშუპებას და განიჭებთ კომფორტს. Lioton 1000 გეხმარებათ შეინარჩუნოთ რიტმი მთელი დღის განმავლობაში. Lioton 1000 თქვენი ფეხების ჯანმრთელობისა და კომფორტისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გაუმარჯოს. მე ვარ თვით მამაკაცურობა. დამიჯერე. თუ ახლავე გადააგდებ შენ სიავარდიან დეოდორანტს და Old Spice-ზე გადმოხვალ, კაცური კაცის კაცური სუნი გარანტირებულია. გინდა ასეთი იახტა. დარწმუნებული ვარ შენს ქალბატონსაც. ცარიელი ხელი გაქვს, მე ნიჟარიანი. 2 ბილეთით ყველა ქალბატონის საყვარელ რაღაცაზე. ჩემი კუნთებით ეს ბილეთები ბრილიანტებად ვაქციე. ყველაფერი შესაძლებელია, როდესაც შენ Old Spice-ის სურნელი გაქვს და კი, ეს თეთრი ცხენია. Old Spice, კაცური კაცის კაცური სუნი. ფილმი ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. გიო, როგორ უნდა დავიცვათ თავი? მე ვსვავ ბევრზეს თაფლით. დედა ჩემის თქმით, თავის დასაცავად ხელები სეიფგარდით უნდა დავიბანოთ. ანტიბაქტერიული საპონი სეიფგარდი 50 წელზე მეტია იცავს ოჯახებს. დაიცავით თქვენი ოჯახი სეიფგარდთან ერთად. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გჭირდება. მეზიმფორდე. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ესაქმე დილის ანალიტიკა მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა ამ კვირაში დაახლოებით 2 დღის წინ მედიის წარმომადგენლებთან ვირტუალური პრესკონფერენცია გამართა და სხვა საკითხებთან ერთად ამერიკის ელჩი სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის მნიშვნელობას შეეხო და თქვა, რომ მისი გამჭვირვალობა და ეფექტურობა მნიშვნელოვანია როგორც დემოკრატიის, ასევე ეკონომიკური განვითარებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებელია სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა. საქართველოში არის მრავალი პროფესიონალი იურისტი, ადვოკატები, პროკურორები და სხვები. მნიშვნელოვანია მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა დაკავდნენ საკუთარი პროფესიით ისე, რომ მათ საქმიანობაში პოლიტიკური ჩარევა არ მოხდეს. ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს სურვილს შექმნას დამოუკიდებელი, გამჭვირვალე და ეფექტური სასამართლო სისტემა. ამ მხრივ ჩვენი მხარდაჭერა გაგრძელდება. ამ მიმართულებით პროგრესი მნიშვნელოვანია როგორც საქართველოს დემოკრატიული, ასევე ეკონომიკური განვითარებისთვის. ინვესტორებმა უნდა იცოდნენ, რომ მათ მიერ ხელმოწერილი კონტრაქტები აღსრულდება, ხოლო სასამართლო გადაწყვეტილებები სამართლიანი და დროული იქნება. შესაბამისად, თუ არ გადაიდგა ამ მხრივ ნაბიჯები, ინვესტორების საკუთარ ფულს სხვა ქვეყანაში ჩადებენ, განაცხადა კელი დეგნანმა. ამავე კვირაში საქართველოს პრემიერმა გიორგი გახარიამ კახეთში სასტუმრო Redison Collection-ში ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე სხვადასხვა ქვეყანაში საქართველოს საელჩოების გააქტიურების შესახებ ისაუბრა და აღნიშნა, რომ ელჩებს 20 მაისიდან ექნებათ ინსტრუქციები იმისთვის, რომ საქართველოს როგორც პირველი მწვანე ქვეყნის პოზიციონირება მოახდინონ. მოგვიანებით ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ ელჩების ჩართულობა მნიშვნელოვანი იქნება არა მხოლოდ ტურისტების, არამედ ინვესტიციების მოსაზიდადაც. ამ თემებზე ჩვენი სტუმარი იქნება ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი ზვიად ჭუმბურიძე. მოგესალმებით ბატონო ზვიად და დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ ბლოკში სტუმრებთან ერთად ტურიზმის გახსნასთან დაკავშირებულ საკითხებზე ვსაუბრობდით, ამიტომ ამავე თემით განვაგრძოთ, ესე ვთქვათ, ჩვენს საუბარი და თუ გესმით თქვენ აი კონკრეტულად რა ტიპის ინსტრუქციები მიიღეს ელჩებმა პრემიერ-მინისტრისგან იმისთვის, რომ მეტი ტურისტი მოიზიდონ საქართველოში და ეს მოზიდვა თავის მხრივ რა ტიპის პასუხისმგებლობებთან და რისკებთან იქნება დაკავშირებული, ზუსტად აი ამ კუთხით, რომ ელჩები პირადად იქნებიან ჩართულები ტურისტების მოზიდვის პროცესში. ელენე, მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ყველა სექტორისთვის არის უდიდესი გამოწვევა დღევანდელ დღეს. თქვენ ხედავთ რა ვითარებაშია არა მარტო ქართული ბიზნესი, ზოგადად მსოფლიოში მთელი ეს დავარქვათ დიდი ოჯახი ბიზნესის რეალურად ეკონომიკური ვარდნები და სამომავლოდ მძიმე პერსპექტივები. აი ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში დღეიდან აი ამ გადასახედიდან. რაც შეეხება ტურიზმის სექტორს საქართველოში, თქვენ იცით კარგად, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სექტორი საქართველოსთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, უბრალო ადამიანებისთვის, ვინც დასაქმებულია როგორც სასასტუმრო ბიზნესში, ასევე ხორეკას სექტორში. ეს არის უმნიშვნელოვანესი, მაგრამ აქვე უნდა გავითვალისწინოთ. თუ ჩვენ ვიზახით ვართ COVID უსაფრთხო ქვეყანა, მე ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპის აქტივობები, გადაწყვეტილებები, რომ უახლოეს პერიოდში დაიწყოს ტურისტების შემოსვლა საქართველოში, მაინც ვფიქრობ, რომ ოდნავ ნაჩქარებია, ვინაიდან ამან შეიძლება საერთოდ ისეთი პროცესები გამოიწვიოს, რაც პრაქტიკულად COVID უსაფრთხოების აი ამ თემას ჩვენი ქვეყნის გადაწევს უკანა პლანზე და სირთულეებს გააჩენს. პირდაპირ გეტყვით, მე მგონი ორიენტაცია უნდა ავიღოთ შიდა ტურიზმზე, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეებით დღესდღეობით როგორც აი ხა უყურებ და რა სურათიც გვაქვს, აი რეალური სურათი რაც გვაქვს, შესაძლებელია აი ქვეყნის მასშტაბით შიდა ტურიზმით ერთგვარად ამ ძიმე ვითარებიდან მეტნაკლებად გამოვიდეს. ამას სჭირდება კარგი შესწავლა, დალაგება ტურიზმის სექტორთან შეხვედრა, შესაბამისი ფასები, რომ ჩვენი მოქალაქეები, ამ შემთხვევაში შეჭირვებული მოქალაქეები ერთგვარად ამ შიდა ტურიზმით დაკმაყოფილდნენ და ასევე სექტორის მეტნაკლებად მცირედად, მაგრამ მიიღებს შემოსავალს, მაგრამ რაც შეეხება იცით ივნისიდან ესე მასშტაბური ტურისტული აქციების ჩატარებას მე ვფიქრობ ცოტა ნაადრევია, ვინაიდან პირდაპირ გეტყვით. მზად ვართ ჩვენ არის კი ჰოსპიტალური სექტორი მზად იმისთვის, რომ თუნდაც მესამე-მეოთხე დღეს ტურისტების რაღაც რაოდენობას გაუჩნდეს თქვათ იგივე ნიშნები COVID-19-ის და რას ვაპირებთ მე? მათ ხო აქ უნდა უმკურნალოთ თუ თქვათ უშვებთ უკან ქვეყანაში. აი მაშინ ეს ყველაფერი დავარქვათ გაიდლაინები უნდა იყოს გაწერილი, უნდა იყოს ზედმიწევნით ამ შემთხვევაში
შესწავლილი და რა თქმა უნდა ისევ ექიმებს და აი ამ ჩვენ მართლაც სერიოზულ და კარგ გუნდს, რომელმაც დიდი საქმე გაწიეს, მათ უნდა დავეკითხოთ, იმიტომ რომ ესე არ არის რომ უცებ შემოვიდნენ ტურისტები, ჩვენ ვართ უსაფრთხო ქვეყანა, მაგრამ თუ კი ის ტურისტი შემოიტან შენ ქვეყანაში საფრთხეს, მაშინ კითხვები დგება. და ვინ არის და ვინ იქნება ამაზე პასუხისმგებელი? თუ მთავრობა ამაზე აიღებს პასუხისმგებლობას, ეს უკვე სხვა თემაა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ოდნავ ნაადრევი ნაბიჯები, თუმცა პროცესი უნდა დაიწყოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ტურიზმამდე ელენე უფრო უკეთესია, რომ ეკონომიკური მიმართულებებზე ვიფიქროთ და აი იქ სადაც საჭიროა რიგ სექტორებში გავაძლიეროთ ჩვენი ძალისხმევა, იქ მივმართოთ მთელი ეს რესურსები და რომელ სექტორებზე ფიქრობთ? ისიც რა, რამოდენიმე სექტორია, რომელიც შეიძლება განავითარო და გვჭირდება, ეს არის ფარმაცევტული სექტორი, ეს არის პირობითად საფეიქრო სამკერვალო სექტორი, ეს არის სოფლის მეურნეობაში სასათბურე სექტორები, აი აქ შეიძლება რესურსები ჩაიდოს, რა თქმა უნდა ეს ეკონომიკამ უფრო კარგად უნდა შეისწავლოს, უნდა ნახოს სად შეიძლება ამ რესურსის გამოყენება და თქვა ფინანსების შემთხვევაში ფინანსურად დახმარება ბიზნესისთვის და შესაბამისად ვფიქრობ რომ ამაზე ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მინდა რომ მაინც კითხოთ სასამართლო სისტემაზე ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენ, უბრალოდ აი პანდემია ხომ არ იქნება რისკი თქვენი აზრით, იმიტომ რომ ბუნებრივი რისკიც მათ შორის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ყოველდღიური ყოფითი პრობლემა გაჩნდება ჩვენს წინაშე და ეკონომიკური ვარდნის შედეგებს ოდნავ მოგვიანებით დავინახავთ, რომ რეფორმები, ფუნდამენტურმა რეფორმების განხორციელება შენელდეს და უკანა პლანზე გადაიწყოს. აი ძალიან მოკლედ მინდა თქვენი პასუხი. ის რაც ჩვენ საბჭოთა მემკვიდრეობიდან მივიღეთ, ჩვენ და სამწუხაროდ ხედავთ, რომ თითქმის 30 წელი სრულდება დამოუკიდებლობის აღდგენიდან და ვერ გავასწორეთ. ვერც სასამართლოში ამ რეფორმების ტალღებით, ვერც მეორე, ვერც მესამე და მე ეჭვმეპარება რომ ამან რაღაცა საფუძვლიანად შეცვალოს და ნუ დავაბრალებთ COVID-19-ს, იმიტომ რომ 30 წელი ამაზე ვსაუბრობთ. ამიტომ აქ არის ტოტალური რეფორმები ჩასატარებელი და თავარია კეთილი ნება ხელისუფლების მართველი პარტიის. ნუ დავაბრალებთ COVID-19-ს, კარგი გზავნილია ნამდვილად. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდით ჩემს კითხვებს. ამით დავასრულეთ საქმიანი დილა, ერთმანეთს უკვე შევხვდებით ანალიტიკაში დროებით. კორონავირუსის გავრცელებიდან დღემდე ყველაზე მეტი შემთხვევა მსოფლიოში მიმდინარე კვირას